scary. Like, all these teams. Which ones would you not want to see at the major? All six teams I'd want to be able to see play. I want to see all eight. I like Bremen Albers as well. Yeah, yeah, sure. All eight. All eight. Let's go. We did so well last time. Eight teams, EU teams at the major. I know that Europe didn't look too hot, but I want to see, I want to have a second chance. And I don't know yet which one of these teams will give us the best shot at, you know, getting the first place title at the major. But it's looking pretty exciting regardless for the region on itself. And guess what? One of the teams is definitely looking a little bit hotter than the others. I'm talking about Alliance, and that is the team that we're going to watch play next. Their opponent for this series will be Brain. We'll be right back.
It's Radiant's turn to ban. Მოგესალმებით, მეგობრებო, ყველას. ჩემს არხზე guys back და დღეს კვლავ დოტას საღამო გვაქვს და ვადევნებთ თვალყურს ბრეიმის და რომელიც დღეს დაუპირისპირდება ალიანს. ეს არის დასავლეთ ევროპის უმაღლეს დივიზიონის ჯგუფურ ეტაპის მატჩი best of 3. ასე თქვათ, ჯგუფის ერთ-ერთი აუტსაიდერი, რომელიც ბრეიმი გახლავთ, ხდება უპირობო ლიდერს ალიანს. ბრეიმში მოგეხსენება თამაშობს. ჩვენი ვიში და რა თქმა უნდა კომაგობთ მას ამ შემთხვევაში. დაიწყო უკვე ბამფიკი, ტიმბერსოუ დაბანა ბრეიმმა, ხოლო ლინა თავისთავად უკვე ეს ფორმა ალიანსიდან. 10 seconds. 5 seconds. 아게바 보고바타 밸런스 ჯგუფში ბრეიმს აქ 1-3-ზე, ანუ 1 გამარჯვება და 3 მარცხი სერიებში, ხოლო ალიანსი როგორც გითხარით პირველზეა 4 გამართული სერიიდან 4-ვეში გამარჯვებას მიაღწია. ჩვენი ფორმაშია S4 და ბიჭები. მეორე ბანი ბრეიმსგან ეს იქნება სნეფაიერი. კენტავრი მიაბანა უკვე ალიანსმაც. და სპარტანის პირველი ფიქი ეს იქნება Elder Titan. აბა Grimstroke-ი Tiny-ს თუ გაიხსნება. Pack-ით გაიხსნა. ვერ გამოვიცანი. და მეორე ტუსკარი. შვენიერი ორი ფიქი შემოგთავაზა ალიანსმა და უკვე მეორეს გადავაიხა ბრეიმი. თავისთვის დაფიქავენ. გაგზელდება ბანებით. 10 seconds. 5 seconds. What's Radiant's ban plan anyway? Mereska has arrived. Spartan-ო დარქვილო აიღო. გადავედით ზო ბანებზე და ეხა უკვე მნიშვნელოვანია. მოიცილა ორაკლი. რეიმამ. ეს ორი ჯერია. Ten seconds. Five seconds. It's Radiant's turn. Tiny's body. Nu, es albat ფაქის გამოდაბანეს, რა თქმა უნდა, დიდი ბერს დემიჯია და ფაქის მოკლე ძალი მარტო ეს შეიძლება თაინის სკილებში. ბრეიმა დაბანა ჯაგერნაუტი, ანუ ფოკუსა დღეს პირველ მეფში ჯაგერნაუტზე არ იქნება. მოკლედ ფოკუსაზე სუნერი ვიულობთ, იმიტომ რომ ისეთი არასტაბილურია ხოლმე, რომ ძალიან ისე ბოლომდე გარჩევით და იმით ურჩევთ ხოლმე კერიზე, ვიზე შეიძლება ითამაშოს, იმიტომ რომ ის მეორე სახელია სტაბილურობა, შეიძლება არასტაბილურობა. ემბერი ის უკვე ალიანსის მხრიდან და მეხუთე ბანი
ბრეიმი შეასრულებს ახლა. 10 seconds. 5 seconds. 아, კლოდ ფროლო. კი, მარტო ვიშე ქართველი. ფოკუსა სპარტაი და სკაილარკი ბერზნები არიან და სტომანენია ბულგარელი ერთი. დათუნა ეხლა დაიწყო პირველი შეხვედრა, პირველი მეფია, ამიტომ ძალიან კარგად მოხვედი შეიძლება ითქვას. ტროლ ვარლორდი სპარტანისგან ბანში წავიდა. Ten seconds. Five seconds. Dire should pick now. და პირადად ვიშს დაუბანეს ახლა ტემპლარ ასასინი არ უნდათ გმირის წინააღმდეგ თამაში ეს ფორმაზე გადაწყვიტა და მესამე ფიქი იქნება ახლა უკვე ალიანსის შესრულებით. არ იქნება გასაკვირი ლუკა ნამდვილად ფოკუსას გატროლვა უკვე არაერთხელ გვაქვს ნანახი ამიტომ პირველში მაგასველით და თუ კარგად თამაშა უფრო გასაკვირი იქნება რეალურად. ნეტა ეგრე მოხდეს. It's Radiant's turn to pick. ხო, ძალიან საინტერესოა ჯაკირო ალიანსისგან, ანუ მეხუთე პოზიცია, ტუსკი მეოთხე იქნება, ანუ ფაქი საოჯეჯრობით, ნუ მიდზე იყურება. საორთესით განლაგება არის. და უკვე მესამე ფიქი ბრეიმისგან, რომელმაც პირველი ქორი უნდა გახდეს ყველა ვარიანტში, იმიტომ რომ ნუ Elder Titan და Dark Willow საპორტები არიან. რა თქმა უნდა. მეხუთე მეოთხე და ან ოფლეინერი, ან ქერი, ან მიდლეინერი. უნდა დაიპიკოს დრაგონაიტი. ორი ვარიანტია, მიძე ან ოფსე, ნუ გასაგებია. სიტუაციიდან გამომდინარე, თუ რას დაფიქავს ალიანსი, ან რას დაბანავს. 10 seconds. 5 seconds. ხო, ასევე შეგვიძლია უკვე აქედან ვთქვათ, რომ ბოლო პიკი ალიანს აქვს, ამიტომ პატარა უპირატესობა მაინც მათ ხარეს არის. მეოთხე გმირის გახსნის ახლა ეს ფორი. ეს იქნება ან ოფლეინერი, ან ქერი. ოსტოშ მაინც ოფიჯობია, ბოლომდე შემოინახავენ ქერი პოზიციას, თან ლასტ პიკი სწორედ მათ აქვთ, არ უნდა იჩქარონ. აუ, ლოგიკური გადაწყვეტილება ეს იქნებოდა ყოველ შემთხვევაში. Faceless Void. აი, ესეც Nico Baby-ისთვის Faceless Void-ი დაიფიქა ალიანსის შემადგენლობაში, ხო, უკვე ესეთი პირველი სერიოზული ფიქი შემოგთავაზა ალიანსმა, ისეთი, რომელსაც განკლავება ჭირდება. Ну, в принципе, 10 seconds. დაცვა პლუს მინუს არის Cross-გან, კარგი სკილები Elder Titan-ის და Philos Free-დან, თუმცა Facebook KB-ში მყოფი Faceless Void-ი ამ ყველაფერს არ უშინდება, ამიტომ აშკარად სერიოზული ფიქი იყო ნამდვილად S4-ის შესრულებით.
მეოთხე პიკი ბრეიმისგან იქნება ახლა. It's Radiant's turn to ban. Race King. ეს არის Race King-ი. ეს გასაგებია ფოკუსასთვის. Dragonite კიდე ჯერ ვერ გავიგეთ. Offset-ზე მიდის თუ mid lane-ზე. Ну, სავარაუდოდ offset წავა და ბოლო პიკს მაინც mid lane-ის დაფიქავს ბრეიმი, რატომ ასე მიმაჩნია. ვაიპერის ბანი, ნუ გასაგებია, ეს ვეკას წინააღმდეგ. Five seconds. ვეკას მოაშორეს, ასე ვთქვათ. იმედია სამზე არ წავა. ხო, ანუ მაინც სადაო საკითხი არის, გააჩნია, ხო, ბოლო, თვითონ ბოლოს ეხა თვითონ ბრეიმი ფიქავს და It's Radiant's turn to ban. Grimstroke-ი დაბანეს. ო, უცნაურია. Grimstroke-ი რატო? ანუ ფიქრობენ შეიძლება Elder Titan-ი იყოს offlane-ის სიტყვაზე? შეიძლება. Ten seconds. Five seconds. კიდევ ერთი კარგი ბანი ბრეიმისგან, ეს არის რაზორი, აქ რაზორს. კარგი იქნება და რაზორისთვის. 10 seconds. ეს line up-ი. 5 seconds. The Phoenix, Phoenix იქნება ბოლო ბანი უკვე S4-ისგან და last pick-ს ახლა შემოგთავაზებს Spartan-ი. მადლობა მამბა წარმატებული სტრიმისთვის, დიდი მადლობა. 5 seconds. 5 seconds. ორმოცდაოთხი წამი აქვს Spartan-ს. იმისო, აი ეს ბოლო პიკი, ну, სავარაუდოდ მე როგორც ფიქრობ, მაინც mid lane-ერი იქნება, ახლა შემოთავაზებული. და არა offlane-ერი, იმიტომ რომ კი mid lane-ერი რუბიკი. ვიში შესრულებით. სავარაუდოდ. მაშინ ვერ ხვდები. მაშინ Elder Titan-ი არის offlane-ერი. 10 seconds. არ ვიცი. არის ვიშის რუბიკი mid lane-ზე 5 seconds. საინტერესო იქნება, მაგრამ მე მგონი აი ეს მეოთხე პოზიცია არის და offlane-ი offlane-ი Elder Titan-ია, ხო და Dragonite-ი კი ბატონო, Dragonite-ი mid lane-ი. გამო უკვე ლოგიკური იყო ხა რუბიკის, მე ხა რუბიკზე მიძე რუბიკს არ გაუშვებდნენ ხა რას და დეკაკავს გუნჩი. კი ბატონო, ბრეიმი, ესე იგი, სტომანენ იქნება რუბიკზე ფოკუსა, ვეკა, ვიში, დრაგონაიტი, სპარტანი, დარკვილოუ და სკაილარკი ითამაშებს Elder Titan-ზე, ლიმპი იქნება ქვევით ალიანსისგან ფაქით, ჰანსკენი ტუსკზე, FNG, ჯაკირო, ნიკო ბეიბი, ფეისლეს ვოიდი და S4-ი იქნება ნეკროფოსით. ოკეი, მეგობრებო, დავალოთ ახლა ცოტა ხანი და უკვე დაიწყება პირველი მეფი. მოუთმენლად ველოდებით, რა თქმა უნდა, და საწყის. გამამხნევებელი ტაში, მეგობრებო. Ну, პრინციპში ორივე გუნდს რატომაც არა, გამარჯვებს საუკეთესო და დავიწყებთ ახლა უკვე ჩვენს მატჩს. ოკეი, დრო სანამ გვაქვს, პრინციპში თავიდანვე მოდი ერთ კარგი საქმე მოვიცილოთ. ასაც ქვია რენკები. ფოკუსი არის 126-ზე. ვიში ერთით
ერთი დაწინაურდა და მე12-ია ამჯერად ევროპაში. სპარტანი 529, სტომანენი 157 და სკაილარკი ну, არ უწერია, რომელია კონკრეტულად. S4 125, ლიმპი მეორეა, ნიკო ბეიბი კალიბრაციის გარეშე უცნაურია. ჰანსკინი 72 და FNG 167. ну, როგორც იქნა, უკვე წინა სერია სამივე ხელი დაიერზე მოუწია ბრეიმს და დავიტანჯე, იმიტომ რომ ზოგადად არ მიყვარს ხოლმე. როცა იმ გუნდს რომ ან მე ვთამაშობ ან კომაგო დაიერი და რო თამაშობს რადიანტი ბევრად მომწონს ატომღას. ანუ პრინციპში რეალურად სხვაობა არ არის, ნუ თუ დაუჯერებთ დოტა 2-ის ბალანსს. ო, ნიკო ბეიბის ვოიდი საინტერესო იქნება, ნუ ნიკო ბეიბის რომ თავისუფლად შეუულია ფარმი, ასე ვთქვათ, ფარმის ოსტატი არის თანამედროვე დოტის. რთული სიტუაციებიდან თავის დაძრენა ახალი ამბავი არ არის და ამიტომ ძალიან სახიფათო იქნება. სპარტანავა და სტომანენმა აიღეს ბრეინდისგან ბუნები იქით, ერთი ჰანსკინმა, მეორე ჰანსკინმა მიაყოლა გაცვალეს 2-2-ზე და უკვე გადაინაცვლებენ თავიანთ ლეინებზე. ვიში გაიქცა ერთი კრიფი სამწუხაროდ და პატარ ოპერაციებით დაიწყებს უკვე ლიმფი მიდლეინზე ფაქით თამაშს. DK's in out. ქვევით ფოკუსა სპარტანთან ერთად, ო, კარგი სტანია და გაკეშიტება S4-ზე, შეიძლება S4-ს დიდი პრობლემები შეექმნას. ფერსბლადი არის, ფერსბლადი S4-ზე ფოკუსა შესრულებით, ასევე პრობლემები ჰანსკინს. კიდევ ერთი სტანი თუ გადაიტენება, შეიძლება მაზეს განხორციელდეს რამე, თუმცა აღარ ვერ მოასწრეს, თუ რამხელა სტანი ქონდა უკვე, მაგრამ ნუ აღარ გარიცხეს რეალურად. ვიშნა ყველაფერი რიგზეა, 4 ერთზე დაიწო, 5 ერთზე მშვენ ძალიან კარგია და ფერსბლადიც უკვე ბრეიმის სასარგებლოდ, რაც კარგი დასწესია ნამდვილად. კიდევ ერთი რამბლ მეიზი სპარტანის შესრულებით და გადაწყვეტს მოწინააღმდეგე გუნდის მოთამაშეებს ჯერჯერობით ყოველ შემთხვევაში. აი ხა მოიწყდიეს ფედერალში გასვლა მოუწია სპეციალურად. ო, DK რომელიც ვიშია ძალიან კარგად გძობს თავს მიდლენზე ჯერჯერობით. ყოვით სკაილარკის ტომანენი, სკაილარკის ანუ ოფლეინერი ელდეტაიტანი იქნება ძალიან დიდი ძალა მომავალ 15 წუთში, თუ შეძლო გაფარმა, კარგია ახა. აწია FNG-ზე იქნება შეტევა და სავარაუდოდ FNG მოკვდება და კიდევ ერთ kill-ს გააკეთებს ახლა ბრეიმი. თავიდან კარგი ტელეკინეზი იყო, უფრო დროული კენ ტელეკინეზი და ისიში ორი right click-ი გასაკეთებელი ახლა FNG-ზე, რომელსაც დარჩენილი აქვს 94 HP-ს დარჩენილი, ნუ ეს ორი right click-ია და ორ right click-ს ყველა ვალენში მოასწრებენ. ეს კარგად დაიწყებს ბრეიმი early games. I almost feel bad. მიზე 3-3-ია ლეველებში, თუმცა კრიფებში 11 ერთზე აქვს ვიშს და 9-0 ლიმს ჯერჯერობით ყველაფერი რიგზე აქვს და მეგონი აცი უკვე მას მე რას, ხო, ნუ დრაგონ ბლადი პირველ ლეველზე უკვე 4 პლუს 4 HP რეჯი არის წამში და right click-ით ნუ პრაქტიკულად ვერაფერს ვერ აკლებს ახლა ფაქი დრაგონაიც გასაგებია. რა ხდება ქვევით? Ну, крипებში ასევე 7-1 აქვს ფოკუსას. Ну, ჯერ 2 წუთია გასული. ბევრი არაფერი სალაპარაკო არ არის, მაგრამ ვცდილობ რამე დრო გავიყვანოს, ანუ პაუზა. ესე იგი, ფოკუსსა და ვიში სტიკებს აპირებენ თავიდანვე. გასაგებია.
Elder Titan-ი უცოს ვიდეო. და რა კონექტა უკან ჯაკირო და გაგზელდება ახლა ალბათ უკვე თამაში და ყველა საინტერესო მაინც ტოპი იქნება, თუ გაჩვენებენ. ტოპი გაჩვენეს, თუ უბრალოდ ვერ მოასწრეს. კილი როგორც გითხარით, მოასწრეს FNG-ზე ძალიან მარტივად ორი right click-ით და 2-0 რეიმი წინარი. აქ სპარტანი ჰასკინის წინააღმდეგ 1-1-ზე. თავიდან ჯერობით აქვს უპერსო რა თქმა უნდა სპარტანს თავისი სკილებიდან გამომდინარე, აი მაგალითად ამიტომ რამბლ მეიზი, თუმცა ნუ აქ ჰასკინმა კარგად დაჯუკა, ფოკუსოს აქვს პრობლემები, კარგად დააჰარასა იქ ეს ფორმა. სალვეს დალევა მოუწია ახლა ამის გამო ფოკუსას სპარტანი მოხვდა 1-2 კარგი, ასევე დამალვა მოუწევს ტყეში. აი სპარტანი სატანა გარისკა და სპარტანი მოკლეს. შედაურალმი თუ უშველის. იგიც ერთი right click-ია დაახლოებით. მოასწრო კარგისტანი ასევე ფოკუსასგან S4-ზე. პრინციპში offlaneri S4-ის მთავარი დანიშნულება რომ შეიძლება რომ იდეალური ულტები, ну, რა თქმა უნდა, პირველ რიგში იმისთვის რომ ტავერნაში დატოვოს საჭირო დიდი ხანი მოწნამდე და მეორე ის რომ სწორედ გაქცევის მომენტში ვინმე ძალიან მარტივად კონტროლი აქვს ულტი შეიძლება ითქვას ძალიან მარტივი კონტროლი არის და სწორად გამოყენების შემთხვევაში ოჰო, კაი ორი მოხდება ნიკო ბეიბის, თუმცა time walk-ით უკან აი უსებს, მაგრამ აი ამას უკვე ვეღარ აიცელს. მოუწევს მაინც Skylark-მა. ო, ნაუ ცოტა ისე შეყვა, აქ ერთი ბაში თუ გავიდა უკვე პრობლემები შეიძლება მას შეექნას. ბატონო. ცოტა ისე, ოხო, 27-2-ზე აქ ვიშს მიდლეინზე ძალიან საინტერესოა. კარგი მომდიყავს სიტუაცია. პატარა შეტევა, ხანსკინი, ერთი სტანი თუ გადაიტენება ფოკუსას მხრიდან, არ გადაიტენა სპარტანი ბოლონდ უყვება ხანსკის, მაგრამ შორს არ იყვი ხანსკინი. ახლოს არის უკვე ტაუერთან და აღარ გარისკავს, რა თქმა უნდა. ბერძნების საპორტი. ფოკუსა ასევე ნორმალურად გძნობს თავს 19-2-ზე აქ, 12-6-ზე ხოლმე და ხოლმე ალიანს. კი, ისა ნიკო ბეიბის, ნუ 6 დინაი, ნუ დიდად არ გამოადგება ერთ-ერთი, ნუ არ ფარმავს, მაგრამ 14-11-ზე აქ ელდერ ტაიტენს, ამიტომ აშკარად ჯაბნის ჯეჯრობით. ვიშმა პირველი სტანი გამოიყენა, ხედავთ 10 კრიპით უსწრებს უკვე ფაქს. კარგი ოპერაციაა. ნამდვილად. კიდევ ერთი ბრამბლ მეიზი სპარტანის შესრულებით, ცოტა იქ შეაწუხებს. ტონუსში ყავს ბიჭები. იკობები 3 ლეველი უკვე ჩამორჩება Skylark-ს, რომელიც 4-ია. არა აქ. ლასტითები აშკარად რო არა აქვს ნიკო ბეიბის, რაც, ну, ჩვენც კაია, რა თქმა უნდა, სტომანეზე იქნება. აქ შეტევა FNG-ს მხრიდან, მაგრამ ნიკო ბეიბი, რა თქმა უნდა, გაწყვეტს, რომ ჯობია ფარმი, ვიდრე ახლა აქ ტყილობრალ დრო კარგა იმზე, რომ მოკლავ თუ არ მოკლავ სტომანენს. თან მეოთხე პოზიცია ხოლმე და ხოლმე, ну, პრინციპში ერლი გეიმში ყველა კილი გამოდგება, მაგრამ დროის ხარჯვა ნაკლებად ასიამოვნოა. არა 100%-იან კილებს თუ არაკეთებ კილებზე, უბრალოდ რომ არის მის შანსი. ახლა ლიმს უწევს ფეხი დაბრუნება ბაზაში, რაც აძლევს ვიშს იმის საშუალებას, რომ კიდე უფრო განავითაროს თავისი უპრეცობა მიდლეინზე და პრაქტიკულად შეიძლება ითქვას, რა, ანუ მოიგო თუ ეგ ხუწუთ ახევარს ჩავთვლით იმ დროის მონაკვეთს, რაც შეიძლება გამოვთვალოთ უკვე თუ ვინ გაიმარჯვა მიდზე. ჯერჯერობით, ну, ვიში იგებს აშკარად 300 გოლდით. სპარტანი განგი შეიძლება იყოს, თუმცა დრიმფოილი აქვს უკვე ლიმს და თავის დასხვების მიზნითაც არ მოერიდება ალბათ მის გამოყენებას. რა თქმა უნდა, შემთხვევას გააჩნია კარგი ვარდები. აკონტროლებენ. ნუ Skylark-ს 1-2 კარგი მოხდა, ბაში თუ გავიდა უკვე პრობლემები იქნება, კალგი ტელეკინეზი ტომანის შესრულებით, თუმცა იგი არის ახლა ცოტა პრობლემებში, მაგრამ ნიკობები ბოლომდე არ გაყვება, იმიტომ რომ მასაც არ აქვს დიდი HP, სხვათა შორის აქ ტომანმა კარგი მიაყოლა 1. სალვეს დალეს ნიკო ბეიბი, აი ისთვის დაბრუნდება ისევ გააგზელებს ფარმს, თუმცა ფარმში დიდად რა, ბოლოდან მეხუთეა. ხედავთ აქ ხანსკის პრობლემები პრობლემეისში არ გაეხვევა სამწუხაროდ, შარდებით არ გათამაშობს, თუმცა გაიჭედება, რაც არ უსთაუსთა იყოს ხესა და კრიფებს შორის. და კიდევ ერთი კილი ბრეიმის შესრულებით 3-0, ესე სუფთაზე დაიწყო. ბერძნულ ქართულ და ბულგარულმა უსთავრეს ხო?
ულგარულმა გუნდმა, ასე თქვათ, ყველა მოთამაშის ერონებას თუ ჩამოვთვლით, ულგარული. ახლა ასევე ნიკო ბები 2000 სულ პირველზე ვიშია 1100-ით და იქვე არის პრინციპში ფაქი. Ну, მესამეზე სტაბილურად ჯეჯრობით გას ფოკუსა. Ну, ასევე აღვნიშნოთ LD Titan-ი, რომელიც ჯეჯრობით ვოისკი საც კი უსწრებს მეტორში. ამასობაში OFNG-ის პრობლემები, კარგი აიწია იგი ტელეკინესში და უკვე Skylark-ის იქ უმძიმესი დარტყმების მომსწენი გავხდით. კიდევ ერთი კილი ბრეიმის შესრულებით 4-0. 4-0, ну, დიდად ნეტორსი, გუნდური ნეტორსი არის წევა, მაგრამ ну, კარგია რომ ფარმავენ პავერი კორ პერსონაჟები. სასიამოვნოა, ექსლეველი ასევე უკვე S4-ი, ის გამოყენებად შეიძლება და აი შეტევა იქნება ახლა სპარტანზე, ნახოთ, თუმცა აქვე არის ფოკუსას, ანი ბამბლ მეიზი პლუს ძალიან კარგია. ან სკინი, ნახოთ, რა თქმა უნდა, უნდა გამოიყენოს სნოუბოლი თორე სხვანაირად მოკვდება ყველა ვარიანტში, ვერ მოასწრებ და გამოსვლას ფიზიკურად. აი ეხლა ამ წამს ერთი კაგახთა ზუსტად ნეტორსი შისხვაობა ბრეიმს მიყავს. Ну, ვიშმე დაიწყო უკვე შეწუხება იქ T1-ის ამასობაში. ხო, პირველი და მეორე პოზიცია ნეტორსში ხედავთ გადანაწებული აქვს ვიშ და ფოკუსას. ეს ძალიან კარგია, იმიტომ რომ თავიდან მეგაფარმული ვეკას შემდეგ და შემდეგ მიუხედავად იმისა, რომ შეწინანე ვოიდი არის, კი ბატონო შეტევა იქნება ეხლა ვიშზე, რომელმაც გადაწყვიტა რომ გაეწყვიტა, ხოლმე გაეწყვიტა დრიმკოილი, გაისტანება, ბოლოს კი მოხდება უკვე S4-ის ულტი და საბოლოოდ მოკლავენ ვიშ შვენიერი განგი ალიანსის შესრულებით და უკვე პირველი ყველობა მათ შესრულებით ამ მეფზე. სამი კაცი დაესხა თავს DK-ს და ну, პრინციპში მარტივად მოკლეს, შარდების იდეალური იყო პრინციპში. დაზღვევა მოსვლა დააგვიანა, ეგეც აღსანიშნავია. თუმცა არაუშავ ჯერობით კлау პირველი ორი ნეტორსი ჩვენებს უჭიროთ. ხოჩო ძალიან წყნარი თამაში მიდის. ანუ 10 წუთისთვის ხოლმე ხოლმე 5 კილი იყო გაკეთებული ბრამბლ მეიზი, თუ მოყვება ბრამბლ მეიში FNG მოყვა. რაღაც ერთი დაყმა უნდა ხოლმე ხოლმე, კი ბატონო კილი. ჩვენიერია სპარტანი ულს გამოიყენებს თუ არა? არა, დაინანა. და მომი მოუვიდა ამ წამს ნიკო ბეიბის, რომელიც უკვე გადავალ ნელა ტყეში და იქ განაგზობს ფამს. 8 ლეველენი S4-ი კიდე ნეკროფოსით ერთს გაიტანს ბოტომზე, აქ ვიში ლიმპის წინააღმდეგ 1-1-ზე. თავისთავად ჯობია მოშორდეს ხა ლიმპი ვიშს. 1-1-ზე ნამდვილად ვერ დაუდგება ასეთი ფაქი DK-ის უნებრივია. აბა ესეთ ნუ პრინციპში 1-1-ზე ისედაც ვერ დაუდგება, მე მგონი ფაქი DK-ის, ამიტომ მირიგმირის ჯობსო, მირიგმირის რო ჯობს ეს მომენტი არის. ფოკუსან 8 ლეველი. ძალიან კარგი გადაწყვეტილება, ანუ სტრაფი რადიანსი იქნება, თუ ასევე გააგზელებს ფარმს და მერე და მერე უკვე ეს ფარმი პირიქით აიწევს და აიწევს, ანუ გაწევით შანსი არ არის უბრალოდ. რადიანსთან ერთად გამორიცხულია ეგ ვარიანტი. დაისტაკა თვითონ ტყე. აგძელებს. ერთი ასევე ბრეიმას გაიტანა უკვე ტოპლეინზე. აქ 6 ლეველია ნიკო ბეიბი 11 წუზე. პატარა პრობლემა ესაა აქ ახლა ალიას. ხოლდოხოთ 6 ლეველი. პირველი დონის ქრონო აქ, კი ბატონო, მაგრამ ლეველია ძალიან დაბალი. და ეს ხელს აძლევს. კი ფარმზე კიდევ ხედავთ, სამნახევარია ხოლდოხოთ, ანუ ელდერ ტაიტანი კარგად დადგა. შეიძლება თქვა სამივე ლეინი მოიგეს რეალურად, ну პლუს მინუს პლუს მინუს რა, ანუ სამივე რეალურად სამივე ლენი მოიგო ბრეიმა. პატარა ოპერაცია აქვს, ხოლოდ და მხოლოდ
ნეტორსში, თუმცა აი პირველი team fight-ი გააწყვეც უკვე საით გადაიხრება. სასწორი ამ პირველ მეპში, ნუ early game-ში, ყოველ შემთხვევაში. აქ ხანსკინს აცდნენ, არა და high ground-ზე იყვნენ, უნდა სამწუხაროდ ვერ დაინახეს, თორე ექნებოდათ, ხო, აი დაგერების ვარიანტი მაინტერესს, ნუ ფოკუსას პირველი ნუ გასაგებია. აი დაგერი ვიშზე კი ბატონო. და ნუ ალბათ რუბიგზე უნდა ველოდოთ, სავარაუდოდ. ტაიტანი წავიდა პირდაპირ აგანიმზე. იკო ბეიბი 7 ლეველი. პირველი ქრონო სკაილარზე. აი სპასი, ულტი, ძალიან კარგია, ერთი ბაში თუ გავიდა მინიმუმ. ვერა, ვერა. უფასოდ, ნუ, ვერა რა არ დაჭირდა ბაში. نيكو بيبيز სტანიკი და თავის მხრი ვერ მოასწრო სკაილარკმა და ესეთი პატარა გოლდი მოიპოვეს ახლა ალიანს მოთამაშეება. კარგი შარდები ნამდვილად და მე მგონი მინუს ტომანენი ასევე. საკერ პანჩი. სნოუბოლი მოყარა. ტომანენმა ამასობაში ბაში გავიდა და نيكو بيبيز ქილი. 200+254 გოლდი. ძალიან კარგია, თუმცა ჯერ პეტი არ აქვს დამთავრებული, ანუ მომის შემდეგ ეხა პეტეს დაამთავრებს და ხოლმე შენ იქნება რეალურად პირველი აიტემი, ნუ მომს თუ არ ჩავთვლით, რომელიც ხოლმე ფარმისთვის არის საჭირო რეალურად, ანუ ბევრი პლუსი არ აქვს. Early game-ში, რა თქმა უნდა. ახტება, ნუ ნეტორსი პირველი S4-ი კაუფლეინერი. ნეკროფოსი ხედავთ, კაი ფარმზე არის. ის ასევე რადიანს არა, რადიანსს არ აწყობს უფრო. ნუკერი იქნება. აქ უცნაურია, რატო არ გაყვნენ სკაილარს ბოლომდე. თავი დაიზღვიეს, მაინც აქ ლიმპა და FNG-მ. ვალეველის ტომანენი პირველი ულტი უკვე აქ. სპაჯერებს არაფერი. 5-3 ყველა ფარმავს. დაგერი მე მგონი გვაქვს უკვე ვიშზე კი ბატონო. აქ ეს ორი დაიჭირეს, ძალიან კარგია ვიშისგან სტანი. მოასწრებენ აქ მის დაცვას. აბა, ეს ორი სნოუბოლი კი ბატონო შეტევა ფოკუსზე. მოკლავენ ეს ორს, ძალიან კარგია, მიაყოლებენ ზევიდან ტუსკას და 2-0. 2-0 კილებში, ჯამში 7-3 და უკვე ტერზე გადავლენ. ძალიან მარტივად სტანი ცოტათი აწდება. თაქვია ვიშის მეორე სტანით, თავისი სტანით პირადად უკვე და ტერს უკვე უნდა გაიტანონ ახლა მარტივად ტერტი. ბრეიმის მოთამაშე, მასთი სტაფი ორი კილი ვნახეთ მიდ ლეინზე. საკუთარი ტაუერის მისადგომებთან და ყოველ უპრეცობა რომ გაიტანონ ასევე ტერტი მიძე. ძალიან კარგი, ძალიან კარგი. კიდევ ერთი კათი გაიზარდა უკვე მათი უპრეცობა. ამასობაში 600 გოლდში ფოკუსას ეკნება რადიანსიდან პლუს მინუს, მოდი თუ ვაპატიებთ 1-2 წუთს, იდეალური ტაიმინგი არის. نيكო ბეიბი როგორც ჩანს მაილსტორმი იქნება მისი მონაპოვარი, შემდეგ აითემად მომის და პეტეს შემდეგ. ახდება ფაქტან, ფაკი დაგერი ალბათ, ხო? კი ბატონო, ნუ ვიჩბლეიდის შემდეგ, რა თქმა უნდა, ჯერ ამას ყიდლო მოხოლმე ყოველთვის. ვიჩბლეიდის შემდეგ დაგერი იქნება, ნუ დაახლოებით 5-6 წუთში. გააჩნია ფარმს. ოხანსკინაკ დაინახოს ხას სპარტა შენიშნა სპარტანს. შედევრველი მოსტრებული იყო. აქვე არის ვიში და მოასწრებენ პირიქით კონტრ ინიციაციაზე დაიჭერენ ტუსკარს და კიდევ ერთი კილი მეგობრებო 8-3. 3 კა უპირატესობა ბრეიმა early game-ი ჩაატარა იდეალურად, ნუ ჯერჯერობით ატარებს და mid game-ში გასვლაც მე მგონი მარტივი უნდა იყოს, იმიტომ რომ პრაქტიკულად დაამთავრა უკვე რადიანსი და აიტემები ჯერ მხოლოდ ეხლა წამოვა ფოკუსაზე რეალურად. რა ვიცი, დაგერი, მაილსტორმი, ბავი, ბევრი შეიძლება. نيكო ბეიბი კიდე ის კლავ ბოლოდან მეხუთეა. ელდერ ტაიტანი უსწრებს ჯერ კიდევ. აი ესე نيكო ბეიბი მე ძალიან პასიურად დაიწყო, თუმცა ამ პიროვნების პოტენციალი და სკილი ყველას კარგად მოგვეხსენება, ამიტომ მეგონი ფუში უნდა განაგზოს ბრეიმა ჩაულებრივად. პირველ ორ შანსას თუ ისინი მოკლავენ ხომ ფლატ ფანტასტიკური იქნება.
ხო, ხოლმე ერთი აიტემი დარჩა უკვე აგანიმამდე Melder Titans და იქნება ძალიან ნაადრევი აგანიმი, თუმცა აქვს smoke-ი ალიანსის შესრულებით და ვნახოთ. პირველი smoke-ს სხვა შორის შვედებისგან. და ვნახოთ ვინმე თუ მოყვება ამ ხაფანში. კარგი პოზიცია უჭერს რომ Brames და ახლა ხვდებიან პლუს Glyph-ი არ უნდათ. მიდლეინის მიცემა, ვნახოთ Tomanin's Skylark-ი არიან ორნი ხოლმე ჯერობით. ხოლო ხუთი კაცი ალიანსის მხრიდან ჩასაფრებულია ახლა წეში. ну გასაგებია მიხვდნენ რომ მოუწევთ ტოპზე გადასვლა იმიტომ რომ ოო აი ტოპზე გადასვლა და უკვე გრინკოილი დახარჯეს ფოკუსზე რომელიც ფულ HP-ზეა და გავა ძალიან მარტივად უკან არა მაინც მოკლავენ და 5-1 წინააღმდე გაუჭirdება აქ ფოკუსსაც მე მგონი უნდა მიცენ არ ვიცი ნახოთ როგორ განვითარდება მოლონი ფოკუსა ძალიან დიდი პრობლემები სტანი ჰანსკინზე კი ბატონო ფოკუსა მოკლეს 68 წამი არ იქნება მოსობაში ძალიან კარგი ულტი მოპარული რუბიკისგან მინუს 2 კაცი ასევე ბრეიმის შესრულებით შეტევა იქნება ვიში ძალიან კარგია იქ ნიკო ბეიბის აქვს პრობლემები რომელიც გაიჭედება და ხოლმე ეხლა დგამს ქრონოსფეროს ძალიან კარგი ტელეკინეზი რომელიც დაიწოს სპარტანს ჯეჯერობით ასევე ნიკო ბეიბი აზღვევს სტანში მაინც იქნება S4 თუ გასტანება ვიში სხვიდან კი ბატონო Skylark-ი S4-ს უტევენ S2 ძალიან ცოტა ავა ზევით მაღაცაში რო არავინ დაცა ასე კიდევ ერთი ბრამბლ მეიზი S2 უნდა მოკლეს კი ბატონო მინუს ნიკო ბეიბი თუ მოკდება არა თაიმოქით გადახდება უკან რო გადარჩება თუმცა ძალიან კარგი ფაითი იყო ფოკუსა მოკდა ძალიან მალე შეიძლება თქვა ანუ ფოკუსას გარეშე 1-3-ზე გააკეთა ეხლა ბრეიმა რეალურად და ნუ მოიგეს შეგვილია ფაითერ კაპი ნახოთ 1000 გოლდი პლუსში გავიდნენ აქ დემიჯი ნახოთ 29 Skylark-ისგან და 2.5 ვიშისგან ნეკრომ შეიტანა 3 და 4. ნუ ასე გები რატომაც ულტი ჩახტა კარგად. ძალიან კარგი, ვიშმა გამოიტანა 317 გოლდი კონკრეტულად ამ team fight-იდან. ძალიან კარგი. თან ეს ფოკუსას გარეშე, როგორც გითხარით, და თან იმის გათვალისწინებით, რომ ბოლოსკენ შემოინახა ალია ესა Nico Baby-მ ქრონოსფერო, თუმცა ფლატ რო გითხარ კარგად უშველაო, უფასოდ ნუ ქილებს გაკეთებაში ყოველ შემთხვევაში ვერ ვიტყვით. ლიმფი 13 ლეველი, ნუ ნეტვორსი ჩამორჩება უკვე, აშკარაა. დაგერამდე ჯერ კიდევ აკლია 1-2 წუთი. სპარტანი კიდე 10 ლეველი. სოლარ კესტი ექნება ძალიან მალე. სამი კაუპერცობა ბრეიმს მიყავს. ნუ პრინციპში არაფერს არ ნიშნავს რეალურად, ხო, ფოკუსამ უკვე დაამთავრა, რა თქმა უნდა, გარდიანსი, შემდეგი ეთემი იქნება სანჯე და იაშჭა. ჯერჯერობით, ნუ მოვლენებს თუ გაუსწრებთ, ბრეიმის ყველაფერი კარგად დაიწყო. და ძალიან კარგად. Tomanen-ი. მოძებნის თوار FNG-ს, ახლა ნახოთ. არასტორი აი სპასი და ვერ იპოვიან დიდ ალბათობით. ნუ ნეტორსებში პირველი ფოკუსა მეორე ვიში, შემდეგ უკვე მოდის S4 და ვოიდი. ვიში 14 ლეველი, BKB-თან არის ძალიან ახლოს. ახლობით 2 წუთი იქნება FNG კлауდ ყეშია და დაახლოებით 30-40 წამი დგას ერთ და იგივე ადგილას. ინტერესო რასელოდება, უკრიდან ხომ არ დააპირებს, შემდეგ ისე პარტიზანულად შემოპარვას team fight-ში, შეიძლება ნახოთ, კი ბატონო, იმიტომ რომ Teors ახლა შეუტევს Brame-ი და არ მოერიდება თავისი creep-ებით, რომელსაც ვეკა გამოიყვანს. სერგუნა ჭეშმარიტაც მო, გილოცავ ასევე შენს. ორელოთ კილები ძალიან ცოტა აქვს ალიანს გაკეთებული 4 მხოლოდ 20 წუთში. ეორი დაეცა ტოპზე და ვეკა ნელა იხოდება. ნელა კიდე ნიშნავს იმას, რომ სერიოზული აიტემების გარეშე მისი ორჯერ მოკლა უფრო და უფრო გართულდება დროთა დრო გამავლობაში, ხოლო მისგან რო უფრო და უფრო ხშირად გაიქცე, რაც დრო გავა, ეგეც ფაქტია, იმიტომ რომ შეიძლება სულ ორ კრიტში გაგანადგუროს. პირველ რიგში, თქო, საპორტზე მაქს, საპორტებზე მაქს საუბარი, ეს ჯაკირო იქნება თუ უსკარი. Ну, ვეკა პლუს 1, იქ ნებისმიერ ერთ წამში აკრობენ მეფიდან. ლიმპა, დაამთავრა დაგერი. კი ბატონო, გადავხედოთ ჩვენებს. ფოკუსი, ნუ, სანგე, კი ბატონო, შემდეგი აიტემი, პრაქტიკულად აქ BKB დაფრებული wish და ეს ძალიან დიდი პლუსი არის. ну соло кресте შემდეგი აიტემი როგორც თქვით უკვე Dark Willows-ზე, რუბიკი ასევე ვიციასწრებით ყოველთ რომ იქნებოდა დაგერი და Elder Titan-ი
აგანიმ შემდეგ ასევე დაგერს აწყობს. აი ესეთი მობილური გუნდი იქნება დღეს პირველ მეფში ბრეიმი და რა თქმა უნდა სტრაფი და ესეთი უეცარი კილებისთვის და მობილობისთვის ასფავარია, ძალიან კარგი აიტემებია. რეალურად დაგერი ნებისმიერ გმირზე პლუს აიტემია ვიდრე მინუს. ხო, Skylax ნუ აგანიმით მოგეხსენებათ იქ დროთა განმავლობაში ავტომატური BKB აქვს, ორწამიანი თუ სამწამიანი. სპელი იმუნი ხდება. ხო, ფოკუსა ძალიან გაიჭრა, ფოკუსა გაიჭრა უკვე 12 კაკ და აკე შეტევა უკვე ბრეიმის მათი პირველი smoke იქნება. ახო თვითონ დამთავრდება. ვაიდი ქვევით ფარმავს. ფოკუსა ვითომ გამოვიდა, იმიტომ რომ მოდიან სპარტანის კაილაკთან. მოდიან სპარტანის კაილაკთან ერთად. ედავენ S4-ი შეხტება ეხლა ვიში ვიში აუცილებლად S4-ის გაქრობა შეიძლება ძალიან მარტივად, თუმცა ვიში იქ შეხტება უსკარზე S4-ს ისეაც გააქრობენ ძალიან მარტივად. ჰანსკის ხედავს ვიში, ფოკუსაც აქვე არის ძალიან კარგი საკერფანში, თუმცა საკერფანში რას უშველის? ჰანსკინი უნდა მოკვდეს, ჰანსკინი უნდა მოკვდეს ყველა ვარიანტში. ეს მინუს 2, ძალიან სტაფი მინუს 2. ფოკუსა დაინახავს ასე FNG-ს, გასტანოს ბოლოსწამს, ტიპის შეაწყვეტინებს. აი სპასი ძალიან კარგი, ულტი ბოლოსწამიანის ტანი იქა Skylax-ის შესრულებით და მინუს 3. ბრეიმის აუცხოდ თამაშობს ალიანსთან პირველ 23 წუთში, მიყავთ 5K და პირველი როშანი. ძალიან კარგი. აი ესე early game-იდანვე ჯერჯერობით ძალიან სტაბილურად და გასთავარია, სწორად მიყავს თამაში ბრეიმს, უკეთო მოიპოვეს და არ უშვებენ ხელიდან. ეს არც უნდა გაუშვან, არ ვიცი, ძალიან ლეიჩი თუ არ გადავედი და მაგამდე არ გაიტანეს ბაზა. თუმცა როგორც გითხარით, ნუ დავივიწყებთ Nico Baby-ს და მის Chronosphere-ს და იმ 6 წამს. ყველა ნებისმიერი რამე შეიძლება მოხდეს ძალიან მაგარი Chrono-ში, ძალიან მაგარი Chrono-ს დადგომის შემდეგ იმ 6 წამში. ამიტომ მაინც შეჯერობით დაველოდოთ. კი, ფარმავს ფოკუსა, კი, ფარმავს ვიში, მაგრამ ნუ აი ერთი კარგი ქრონომ შეიძლება ყველაფერი გადაატრიალოს. არ გარის ეს როშანი, ალბათ მიადევნებით თვალს. და უკვე smoke-ი ალიანსისგან. საინტერესოა ესეთი აქტიური თამაშის შემოთავაზება ფილოს ორივე გუნდი. ნახეს ვეკა, საფად მოკლავენ თუ არა, ვერ მოკლეს, ჰანსკინი იქნება პირველი მსხვერპლის ავარაუდოთ. ვიში ამასობაში იქ FNG-ს იქ ხანსკინი ყველა ვარიანტში მოკვდა, FNG-ს ტანშია, თუ შეიძლება ვნახოთ S4-ი შემოვიდა ამასობაში დაბლ კილი ფოკუსა შესრულებით. ასევე S4-ს ძალიან დიდი პრობლემები შეიძლება ჰქონდეს, ტანი მისგას ტომანენი Nico Baby შორსარი, მაგრამ S4-ი იქნება შემდეგი სხვერპლი. მინუს 3 ვიში killing spree, ყლავ მინუს 3 და ეხლა უკვე 100%-იანი როშანი იქნება, ნუ გარდაულად 7 კაუპერცობა და ქრონოსფერო კიდევ ვერ ვნახეთ, ქრონოსფერო კიდევ ვერ ვნახეთ. ა იქნება თუ არა პირველი როშანი? არ იქნება როგორც ჩანს. სანგადეაშე დაამთავრა ამასობაში ბიგ ვეკამ. მაილ შტორმის შემდეგ ასევე სანგედა იაშა სურს Nico Baby-ს. თავის ვოიც, თავის ფეისტეს ვოიძემ. Radiants are scanning for enemies. ძალიან საინტერესოდ მიდის ყველაფერი. პირველი 25 წუთი იდეალურ თამაშობს ბრეიმი. პრინციპში ყველა, ну, ფოკუსა პირველ რიგში. შემდეგი აიტემი ის იქნება BKB-ი. ხოდ მას შემდეგ უკვე კირასა ვეკას შესრულებით ის ბექფექში. ეს ორი ეული და ჰუდი შევარს გარდა საწყობა სურს. შეამჩნიეს ჰანსკინი, რომელიც სპარტანს შეუტევს, კი ბატონო სტრაფად შეიძლება გაიქცენ, თუმცა არა მოესწრება შედეველმი და ასევე იდეალური ორი ჩარტყმა იქ. ფოკუსას შესრულებით ვიში შეუტევენ ასევე S4-ი, კიდევ ერთი წანი ფოკუსასგან იქნება ალბათ, კი ბატონო S4-ი ვერაფერს ვერ მოასწრებს, მეგა კილ სტრიქსზე არის. პირადად ვეკა და 19-5. რა ვიცი, დიდი ხანია. მეგონი პირველი შემთხვევა არის ამ ჯგუფურ ეტაპზე, რომ პირველ ნახევარ საათში ესე დომინირებს ვიღაცა ალიანსზე. ძალიან უსწავურია და ამავდროულად გასახარი, იმიტომ რომ
ვიში და კამპანია, ნუ იდეალურად თამაშობენ. Nico Baby Dooms, ჯერჯერობით Dooms. იგი და მისი ქრონოსფერო. რეალურად შემტევითი. რეალურად შემტევითი ქრონოსფერო ჯერჯერობით არ გვინახავს მის შესრულებით და აი ეგ იქნება ყველას საინტერესო. ნუ აგლიმს ვერ მოძებნიან. კარგი ტერორაიზი, თუმცა დაგვიანებულია დაახლოებით 2 წამით. იბატონო, ფოკუსას ფოტა აკლია უკვე BKB-მდე დაახლოებით 1200 გოლდი. ნუ რადიასთან ეს 1200 გოლდი იქნება დაახლოებით 2-3 წუთში. Elder Titan-ის კარგი მდიდარია, მინდა გითხრათ, გლინდაგერი უკვე შეიძინა. სოლაკესტი გვაქვს. ფოკუსას მე-6-ზე გზნობა. თუ გამოულინდება ეხა და ვიპოვის აქ FNG-ს იქნება უბრალოდ ფანტასტიკა, მაგრამ ნუ დიდი პროცენტი იყო, ძალიან დიდი პროცენტი იმისა, რომ ვერ იპოვიდა მაინც. მე-6-ზე გზნობა ამ შემთხვევაში უმტყუნა ფოკუსას. აი პრინციპში არც ცდილობდა მოეძებნა, ამიტომ ო კარგი რაღაცა მოაგდო აქ უკვე პალადინ სვორდის სახით ვოიდმა მისთვის. უკვე ცუბა კიდე ნელა კლავ იზდება 9 კარი უკვე 22 წუთზე. კი ბატონო, ნუ დაახლოებით 1.5 team fights მოგება საჭირო, მაგრამ ნუ ეს 1.5 ნიშნავს რომ 7 კაცი უნდა მოკლას ალიანსმა და არც ერთი ბრეიმმა და მაშინ ამოიქაჩება ეს 8 კა ეგრევე. კი ბატონო, შეამჩნიეს აქ ვინ. ეს არის ვოიდი, რომელიც ტანში არის და შეიძლება არც გამოუშვან ამ სტანიდან. ვიში დომინეიტინგ, ბრავო. და ძალიან მარტივია, შეიძლება ხა თეორიის გატანა და ჰაი გრაუნდზე ცასვლა, რატომაც არა. ან არის იმორტალი Nico Baby 60 გადავიდეთ აბა ბაიბექებზე. Nico Baby-ს არა აქვს ბაიბექი და ჰაი გრაუნდზე იქნება და მინუს 1 ლეინი 100%. ნუ 100% თუ არ შეეშინდება ეხლა აქ რამე რაღაცნაირად ბრეიმს. კი ბატონო, გამოყენებულია გლიფი, თუმცა კრიფები არიან ბეორნი ფოკუსდა თავისი კრიფები ყავს ცალკე. გლიფი ეხლა მორჩება და ის ძალიან მარტივად ლიმპი. კი ბატონო, გადახტება, გამოიყენებს რამოდენე სკილს და ლინკდაგერი დაბრუნდება უკან, თაუერი واردება 30 წამი გა ვოიდის გამოსვლამდე. ჯერჯობით არის დრო, ძალიან კარგია და შეიძლება როგორც მინიმუმ არ ვიცი ფოკუს დაკარგავს ეხა პირველ სიოცხლეს სავარაუდოდ. კი ბატონო, ადგება ერთხელ იმორტალი ჯერ კიდევ არის. აი ეს პასი კარგია, შეტევა იქნება თუ არ. კი ბატონო, ეს ორი გაიტან ეს ორი მოკვა თუ იქნებოდა ეხლა ორი გაწოტლება უნდა მეთქვა, მაგრამ ნუ არ გარისკეს, არ გარისკეს. თავერი დავარდა 10 კა უპერცობა, ძალიან კარგი, ძალიან კარგი ესე სტაბილურად. ო და ვიშის მხრიდან ჰევენს ჰალბერტი იქნება, რომელსაც თუ მოასწროდა დაადო ვოიც, ნუ პრინციპში სანა BKB იქნება და BKB ჯერ არ იქნება. მომავალ 2-3 წუთში, ან 5 წუთის ფარგლებში ვოიდი ვოიც ექნება პრობლემები, იმიტომ რომ რამდენი წამია ზუსტად? 5 წამის განმავლობაში ვერ შეძლებს უბრალოდ right click-ზე თითის დაჭერას. ერთ კრიჩი მოკლა აქ neutral creepy ფოკუსამ. აი ჯანზია, მაინც BKB-მდე კირასა არჩია და ეს იმიტომ რომ ალბათ push-ზე არის უფრო ორიენტირებული. მასკენი აქ ჩასაფრებული და ფოკუსა მარტო. რეალურად ეხლა აქ ფოკუსაზე რომ მოხდეს შეტევა. ნუ მინიმუმ იმორტალ, ნუ უბრალოდ მაქსიმუმ იმორტალს დააკარგინებენ, ამიტომ თვითონ ალიანსის ძლებს ეხა თეორი გაიტაროს ტოპზე. Nico Baby 20 ლეველი, BKB-მდე 1000 გოლდი. და ფოკუსა ადის ჰაი გრაუნდზე. კი ბატონო. ნახოთ. ტელეპორტი უნდა გააკეთოს Nico Baby-მ, თორე მეორე ერთ მეორე ლენს ყველა ვარჯიშს დაკარგავენ. ლიმპი მზადარი S4 გას ბაიტლიკით უტევს ფოკუსას, თუმცა უშედეგოდ შემოვარდება აქ ვიში, რომელსაც თავიდანვე silence-ი მოხდება, თუმცა გავა უკან დაიზღებს თავს ფოკუსად. შეიძლება ვიში უტევს range barracks. სტანის კაზაკი შესრულებით გაიტანება S4, თუმცა უფრო დაზღვევით სტანი იყო. და კიდევ ერთი თაუერი არა აქ ალიანს უკვე ბოტომ ლეინზე.
T3-ს დაეცა კიდევ ერთი. და ერთადერთი T3 დარჩა უკვე ტოპზე. რომელსაც არ ვიცი, ნუ იმორტალი ჯერჯობით არის და რატომ არა, აი იმორტალი ეხლა გაქრა და უკვე რატომ აღარ, ასე ვთქვათ, კიდევ უფრო დაზღვევით უნდა ითამაშოს ბრეიმა, მაინც იგებენ 11 კა მიყავთ. შეიძლება დაიელონ შემდეგ რო შანს და მისი აღების შემთხვევაში უკვე რეალურად თამაშის დამთავრებაზეც შეუძლიათ იფიქრო. მე მგონი სმოუკი დააჭერს, ეხა ალიანსს მოთამაშება და წამოდიან. ედავენ ყველა ვარიანტში სპარტანს, იბატონო სმოუკი ეს ისიას გასაგები იყო მინი კარტაზე. თვალყური რომ მიგვედევნებინა, შეიკრიბა 5-ვე ერთად, დააჭერს სმოუკს და სავარაუდოდ ვერ იპოვიან ვერაფერს. მოწინამდე გუნდი მათთან არის წეში. და გაყავს დრო. და ავლენ ახლა high ground-ზე. მიხვდნენ რომ არავინ არ არის, იმედია ტპები აქვთ. ალიასის მოთამაშეებს მინუს range ბარაკი, ფოკუს შესრულები და ეგრევე გავიდა. ძალიან კარგი. ძალიან კარგი. ნო ფოკუსას ნეტორს უკვე აღარ ვაკურდები, იმიტომ რომ ცადა დედამიწა ვოითან შედარებით. და ასევე ვიშთან, პრინციპში ვიშთანაც, მაგრამ ნუ ვიში მეორეზია ვოიც უსწრებს თავის ხრივ. შემდეგი აიტემი ეს იქნება, შეიძლება Sweet Blink იყოს ან BKB, ნუ BKB right click-ით ძალიან მაგარია. ფოკუსას შესრულებით და პრაქტიკულად, რავი, ამ გმირის ორჯერ მოკლა და იმორტალს თუ აიღებს სამჯერ მოკლა, ნუ პრაქტიკულად წარმოუდგენელი ხარ team fight-ში. მის გათვალისწინებით რომ მის გარდა კიდე 4 მოთამაშე არის. აჰა, ქრონო სტომანენზე, ნუ კაი, ნუ ეს გასაგებია. ეხა ნიკო ბეიბის რო ერთ ქრონოში ეხა სტომანენს მოკლა შეუულია, ნუ გასაგებია. ტანი ჰანსკინზი ასევე იქ დრიმ კოილი იქნება, შემოواردება ფოკუსა, ორი დარტყმა მინუს ფაქი. ჰანსკინს აქვს პრობლემები, მინუს 2 ბრეიმის შესრულებით, კარგი ულტი რომელიც მოხდება სპარტას, თუმცა ეს ორი ეს ფორსეს ყველაფერი დაუშვდება სიტოცხლეთ. ასევე მინუს უსკარი და ბაიბექს გაკეთება უკვე FNG-ს, იმიტომ რომ high ground-ზე უკვე ფოკუსა. აქ ფოკუსა და ნუ ვოიდი ვერაფერს ვერ იზამენ, უსკარმაც უნდა გააკეთოს ბაიბექი და აკეთებს. იბატონო ნახოთ. სამი კაცი რა, ახონ თან ვოიც არ აქვს ქრონო. შეგახსენებთ მეგობრებო, მინუს 1 ლეინი ყველა ვარიანტში, კიდევ ერთი ბაიბექი გაისტანა. ვოიდი გაისტანა, კარგი, ჰანსკინზე იქნება სტრაფა შეტევა, ორ დამაში გაკრება უბრალოდ ფოკუსზე იქნება შეტევა. ხა სკაილარკი აი BKB მოხდა, თუმცა ნიკო ბეიბი კარგი ორი ბაში გავა, ნიკო ბეიბისგან აბა ფოკუსას ერთი ეზე თუ დაუდგება, ნახოთ ვის წურწყავს ერთი ოჯა ფოკუსა გაილახება. ძალიან კარგად აი სპასი მოხდება კი ბატონო, თუმცა ერთ შეგახსენებთ რომ ორი წურწყლი აქ ამ გმირს დაიხებს ხა უკან ოდნავ ბრეიმი, იმიტომ რომ სკაილარკს დაკარგავს თავის ოფლაინერს და ცოტა გაჭირდება მაინც ფოკუსსა. ნახოთ სტანი ნიკო ბეიბი და მის აცდება, ნახოთ ფოკუსსა. ო, კარგი დრიმ კოილი აქ შეიძლება ვისხოვოს ძალიან დიდი პრობლემები. მასთან გაქვს თუ გააკეთებენ კონცენტრაციას უფენ ეფექტს კлауს ფოკუსი მასტერ კილზე რომელსაც არის იგი ასევე ასული არის ტელეკინესში აქ ვოიდი სტანი თუ მოხდება თუ ეს ტომანის ვიძებს ასევე ტომანი მოხდება ლიმპის ხვით და სტანი კიდევ ერთი ვოის აქ ძალიან დიდი პრობლემები და ვოიდი მოხდება ეს იქნება ჯიჯი მეგობრებო ვი კიდ სი ვის შესრულებით ფანტასტიკურია კიდევ მინუს 3 საკეთეს ბრეიმი და ორი კაცია ლიმპი იქ ცალკეებს ვიშ და ასევე ფოკუს არის ეს ორი წინააღმდეგ ძალიან კარგი ფოკუსად და ლუის ძალიან დიდი დემიჯი უნდა შეიტანონ ახლა ამ ორგმირზე, იმიტომ რომ უძლეველები არიან პრინციპში, რაით კლიკერები არ არის არც S4-ი და არც ლიმპი ამ შემთხვევაში და სკილები კიდე არ 0 დემიჯი შედის სკილებიდან ახლა ამ გმირებზე. ბოლომდე ვოიდი არ არის, ბაიბექი მას აქვს და უნდა გამოიყენოს, იმიტომ რომ ეს არის ჯიჯი ჩოვლები 15K უპირატესობა 35 წუთზე 27-9 ქილებში მეგობრებო და მინუს 2 ლეინი როგორც მინიმუმ და S4-ი დაიჭეს. S4-ი დაიჭეს, სტარი უნდა შევიდეს, რა თქმა უნდა, თუ სპარტანის სტანი შევა ჯერ. იბარტონო სპარტანის სტანი შევიდა. მოყვება თუ ამას რამე ინიციაცია, არ ვიცი რატო ეშინიათ ახლა ბრეიმელებს, იმიტომ რომ არ არის ფიზიკურად ვოიდი და შეიძლება 53 იგი არ იქნება და უფრო გამარტივდება აქ ყველაფერი ფოკუსა რომელსაც აქ ჯერობით თავისი ერთი სკილი რომელიც ადგებს მას რომ გაცოცხლეს კიდევ ერთხელ ამ ტიფაიტში ფოკუსა შეიძლება ახლა პირველად მოკლეს, მაგრამ ეს ყველაფერი მოხდება. შემდეგაც გაიტანონ უკვე მეორე ლეინს ფოკუსა ჯერობით კлауდ სოცხალია ლიმპი ორბით თუ მოკლას ფოკუსას არა. ხოლოდ კრიფამდე ვიწვევა. ძალიან კარგი, მინუს 2 ლეინი ბრეიმის შესრულებით, 16K უპირატესობა, 17K 36 წუთზე და ალიანსი ძალიან მძიმე მდგომარეობაშია. რამენაირად იდეალური ქრონოს გარეშე, team fight-ის მოგება პრაქტიკულად შეუძლებელია თუ პირველი
ინიციაციას გააკეთებს ბრეიმი. მეორე როშანი გარისკავენ თუ არა და არ გარისკავენ, იმიტომ რომ ფოკუსა მაინც თითქოს რაღაცა აკლია იქ 30% HP და ახლა უკვე აიგროებს და შეიძლება უკვე ცდა მეორე გაკეთდეს როშანზე და აქ უკვე მოგეხსენებათ არის შარდი და პლუს შარდი და ჩიზი იმორტალთან ერთად. ძალიან ძალიან მაგარი რაღაცა მოაგდო ახლა ლეველერი ვეკამდა უნდა ჩაიდგას და ასეც იქცევა, რომელიც აძლევს მას 50 ატაკსピს და 5 არმორს და უფრო ტანკი ხდება ეს გმირი და მისი მოკლა უფრო და უფრო დაუსრულდება. ამის შემდეგ ეტოსში მოკლედ ვიშმა არ გადაასწრებინა, აქ რიკობების ხედავენ, შეიძლება პრობლემები შეიქმნას მას ამის გამო. ნახოთ სპარტანი Nico baby, ვარდი არის, Nico baby-ს ხედავენ, ხედავენ მარტო მას მარტო არა, სამკაც smoke-ს დაჭერა უნდათ, ეხა აქ smoke-ს თუ დააჭერენ პიტაპირ ვარდზე, ფოკუსსა არჩევს პოზიციას, FNG-ს მოკლაქებოდა კარგი, კიმატონო სტანი FNG-ზე ერთ ამა ორი და ამა ხუთ დაყაში აღარ იყო უკვე ფოკუსსა გადლაიქს და ასევე S4-ზე შეტევა ძალიან კარგია, ვიში გადის BKB-ში, ვარ მოხდეს არც ერთი skill-ი, ძალიან კარგია S4-ზე სტანში, master kill. ბაიბეკ აქ და ეს რომ აუსრო ნიკო ბეიბი იმალება წეშ და ელოდება იდეალური ქრონოსთვის, თუმცა ამასობაში დაიჭერს ფაკი, მინუს ფაკი, დაბლ კილი ფოკუსის შესრულებით, რას თამაშობს ბრეიმი. პირველ მეფზე 20 კაუ პერსონა 39 კილებს ნიკო ბეიბი შეიძლება დაინახოს ახლა ვიშმა. ქრონო ვიშზე ძალიან კარგი ტერორაიზი ნიკო ბეიბი, თუ რომელიც გადის BKB-ში და მაქსიმალ დემი შეიტანს ვიშზე, მაგრამ პრინციპში ნახევარი HP-საც ვერ ჩააკლეს ფოკუსი ბოლომდე. ასევე აიტანს დემის მაქსიმალურად. იქ ძალიან კარგი ჰანსკინია, თურმე ეგ სტოუბოლს რომელსაც გააქრობენ, ამასობაში ეს ორი ჩამოვარდება ტელეკინესთან. ვიშ გად ლაიქ მინუს 4 და GG-ს წერს ალიანსი 1-0. ფანტასტიკური პირველი მეფი ბრეიმის შესრულებით და დაწინაურდება იგი ამ სერიაში. ბრავო მეგობრებო, ბრავო. ფანტასტიკური შესრულება, ვერაფერს ვერ დაამატებ უბრალოდ. როცა შეიძლება გუნზე ითქვას რომ კარგად ითამაშა, სწორედ ეს ის მომენტი არის, შანსი არ დაუტოვეს ალიანს, ჯგუფის ლიდერებს, ბრეიმელებმა და მოხდილი ფოკუსა უბრალოდ ჩაუჩერებელი იყო 11-15-ზე. ხოლო რაც შეეხება ნიკო ბეიბის, როგორი პასიური იყო პირველივე წუთებიდან, ისეთივე პასიური დარჩა მთელი თამაში 2-2-5 და რეალურად დემიჯი პრაქტიკულად არ აქვს ხელიდან. ნუ აქეთ კიდე ფულ პაკეტია ფოკუსას შესრულებით. რაც შეეხება ვიშს მიდლეინზე 9-1-10-ზე და ლიმპი ასევე ძალიან მორიდებული სტატისტიკით 2-3-4-ზე. არ დავიშურებს წვევს და ჩვეულებრივი განადგურება იყო რეალურად. დაწყებული 0-0 წუთიდან წამიდან დასრულებული ეიჩეთის დანგრევამდე შანსი არ ქონია ალიანსს რომ რამენაირად შემოეტრელებინა ეს თამაში. ეს პირველი მეფი და 1-0. ბრავო ბრეიმს, ჩვენ კიდე გავაკეთოთ პატარა შესვენება და დაუბრუნდებით უკვე მეორე მეფსე. არ დავიშალოთ მეგობრებო, წინ უფრო და უფრო გარკვეულად საინტერესო team fight-ები და ეპიზოდები გველოდება ამ და პირისპირებიდან. play.eslgaming.com You love it? You wear it. What's your style? Get your merch at shop.eslgaming.com.
of three series goes the way of Brain here versus Alliance. We had a fantastic tempo set by them, and they got that lead, and they just never really let go. We had Alliance a couple of mistakes here and there. It was too much to deal with, really. I mean, that. Yeah, first game to Brain. I'm here with BSJ, I'm here with Cap, and they're going to tell us exactly why and how Brain won game one, Brian. This is a faceless void with no steroids, so I think a lot of what's been making that hero successful is having one hero that enables him, the Invoker be-all-end-all, the Bloodseeker, anything like that. But I also think that I'm just a bit surprised Alliance opened with Puck and just let the DK through. That's what they've been using against teams that pick Puck, and it doesn't really fit the archetype of heroes that you talked about with what Olymp has been so successful with. And I was really pumped about Brave's draft. I wasn't confident that they'd be able to pull it off or that it was good enough, but I think they gave themselves the tools to succeed, and they definitely owned. Yeah, honestly, we kind of actually should have expected Brain. If we thought their draft was better, we should have respected them enough to be saying that they can win this, because I feel like Brain has been very pointed. Maybe, like, they're weak in certain areas, but where they're strong, they're super strong. Yeah. And I think they're a team that is, that's why they're providing or at least one upset already, but also taking games off of other teams, is that they have proven that they can actually beat teams at a very specific game that they play, which is very momentum-based as well. And their draft did allow them to take momentum. It really did, and they had the perfect execution for some of the team fights. And Purge is going to break down exactly what went right or wrong for a certain team in those team fights. I think so. Yeah, Brain did a great job in this match getting ahead. Their laning advantage against Faceless Void was huge. We'll show two clips quick of Alliance basically executing what they want to do. They got these early kill against Dragonite in the mid lane to limit some of his tower pressure. That was really effective. And later on, despite the net worth of Faceless Void being pretty significantly behind the rest of the pack here up at the top, getting a nice kill on the Elder Titan with some effort from a late arriving Jakiro with Ice Path and Macro Power and all that good stuff. Those kills were good, got them on the board a little bit, but the next couple fights were a little bit rough. Here at 13 minutes, the Puck and the DK, or the Twin-Headed Dragon, coming up to gank Skylark. Skylark ends up dodging the Dream Coil, and then what happens afterwards is S4 continues pressuring the mid lane, but on the Brain side, knowing that Dream Coil is down and that Faceless Void Chrono is also down for a bit, they start collapsing here on S4, and with the Blink Dagger from the Dragonite, as well as the TP in from Focus, it's a lot of damage. And frankly, Necro maybe should have lived here. He's about to pop Ghost Shroud, get a 7 stick and a heal, but Hanskin tries to save him here. But the exact same moment that he comes out of it, you see a little bit of fire come out here out of the dragon. Yeah, it ends up popping him due to the amplified damage. So despite that magic resistance here, he ends up just being way too pressured by things like Spartan's Bedlam damage. They end up getting the tier 1 tower out of that in the mid lane. And when Alliance preps with, again, the same general plan, Necrophos in front to be the focus, what happens is Brain just doesn't really care or show up. They don't have good tower damage here. With just a Fade Bolt alone and a little bit of Spirit, they get to slow this down and basically make it so Alliance doesn't get to take the fight that they want to take. Instead, they spot the TPs, they go on the Wraith King on the top lane. Really cool that he waited to dodge the orb before breaking the Dream Coil so he can get some distance here. And I think maybe one of the bigger mistakes made in this fight is the Macro Power being used in this moment, because it didn't do that much damage. And because of the Faceless Void, still very low net worth, like 6,000 gold compared to almost 9k of Wraith King. Now his Chronosphere doesn't mean much. So Nico Baby is basically looking for a time to Chronosphere, but he knows there isn't that much follow-up, and he doesn't even have Maelstrom yet, so his single target damage isn't that severe either. So now he jumps on Wish. Wish blinks away. Even if he Chronos there, it doesn't feel very good. Oh, I want to rewatch that moment for just a second. Curse Crown goes off immediately after the Reaper Scythe. That allows the Rubick to steal Reaper Scythe. Then Puck gets hit with the second skill on Dark Willow and the Spirit Tear, so he's got 0% magic resistance, and he gets hit by Fade Bolt as well, and the ulti. It was just a huge amount of magic damage that picks off Puck, and that's frankly a lot of their damage output in the team fight. So no Chronosphere. Well, there's the Chronosphere, but what happens? It's a Death Pulse, a Dual Breath, that's about it. Can't even kill the 5 position hero due to raindrops, and Alliance just kind of falls apart. Team fight after team fight, because they lost the timing, and because Necro got too far behind.
Yeah, that was not a very strong Necrophos there at the end, and it was not a very strong performance from Alliance. But you know what? Alliance is no stranger to being one game down, and so far every time they were one game down, they were able to make a comeback in game 2 and 3. Let's see if they can do after the break. Brian. ვბრუნდებით მეგობრებო მეორე რუკაზე ბრეიმი ალიანსის წინააღმდეგ და ნუ პირველი ხელი თუ ჩვენთან ერთად იყავით და ამ ყველაფერს თვალს ადევნებდით ძალიან ასე დიდი დომინირებით წარმართა მთელი პირველი მეფი ბრეიმმა და დაახლოებით 40 წუთი დაჭირდა იმისთვის რომ დაენგრია მოწინააღმდეგის ancient-ი და დაწინაურდა სერიაში მშვენიერი ჩვენთვის და უკვე გადავდივართ მეორე მეფის პამფიკებსზე ბანებსაც შეიძლება სნეფაიერი და კენტაური სპარტანმა დაბანა ხოლო ქვევით ეს ფორმა elder titan და rubik-ი ორივე ისმი რომელიც ფიგურირებდა წინა ხელში ბრეიმელთა შემადგენლობაში. რაც შეეხება ფიქს, ერთი ფიქი იყო და ჯირობით გაკეთებული. ეს არის ლინა, რომელსაც აირჩევს S4-ი, ნუ სავარაუდოდ. მეოთხე პოზიციის, ან შეიძლება მიდლეინერი, ხოლო რაც შეეხება პუგნას, ეს ნუ ძალიან დიდი ალბათობით ვიშის პუგნაა, თუმცა ცოტა უცნაურია ეგრევე მიდლეინერი გახსნა.
US mid laner-ი იქნება, იმიტომ რომ Skylark-ი არ მოხდეს. უგნაზე offline-ზე ითამაშოს, ხოლო support-ი უგნაზე ძალიან დიდი ხანი აღარ მინახავს. კი, ყო რაღაცა support-ი უგნას თამაშები მე-4 პოზიცია მაგალითად. მაგრამ იშვიათად. მაგრამ ნუ როგორც თქვი, მაინც გასაკვირია თუ ეს mid laner-ი უგნაა თავიდანვე. დარწმუნებულია სპარტანი და ვიში რო შეიძლება რატომაც არა რომ კარგად ითამაშებენ ამგვრივი და ეს უკვე Skylark-ის Timbersaw სავარაუდოდ ანუ უგნა ყველა ვარიანტში ნუ მოკლედ დავადოთ მე როგორც ესეთი არაგამოცდილი ამ პიკებში უსოვარი დროიდან მოყოლებული ალბათ მაინც ვერ გამოვიცნობ სანამ ბოლომდე არ დაველოდები ხოლმე 5 seconds. მეორე პიკი იქნება შესრულებელი ახლა ალიანსის მხრიდან და უკვე ამ მეპსე last pick-ი Braim-ს აქვს და უკვე ცობით ისინი სარგებლობენ. ასე ვთქვათ შეუძლიათ ძალიან გემრიელად დახურონ თავიანთი პიკები მეორე მეფის წინ. მეგობრებო, ძალიან დიდი მადლობა, ვინც ხართ სტრიმზე, საკმაოდ ბევრი ხართ, 53 კაცი ამწამს ამის ბორის დასაწყისში ჩემთან ერთად კომაგობთ wishes brains. მადლობა ლაიკებით თუ ასევე და სასიამოვნო ყურებას გისურვებთ. დარჩენილი დრო რამდენ ხანს კიდე გასტანს. ეს მატჩი. მეორე პიკი ეს არის მარსი. ეს ჩვენიერი ინიციატორი strengths გმირი ალიანსის შესრულებით. დაუბრუნდით ბანებზე. ბევრი 6 ბანი იქნება ახლა გაკეთებული ZD-ზე. პირველს დაბანავს S4. ჩაფიქდა, ესე კარგად. გამოსტილი შვედი. 43 დარჩამ, ხოლმე და ხოლმე. კარგი ბევრი რო დახარჯა ახლა. და საბოლოოდ გადაწყვიტა რომ დაებანა ფანტომ ასასინი. თავისთავად სპარტანმა უპასუხა ჯაგერეს ბანით. ეს ფორმა არ დააყოვნა და ერ სპირიტი დაბანა. საინტერესოა. გიუშა 01, მე ხა თუ შემოგვიერთი, ჯეჟობით არის 1-0. 1-0-ია იგებს ბრეიმი. და ეს არის უკვე მეორე რუკა. ჯეჟობით ბამპიკი მიდის. ვოფლინგი დაბანა ბრეიმა, კარგია, იმიტომ რომ ფოკუს არ აიღებს. ალიანსმა ფაქი მიბანა. კარგი ბანია. ბევრი ინიციაციის შეჩერება შეუძლია, რომელსაც თეორიულად წამოწება შეუძლია მარს, თეორიულად პრაქტიკულადაც. ლოგიკური ბანი ალიანსისგან და ბოლობანი რა იყო და მე-4 ბანი. ახლა უკვე ბრეიმის შესრულებით ნახოთ რას დაბანავს სპარტანი.
ხო, მეგობრებო, მოგახსენებთ, რომ ეს არის დასავლეთ ევროპის უმაღლესი დივიზიონი. ჯგუფური ეტაპის დაპირისპირება Best of 3, მეხუთე სერია, როგორც ერთი ისე მეორე გუნდისთვის 4-0-ია უპირობო ლიდერი ალიანსი ჯერჯერობით სერიებში. ჯგუფის სათავეში გახლავთ, ხოლო Brains კიდე 1-3-ზეა, ანუ ხოლოდ ერთი გამარჯვება და 3 მარცხი. კარგი იქნება, ცოტა მიაბალანსებს სტატისტიკას, თუ შეძლებენ ამ სერიაში მოგებას. ო, ძალიან საინტერესო ეს არის მეოთხე პოზიციის კლოკვერკი. Ну, სავარაუდოდ, თუმცა ჯერ გააჩნია ალიანსი რასა იღებს. შეიძლება კლოკვერკი ოფსე ვიხილოთ და თიმბერსო უმიძე არ არის გამორიცხული. აშტე როგორ გადაწყვიტავენ, ამიტომ ჯერჯერობით პუგნა ტიმბერსო კლოკვერკის ფიქები ცოტა გაურკვეულია. ასე თუ ისე. რა შეიძლება მალიანს, ну, გასაგებია მარსი ოფლაინერია, ი ლინა კიდე ასევე როგორც საპორტი, ასევე ქორი შეიძლება იყოს. ეს ფორმა კლავ ფეისლეს ვოიდი ამჯობინა ფიქებში და ნიკო ბეიბის ექნება მეორე შანსი, რომ თავი გამოიჩინოს უსახო გმირზე და უკეთეს თამაშში გაჩვენოს, ვიდრე ეს იყო პირველ მეპში, იმიტომ რომ პირველ მეპში პრაქტიკულად რა, ანუ იმპაქტი ნული იყო, შეიძლება ითქვას ვოიდისგან ჯამში რო შევაფასოთ მისი თამაში. ხო, იქ ფაქე, ესე იგი იქ ბანები გამორჩა ბოლოს, ვორლოკი და ბანა ბრეიმა, კარგი ბანია. რატომაც არა. არასას სიამონო გმირია და ფაქი თვითონ უკვე ეს ფორმა. აი ფოკუსა დაждდება ჯაიროკოპტერზე, ეს არის ქერი ჯაირო, ну ლოგიკურია რა, ქერიზე იქნება რა თქმა უნდა. ფრინავი კაცი. უცა ეს რაღაცა რეალურად სტანი არ არის ბრეიმში და ცოტა ეს მადარდებს. კონტროლი ერთადერთი რაც არის, ეს არის კლოკორკის კონტროლი უკით. უცა მეგონი არასაკმარისი. უგნასაც ჭირდება კონტროლი, რომ ლაიდრენი strapped live drain-ი მოახერხოს და თან საკმარისი დრო მიეცეს, რომ მაქსიმალური დემიჯი შეიტანოს. ო, უკვე მძიმე артиლერიას მიმართა ალიანსმა და ეს ფორი ირჩევს Death Prophet-ს. Death Prophet-ი ეს უკვე სავარაუდოდ მიდლეინერია, ანუ ლინა გამოდის მეოთხე. აიც, ნუ მარსი გასაგები ოფლაინს და ფეისლოსი ქერი, ანუ მეხუთე პოზიცია უნდა ერჩიოს ალიანსმა წესით. ასევე ფიქრობენ, რომ მეხუთე პოზიცია აკლია უკვე ბრეიმს და ლაიონი დაბანა ალიანსმა. პრინციპში ესეც ძალიან კარგი ფიქია, იმის გათვალისწინებით, თუ რამხელა disable skill-ების პატრონი არის. Death finger-ის ultimate-ის მქონე გმირი და ასევე ნუ საფრთე ბიბანება Grimstroke-ი სპარტანის შესრულებით ბანში წავიდა. ალიანსიც იგივეთი უპასუხებს ახლა რაღაცა მეხუთე პოზიციას. 10 seconds. დაბანავს სავარაუდოდ. ნუ ზევით, ნუ უკვე გაირკვა 100%-ით, რომ Clockwork-ი მაინც მეოთხე პოზიცია არის. აა, საინტერესოა, DK დაბანეს მაინც და ფენიქსი ასევე ბოლობანი ბრეიმისგან. ალიანსი ეს იქნება Witch Doctor-ი, მშვენიერი საპორტი და Voidis Chronos-ზე იდეალური კომბოს, Voidis Chronos-თან ერთად იდეალური ultimate-ის duet-ში ultimate-ის პატრონი. და ბრეიმის ბოლო ფიქი, ეს არის ბრუდმაზერი. ო, ეს უკვე საინტერესოა. და ვიშია ბრუდმაზკი, იბატონო, ვიში ბრუდმაზერაზე.
რა არ ვიცი არ მახსოვს მე ვიშის ბრუდმაზერი 20 თვეში ალბათ მინიმუმ დიდი ხანია ო აი ეხლა იქნება რაც იქნება მოკლედ ეხლა იღონ ავენტი გმირები მოთამაშეებმა და ჩამოთვალოთ ბალემ ბარემ ვინ ვიზე ითამაშებს ესე იგი ბრეიმი სტომანენი მეოთხე პოზიციის პუგნაზე ოკეი Skylarki, Offlaneri, Timbersaw, მეხუთე პოზიციის Clockwork-ი ყავს, ფოკუსა Carry Gyro-ზე და Wishi Midlaneri Broodmaze-ზე. რაც შეეხება Alliance, Wish Doctor-ზე იქნება FNG, Limpy, Death Prophet Midlane-ზე, Nico Baby, Faceless Void-ი, S4-ი Mars-ზე და Hanskin-ი მეოთხე პოზიციის Lina. ძალიან კარგი, ველოდებით დაწყებას. გამახნევებელი ტაში მეგობრებო ორივე გუნდს ველით უფრო საინტერესო მეორე მეპს პირველისგან განსხვავებით თუმცა პირველიც არ იყო ცუდი ბრეიმა მშვენიერი თამაში შემოგთავაზა ჯამში ცალკე ვიში გვავიღეთ მანაც შენერ გაართვა თავი დიკეიზე მარტივად გაფარმა early game-ი და მოუგო კიდევაც limps midlane-ი. რაც შეეხება აქ უკვე ბრუდმაზერით Death Prophet-ის წინამდეგ უნდა დადგეს, აქ ცოტა შეიძლება პრობლემები შეიქმნას, იმიტომ რომ skill-ებით მაინც ჯობია Death Prophet-ი, ჩემი აზრით აქ ნახოთ alliance-ის შეტევა. კობები ამოვიდა high ground-ზე, მაგრამ პირველი ტყვეები მას მოხდა. პირველი დემიჯი მოუწია. პირველი დემიჯი სატანა მას მოუწია. ხო, რავი, გადავხედოთ უცებ თუ გნებავთ რანკებს. ფოკუსა 125, ვიში 12, სპარტანი 528, სტომალენი 158, სკაილექს კიდე ნომერი არ აქვს. ნუ დაახლოებით 13-4000 სპარკლებშია. S4-ი 125, ლიმპია მეორე თავის რეგიონში. არ მახსოვს რომელი რეგიონია. ევროპა, საუბრობთ. Nico Baby, კალიბრაცია არ აქვს გავლილი. Hanskin-ი 72 და FNG 164. Brain-ი კვლავ Radiant-დან შეუტევს, ხოლო Alliance-ი ისევ მოირგებს Dire-ის მხარეს. აქ რა მოხდა? Alliance-მა იყო 3 რუნე და პატარა პლუსი ში გავიდნენ ისინი მეორე მეფის დასაწყისში. კარგი, ესე იგი რა ხდება? ფუში როგორც ერთი მხრიდან ისე მეორე მხრიდან არის, თუმცა Void's Mines farm-ი ჭირდება, ну, თავიდანვე ძალიან კარგად თუ არ დაიწყო რეალურად, ამიტომ საინტერესო იქნება, ანუ პარტანი მოულის სასტავს გვერდიდან, თუმცა საკმაოდ დიდ ჰარას მიიღებს. ჯობი ახლოს იდგეს თავის თავერთან. ო, Skylarks, ну, реально დიდი პრობლემები არ უნდა კონდეს, მაგრამ მაინც არის იქ Maledict-ი და ოველთვის არასასიამოვნო კასკები. Wish Doctor-ის შესრულებით, რასაც უნდა უფრთხილდეს, რა თქმა უნდა, Braimel-თა offlaneri. ხდება მიძე სიმშვიდეა, თანაბარი კრიპსტატია ჯეჯრობით. სპარტანზე შეტევა სტანი ჰანსკინისგან, კარგი იყო. სპარტანი ჯეჯრობით ცოცხლობს, აქვს დაახლოებით 30%-იანი HP დარჩენილი. სტომანენის კარგად შეაწუხა უკვე ვიჯ დოქტორმა. რეიდიენტ კარია
Focus at Jobit normal drought gas. Blaze. Araushaus Ra. Stani, Kargia Hanskinis Mimridan, Tumsa, Jobis, Partani, Batarevi Chartulia, Hanskins, Moi Oleps, and Batarev, Sheik Nebaturan, all of his gag Zeleba, Hanskins, Argad Mokteba. Practical at the right click it, tag the back. Focus us on Gag at Skilly. Vishim, Sami Levelia, Uque, Talentanabari, Tanabradgas, Limp is in arm. Ერთი კრიპი დაუდინაიდა ახლა. Wish limpma და ეგ ეტა გეგე დაწერა ეს ხუმრობით რა თქმა უნდა. Wishmა და თავისთავად ერთი დინაისაც კი არ პატიობს. Wish ისეთი მოტივირებული არის. Spartan-ზე სტანი კარგად გავა, თუმცა აქვია ფოკუსი და Rocket Barrage-ით თუ split shot-ი უსუმავდება ამის სახელი. Flekenoni უკასწრავად გავა. Oh, I had to say, really, Chetewa Master, the first bloody Hanskin is chest rule a bit focus as the problem be Arshake Nasikla, Hanskin Ma, right ticket Argadau Shan, Seslebim, Vishi, Charto Vampir is me, Utos, Utos, Simitoric Limpy, Siphon a bit Argatama shops, Cryptatepsi, Shuinet, Snobs House, Orive Motamashi. First bloody, პირველი სისხლი ალიანსის შესრულებით. Სტამბანერმა დაადინაიდა რუნე რომ არ აიღო ეხლა აქ ლიმპს და სწორი გაწოტლება მიიღო რა თქმა უნდა. Რა ხდება Skylark-თან? Skylark-თან ყველაფერი რიგზეა 15-6-ზე, თუმცა ქვევით ხედავთ მარსიც ძალიან კარგად გრძნობს თავს. 17-9-ზე აქ და თოდახოლ 11-4-ზე. How is Krivo focus us? I'm just to keep a rope so bomb. Here is a job, a case for him. Oh, but a rep shita. So is for you got a chip, for you got a chip. Zalen Zalen the harassable brunde, but how is he laying his can? How is he tower scan? What's what? Trust me, seems to me, seems focus us from so that he minds Gafarmos. The one is a shit ever, but she took out with the problem. Maybe. Nu sai setas megoni ara ara mais argaris argaris ka niko baby bashit samtsukharot ar gavita tumsa khedavt erti ka jejrobit miqaws miqaws alians vishi midze sheutes kha limps tumsa azets ze bolomde miçepebulia saifonit des profeti Skylark-ის 3 level-ია, ასევე ძალიან წყნად გრძნობს თავს თავის lane-ზე, აქეთ Spartan-ი, Hanskin-ისგან Spartan-ი თუ მოხდა, რა, არ გარისკავს. Hanskin-ი, იმიტომ რომ არ ქონდა რეალურად Strike-ი. Strike-ი იყო და Light Strike Arrow, Light Strike Arrow. Oh, no creeps core to creeps tati. Ak stomaneni dagan gaus, dalian kargat Hanskini batarebshi moqveba, tumsa ra kargi ero ak. Es ori shesrulebit moqdeba Hanskini sheitsidaus. Tumsa Hanskisas gatsu gatsulian, ara wer gatsvales Hanskini. Bravo Alliance. Saporti moqles da tviton tavisqri var dakarges tavisi da ma tkonda pliushi gaviden. Oraskolch. Ახლა ვიშთან, ვიში და Death Prophet-ი აბსოლუტურად ერთნაირად არიან farm-ში, შედეგი მოდის უკვე. Timber Soul და Kerepsats პრაქტიკულად ერთნაირად აქვთ. ერთნაირად აქვთ farm-ი, ერთ-ერთი სხვაობა ეს ერთი კა რაშიც არის, რომ support-ებშია სხვაობა, იქ 400 gold-ით ლინა უგებს მაგალითად. 1000 gold tara, nu 700 gold-ით უგებს ლინა პუგნას და ოდნავ ამიტომ პატარა უფესობა ნეტორში არის ალიანსის ხარეს. ესა და ეს. დანიშნე ყველაფერი თანაბრად. შეტევა S4-ზე. ნახოთ, Spartan-ი, პატარები თუ ჩართო აქვს შანსი არ აქვს. ოო, კარგად მოამწყდია იქ კოგებში ორი კაცი. Hanskin-ს უნდა მოკვდეს აუცილებლად. ბოლომდე რომ გაყოს, ეგ აქ ფოკუსა.
კიდევ როგორ გადარჩება, როგორ აჰ შენიერია ბატარეები მოხდება სპარტანი შეირგებს ამ kills minus 2 ბრეიმის შესრულებით ნიპა ჩართო ულტიმეიტი და გლიფის გამოყენება უწევს რადიანტის გუნდს რომ არ დაკარგოს T1 მიძე ნახოთ შეძლებს თუ არა ლიმპი ერთ ულტში და მეგონი ვერ შეძლებს იმიტომ რომ გასრულდება ეხლა მისი მოქმედება დაიცავენ ძალიან კარგია ლიმპმა შეიძლება ითქვას ტყუილ უბრალოდ დაკარგა ეხლა პირველი ეგზორსიზმი ვიში 7 level-ი და პირველი აიტემი მას ექნება მალევოლანსი ნუ თავისთავად Skylark-ი Nico Baby 5-5 level-ი Skylark-ს არნაირი პრობლემა არ აქვს მით უმეტეს ეხლა უკვე მეხუთე level-ზე ვარ ქონდა წიდაცი მეგონი საერთოდ არ ექნება იმიტომ რომ Void-ს ჯერ კიდე გაიხანი ექნება ესეთი კარგი right click damage-ი რომ შეძლოს მარტივად მაქსიმალურ ჰარასი მიაყენოს Timber Souls, ამიტომ შეიძლება ყველაფერი რიგზე არის ასევე ტოპზე. თამარ თამაშია 2-2, ისევ ესეთი ძალიან პასიური early game-ი გვაქვს, როგორც წინა მეფში რეალურად. თუმცა იქ გვახსოვს Nico Baby ვერ ფარმავდა რეალურად. თუმცა ფარმავდა ვეკა. ხოლო გაჩეხება უკვე ამა, ახა თანაბრად არიან დაჟე პატარაზე უსწრებს კიდევაც მაგალითად Nico Baby-ის Void-ი ფოკუსას ჯაირო კოპტერს. ჯაიროს 6 level-ია. მიაჯაჭვავენ ახა ხეზე. არ უჩივის ძალიან farms. ნორმალურად farmავს. სტომანენი იმალება ტყეში, მეგონი ინვიზით არის. კი ბატონო. ხედავენ, თუმცა იქ ცენტრია და ის ცენტრზე არ უნდა შევიდეს დაჯერობით იდეალურად გადაადგილდება. ნახოთ. S4, ო, ნახოთ, კი ბატონო, ბეშ დემიჯი შვენიერია კოგებში, ისე ორი კაცი, ფოკუსაც განა ულტიმეიტი, აკე ესე ორი, S4 უნდა იყოს ყველა ვარიში, კი ბატონო, ჰანსკი და ძალიან დიდი პრობლემები, მინუს ჰანსკინი, ანუ ძალიან სტაფი მინუს 2 იქნება, ბრეიმის შესრულებით, FNG-ს გადმოვიდა, თუ მოკლავენ მას, ნახოთ, ბოლომდე გაყვებიან თუ არა, სტომანენ, კი ბატონო, გამოიყენებს TK-ს, FNG ფოკუსი მოუვლის, ძალიან კარგი, FNG, F minus double kill, ფოკუსი შესრულებით, minus 3, პლუს 1 კაუბეცობა უკვე ბრეიმს და ეს არის ფანტასტიკა. ფანტასტიკა, ლიმპი დუბლი 2 ეძებს ვიშს პირველ რიგში რა თქმა უნდა. თუ არა და ნუ გაიტანს ალბათ ბოლო ეხლა T1-ს. იმიტომ რომ მეორეჯერ ეცდილობს უკვე ულტიმეიტით ამ თაუერის გატანას. ჰანსკინის დაეხმარება, თუმცა სტომანენია შეიძლება დაადინაიდოს. არ ვიცი, ნახოთ. არა, მიცეს იქ ცდილობდა პუგნა და დადინაიდებას, მაგრამ ნუ არაფერი არ გამოვიდა. პირველზე დესპროფეტი ნერტოში ვხედავთ, მეორეზეა Skylark-ი. Early game-ისთვის ეს არის ძალიან დიდი პლუსი, იმიტომ რომ ბერს დემიჯი კი არის ალიანსში, მაგრამ კარგი ტანკის მოთამაშე ყავს რეალურად. Spartan-ი და ფოკუსა, ნუ ხედავენ ახლა. კარგი კასკები წავიდა, კარგი კასკები ნამდვილად, თუმცა FNG-ზე შეტევა ფოკუსას ხრიდან კარგი სფეარი FNG-ზე ბატარეები თუ ეყოფა მეგონი სპარტანს უნდა იყოს. ახ განაწილდა ეხა S4-ზე ასევე ბატარეები და სამწუხაროდ არ ეყოფა. სპარტანს გაეკიდებიან თუ არა? არ გაეკიდნენ. ამიტომ პრინციპში ვერ ვიტყვი ალიანსი წავიდა პლუსში, იმიტომ რომ სამი კაცი გადმოზიდეს low ground-ზე, თქვით bottom-ზე რომ თავი დაეცვათ. Skylark-ი ხედავთ free farm-ი აქვს 9 level-ით top lane-ზე. Malevolence-ი მალე ექნება wish უკვე. სულ რაღაც 300 gold-ში. ო, Skylark-ი გადმოვიდა უკვე ხედავს Tomanen-ის აქვე არის და S4-ი აცდება, FNG-ჟობით 5 level-ია და death ward-ი არ აქვს. შესაბამისად ვიში 10 level-ი. ეტევა იქნება T1-ზე. უფ, რომ ხელა დემიჯი შედის T1-ზე. ვხედავთ, გადმოვიდა ლიმპი, დაიცავს, რა თქმა უნდა. ნუ სპარტანი 6 level-ია ჰუკით. შეუძლია უკვე ინიციაციების გაკეთება. სამი კაცი არის, ეხლა FNG და Mars-ი არიან. ვიშ დოქტორით
Oh, I shete wai knebat ძალიან კარგი ვნახოთ ოგებში მოერთება კი ბატონო ვიში ზევიდან მოერთება თუმცა აქვე ძალიან კარგად ჩემოდის ეს ფორი არენათი მიაჭწავს ვიშს მინუს ვიში მშვენიერი ასევე ქრონო ნიკო ბეიბი შესულები და მინუს 2 უკვე ალიანსისგან აი ჩვენი ესეთი ლამაზი კომბინაცია მოკლეს ქორი და საპორტი რაც სამწუხარო რაც იყო ამ ყველაფერში რომ ვიში მოკვდა თუმცა ფარმავდა ამასობაში კარგია ჯაირო და პატარაზე უსწრებს კიდევაც ვოიც ნეტორში პირველზე კლავ დესპროფეტია და მეორე და მესამე ადგილს ინაწილებენ სკაილარკი და ვიში რომელმაც დაასრულა უკვე მალევოლანსი შემდეგ ეითებენ ბუტსოფ სპიდის გარში თამაშობს იმიტომ რომ სათანადო გადაადგილების სწრაფე ჯეჯრობით აქვს early game-ისთვის და შემდეგი აიტემი ასევე იქნება უკვე პირდაპირ აგანიმ სკეპტრი ძალიან კარგი ხუკი სპარტანის შესვლა და კოგების ზევიდან ეგზოსიზმის ჩასვლა მოუწია აქ დესპროფეტს მოკლავენ ვიჯ დოქტორს თუმცა გაიყოლებენ რა თქმა უნდა ასევე clockworks და პრობლემები აქვს ტომანეს რომელსაც ეგზოსიზმის შეჭამს უბრალოდ და ლიმპის double kill-ი თუმცა ინიციაცია იყო ფანტასტიკური ფოკუსა შეიძლება მოყვეს ახლა აქ დიდ პრობლემებში, თუმცა გადმოდიან უკვე მოთამაშები S4-ი ძალიან ცუდი სპეარი, თუმცა ISV-ის ფოკუსას მოარტყამს, კარგი დემიჯია S4-ზე, მაგრამ ჯერობით ცოცხალი გახდება ნიკობების არა აქ ქრონოსფერო, ამიტომ ეხა მისი ჩხუბი აქ თლად გამართლებული არ არის, პლუს მანაც მალე უთავდება. FNG იმალება პარტიზანივით ტყეში, ვიში განაგზობს ფარმს. თავისი პატარა სპაიდერებით ცდილობს ახლა გაიტანოს მიდლეინი. ცოტაში არ გვაქვს ლიმპს, რომელიც 12 ლეველია. კარგი იმას ატარებს. აი ჰანსკინი საპორტება მოუყომარეს ამბავი. სპარტანობა და სტომანერმა შესაბამისად. ფოკუსი 9 ლეველი, პირველი აიტემი იქნება მაილ შტორმი. რაც შეეხება ვოიდს, ვოიდმა ცოტა გაუსწრო უკვე ჯაიროს მომი აქ და ასევე მხოლოდ ახლა დაიწყებს მაილ შტორმის აწყობას. Ну, პეტეც თავისთავად უკვე აწყობილი აქვს პირველ 14 წუთში. Skylark's კარგად მიდის, ყველაფერი ჰუდი და სანგე უკვე აქვს 600 gold ზევიდან, რა იქნება შემდეგი აიტემი დაველოდოთ. ახლა ფუგნასთან, ნუ ღვეზელი გასაგებია, ვიში, როგორც გითხარით, აგანემი იქნება. ხოლო clockwork-ი ტრანკვილები არის ზევიდან 700 gold-ი, ნუ სავარაუდოთ, სავარაუდოთ. ორჯერ თქვი, ტავტოლოგია გამომივიდა. ეს ხება blade mail-ი. ჩაცმა და ისე სიტუაცია, პირველ 15 წუთში სულ 13 kill-ი იყო, პასიურობს ორივე გუნდი, ცდილობენ farms, თუმცა farm-ი უკვე ნიკობეების უკეთესად გამოსდის ბევრად ვიდრე წინა მეფში და ამ ვოიც უკვე უნდა ვუფთხილდეთ, იმიტომ რომ ბევრად მეტი დემიჯი იქნება. ამ შემთხვევაში დამერწმუნეთ ვიდრე პირველ რუკაზე. თუმცა განვეორდები, ნუ გაუსწრეთ მოვლენებს და დავედოთ თუ რა მოხდება ახლო მომავალში. კარგი აიტემი ლინზა დაასრულა ლინამ თავისთვის. რაც მიცემს საშუალებას რომ ცოტათი უფრო უკრიდან შეძლოს სკილების გამოყენება და უსაფრთხო ადგილას იდგეს. ვიში შეჭრილი არის ახლა ტრის ზურგში და ფარმავს კრიფებს, კაილაქსაც ფრი ფარმი აქვს რეალურად. რაც შეეხება ჯაიროს, ასევე ნელელა თავის აიტემებისკენ მიდის, შემდეგი იქნება უკვე Black King Barry დაახლოებით 2.8k gold-ში. აქ ფოკუსა მარტოა, ეხა არ უნდა გარისკოს. და გარისკა. ფოკუსამ გარისკა, ფოკუსთან დაინახეს ეს ფორი გადმოხტა მიეჭჭო არენაში. ჰანსკინი აქვეა, სტანი, თუმცა აქვე counter ინიციაცია, ჰანსკინი მოყოლული არის კოგებში, გულტი მოხდა, ჰანსკინი ბოლომდე მინუს, ჰანსკინი მაპატიეთ სპარტანი. ასკინი გადაჭება აქვე ქრონო ბოლომდე ნახოთ ვის აქ დიდი პრობლემები თუმცა კარგად თამაშობს დაზღვევაზე სტომანენი ტომანენს მოკლავენ ქილიქსფრი არის ლიმპი რომელიც შეიძლება მოკდეს სკაილაკი თუ ბოლომდე
გარისკავს, თუმცა გადაიფიქრებს ვიში 13 ლეველი ტიპი აუთ აკეთებს. ხო, არასასიამოვნო. Ну, იქ ფოკუსამ დაუშვა. დაუშვა რა, ну, არ ელოდებოდა ეხა სამი კაცი თავს დაეცხმეოდა და მარტივად მოკლეს. Плюс იქ გადარჩენ სტილობდა ჰანსკინის სპარტანი და ისიც შეაფტა -2, სწაფი -2 იყო და ზევით უკვე გადავრჩით რომ ვიში არ შეიწირეს, თორე უკვე სერიოზული ესეთი კარგი ტიმფაიტი ექნებოდა. მოგებული ალიანს. საკმაოდ ნორმალურ გოლსაც ჩაიწერდა. ვიშის მოკვლითაც. სანგედა კაია დაამთავრა ამასობაში სკაილარკმა. თავის მეორე აიტემად, ნუ ხუთს თუ ჩავთვლით. ოპა, შეტევა ვიშ დოქტორზე და ნუ ეს მარტივად უნდა დასრულდეს. პლუს ლაივ დრეინი და ვედემ ვერაფერი ვერ მოასწრო რეალურად. ვიში 13 ლეველია, განაგზობს ფარმს 1300 გოლდი აგან იმამდე. ო, ჩანს აქ ლიმპი, რომელიც ზევსისმი არ აქვს, ხოდახოლდ ერთ წუთში შეიძლება და შუ დაინახავენ ახლა. ო, რა შვება აგანიმი, ხო? ვიშთან ფოკუსა კიდევ ერთხელ დაიჭირეს და ლაგუნათი მეორეჯერ მოკლეს. ფოკუსამ უკვე მეორეჯერ გაფიდა რეალურად. ძალიან ძალიან არასასიამოვნო. ფოკუსამ დაიწყო ისე არასტაბილურობა. უკვე ვიშიც გამოჩნდა სტანი მშვენიერი ლინა, კარგად აკონტროლებს სიტუაცია. სკაილარკი ესფორს შეუტევს. ძლიერი არის აშკარად. ეხლა ესფორს სკაილარკის მოკვლა მარტივად არ გამოვა. ხო, რა საკეთებს აგანიმი? მოკლედ ვერ ვნახე. მაინც ვერ გავიგე. ხო, ტოპუსამ ტუპოი ჩართა ცოტა ხნით, ბოლო 1 წუთს განლობაში ორჯერ უკვე და ორივეჯერაც მოკლეს. პრაქტიკულად ერთი და იგივე ადგილას, ну, ჯერ ფლადმიძე იყო დინარესთან, ხოლო შემდეგ უკვე თავის ტეორთან. ო, და ბიქები დაასრულა უკვე დეს პროფეტმა, რაც ძალიან ძლიერს ხდის მას რეალურად. ნორმალური ქრონოს შემთხვევაში მოკლედ ინიციაცია მოდელს ბრეიმისგან, იმიტომ რომ თუ ნორმალური ქრონო დადგა, პრაქტიკულად ვერან ვერ გადარჩება. პლუს დესვარდი, პლუს რა ვიცი, ლაგუნა, ეგზორსიზმი, არენა დაზღვევისთვის, რა ვიცი, ძალიან ძალიან მაგარი სკილები აქვს ალიანს. და მათი გამოყენება რეალურად რთული არ არის. და სავარაუდოდ მის კლიკი ლიმპისგან ან არ ვიცი, მიდიან როშანზე. შეიძლება როშანზე მიდიან. სმოუკი. ნუ როგორც ჩანს მოუწია სმოუკზე დაჭერა, იმიტომ რომ ეგზორსიზმი ჩაირთო და პრაქტიკულად გავიდა ეს ეგზორსიზმი. ვერაფერი ვერ მოასწრო ალიანსმა და გამოვიდა ისე, რომ ეგზორსიზმი წავიდა ნულში ჩაულებრივად. ეს კარგი ბრეიმისთვის, იმიტომ რომ ჩაულებრივი დამატებით დრო არის ქორებისთვის, რომ გაფარმონ. აგანიმი არის უკვე ვიშზე, ძალიან კარგია. აი, ესე იგი მუმენტსიც უმატებს აგანიმი და სპინ ვების ასე თქვა. რაოდენობას ზდის. ანუ თეფშებს გამოყენება შეუძლია. კულდაუნი არის ამდენი კულდაუნი. ა კულდაუნი პიტაპი შეუძლია. ოკეი. ნეტო სუპერსუბარი 1K, ნუ ეს რეალურად არაფერს არ ნიშნავს, აქ ყველაფერი დამოკიდებული იქნება ტიმფაითებზე, რა თქმა უნდა. ცოტა ჯაიროს ფარმი არ მომწონს, ნუ პრინციპში დაამთავრებს ახლა ბლეკინგმას, რაც ნუ მართლა კარგია, ანუ უფრო მარტივად იდგება
ნი ფაითებში და მომანამდე სმოუკი პატარა სპეის შეუკნია ნახლა ჯაიროსო დაამთავროს ეს BKB და იქნებ ერთი კილი რამე პატარა კილი თუნდაც საპორტზე ნახოს ახლა ბრეიმა ძალიან გამოადგებათ ედავენ ჰანსკინს კი ბატონო არ გარისკავენ დაიხევენ უკან და განაგზობენ ფარმს. კი ბატონო, BKB გვაქვს ჯაიროზე, შემდეგ აიტემი იქნება ბატერფლაი, ნუ რასაც ვხედავთ ქვიკ ქვიკ ბაიში. პირველზე კლავ დეს პროფეტია, მეორეზე ინარჩუნებს პოზიციას ვიში, ხოლო მესამეზე ვოიდი და იქვე არის უკვე ტიმბერსო 10000 ნეტორსით. ნიკო ბეიბი დაბლ დემიჯს აიღებს და შევლენ ალბათ როშანზე. შედიან როშანზე, ეგზოსიზმი არის, ყველანაირი ულტი არის და პირველი როშანი. Ну, უნდა მივხვდეს, უნდა მივხვდეს ახლა ბრეიმი, რომ ეს როშანია. ახოთ რაღაც როგორ გამიტარდება ახლა მოვლენები, ხომ არ ჯობია როშანში, როშან პიცში შეხტომა და უკეთესი იქნება ახლა ახლა უნდა დააბაიდნენ. კი ბატონო, დაინახეს, რომ ჰაიგრაუნდზე ავიდა უკვე გუნდი და ვიში შედის. ვიშო უფრო სწორად შეამხო რა ვინ არ არის და მეორე რაუნდი უკვე ალიასის შესრულებით ნახოთ. აი ბოდიალს ვეძახი ამას მე. ბოდიალი როშანთან დაიწყო. დედა ჯეკიდება აქვს ნიკო ბეიბის შეგახსენებთ. განაგზობს როშანზე შეტევას. ძალიან კარგი. აი მარსი მოტეხეს კარგია უთო არ გამოაყენებინებენ კი ბატონო სპარტანის შეიძლება მოგდეს. კარგი დემიჯი შედის აქ იმაზე სკაილარკის შემოვარდება. ძალიან კარგი აქვე ნიკო ბეიბი თუმცა დიდი დემიჯი ასევე ლიმზე მოკლავენ სკაილაქსაც ძალიან არასასიამოვნო ხდის ახლა უკვე ტიმფაითის გაგრძელებას ბევრი ამე გამოყენებელი თუმცა ლიმს ეგროსიზმი სანამ არ დაუმთავრდება აქ ახლა შესვლა იქნება ძალიან რთული ნუ პირველ როშანს შეირგებს რეალურად ო კარგი ქრონო ამასობაში ფოკუსად დაადგამენ თავზე რომელსაც სკილავენ უკრიდან საილენსი არის ვოიდი ამასობაში ძალიან კარგია მეორე იმაზე აიღებს ბოლომდე ფოკუსა გაახსნა ულტი კარგი ეს ორი უნდა მოკლა ყველა ვარიანში ეს ორი მოკვდება თუმცა დაკარგავენ ორ კაც ანუ და პლუს როშანს ესე იგი სკაილაკი და ფლოკროკი დაკარგა ბრეიმა და მარსიში გაცვალეს პლუს დაკარგეს აეგისი თუმცა ნუ ხედავთ რომ თვითონ უშუალო ტიმ ფაიჩი 400 გოლდით წინ გავიდა ბრეიმი ну а в ყოველ შემთხვევაში პლუსი რაც არის რა თქმა უნდა ეხლა ალიასის ეს როშანი რომ მომდენო 5 წუთი ძალიან წყალს გააგრძელებს თავის ფარმს ფეისლეს ვოიდი ну პრინციპში ვიშის აგრძელებს ფარმს რომელიც 17 ლეველია და BKB იქნება შემდეგ მისი შემდეგი აიტემი ახდება ჯაიროსთან მან დაიწყო ბატერფლაი კლოკვერკი სოლარ კრესტი მორჩით უეზელი და ლინზა პუგნასთან და სკაილარკი შივას გარდი ხო როგორც მივხვდი ო მე გონი შივას გარდი ი ბატონ ო, ეორზე გადმოვლენ, ახლა უკვე ქვევით, მალენს მოთამაშები, სპარტანი უკვე ჩასაფრებული, ელოდება თავის მომერს. მოგახსენებათ, არ არის. ო, კარგი ულტი, ძალიან კარგია საილენსი, ნიკო ბეიბი თუ მოასწევს ტაივოქს, კი ბატონო, თუმცა ლიმპის მოკლა შეიძლება ძალიან მარტივად, მანამდე იმიტომ რომ ეგზოსიზმი არ არის, ეს ორი ებრძოლება ვიშს ერთ-ერთზე, არენა წავიდა მინუსში, ნიკო ბეიბი სტანი არ არის, არანარი, თუმცა ხედავენ ლიმს, ლიმპი მაინც არ უნდა გაუშვა და ეს იქნება კარგი ტიმ ფაიტი უკვე ვიში კი ბატონო ლიპი შეაჩერეს ჰანსკინის სტანი ძალიან კარგია ლიმს მოუწევს BKB-ს გასვლა ამის გამო და ნუ მოკლავენ რეალურად მარტო FNG-ს ვიშ დოქტორზე და პატარა პლუსში გავიდა აქაც ბრეიმი ნუ ხედავთ ხო რომ რამ ხელა ოპერატესობა არის როცა ჰანსკინს უბრალოდ ლიმს არ აქვს ეგზორსიზმი და რომ წופილიყო ხა ქრონო ამ დიდი დემიჯი არ შევიდოდა დარწმუნებული ვარ ხოლო ეგზოსიზმის ქონის შემთხვევაში კიდე ტიფეთის დაწყება ძალიან საფრთხილო არის ნუ განსაკუთრებით ბრეიმის მხრიდან რა თქმა უნდა
ხო, ნეტოსებში არ იცვლება მდგომარეობა, პირველი ლიმპი, ვიში ფოკუსა და უკვე იქვე არის ნიკო ბეიბი. სხვაობა პრაქტიკულად არ არის. რა თქმა უნდა, ჯამშიც გუნდებს შორისაც სხვაობა არ არის. ბიქები დამთავრა ვიშმა ამასობაში. შეტევა Skylax-ზე, ამასობაში ტოპზე ცოტა ბევრი მოინდომა. ოჰო, კარგი, კარგი აიტემი ამოაგდო ახლა აქტი და სილვერი. ჯაირო კორპერება თავისთვის და ჩაიდგამს კიდევაც დიდი ალბათობით, კი ბატონო, ბეიზ დემიჯი ახლა მოემატება პლუს 20%-ით თავისი რაც აქვს იმისგან პლუს ზემოდან დამატებით. Skylax-ი მოკვდა, მაგრამ უპირატესობას მაინც არ კარგავს. Brain-ი ძალიან ხანდახან კიდიქით ის მათაც კი მიყავთ ხოლმე რაღაცა პატარა გოლდით. Wish-ის შემდეგ აიტემი მაინტერესებს. ეს არის, მე მგონი არა. Ასწავოთ. ხო, მოკლედ ამ აიტემების იმაში ყოველთვის ასე დიდი პრობლემა მქონდა ხოლმე მე. And over here, Radiant Tower has fallen. Ეგ არის, შემახსენეთ ერთი რაც წყობს ვიში შემე გაითემათ, რა თორე ვერ ვიპოვე და ვერც ვიპოვე. სულ მოვიწდებო. Voidi qvas janze, romotsas Chrono aqs realurat da aseve Death Prophet-i romotsas aqs aseve Exorcism-i. Es ori iseti ultimate-ia, romeltats martivat sheizleba, ragats ragatsebis dagegmoa. Magalitas shemdegi Roshanis mokla, tumsa jer ai ekha vaxsani, Roshani vaxsani da Immortal-i gaukreba Limps da team fight-i ukve arari martivi pro quradgebit unda itamashos. ო ჰექს იბატონო, ჰექსი როგორ ვერ გავხსენე? ეგ წოდებული გაკათამება. აქ თეორიის გატანა უნდა ეხლა ალიანს, თუმცა ასევე ორი ლეინი აქვს გაფუშული ბრეიმს თავის მხრივ, ამიტომ უკან დახევა მოუწევთ შვედებს ახლა. ორე პაუერებს დაკარგავენ როგორც მიძე ისე ბოტომზე. ჯაირომ დაამთავრა კარგი აიტემი მისთვის, ეს არის ბატერფლაი და ვოიდთან რა ხდება? ვოიდი შემდეგ აიტემი იქნება, ნუ ეს უკვე ვიცი რაც არის, ეს და ნულიფაიერი, ხო? ოაი, აი სმოუკი ნახოთ. Mid lane-ზე შეამჩნიეს მოძრაობა. მაგრამ არ გაისწავენ, არ გაისწავენ, მაინც ახლა ბრეიმელები დაელოდებიან უფრო კარგ მომენტს. так 30-ე წუთზე ვართ და ყოველი შემდეგი team fight-ი უკვე გადამწყვეტი არის რეალურად. ყოველი შემდეგი ასევე ოო ვიში დაინახე, ძალიან კარგია, თუმცა იქვე სპარტანი ესფორი უნდა მოკლან ძალიან სწრაფად, თუმცა ესფორი მოასწებს იქ დადგმას არენის და სპარტას აქვს ძალიან დიდი პრობლემები. საპორტი მოკვდება, ნიკო ბეიბი უს დადგმას თუ არა ჯეჯრობით არ ჩქარობს. აი ახლა ვნახოთ ლიმპი Skylark-ის წინაამდე გატელტეპორტება ამასობაში ვიში გაიქცევა ყველა ვარენში. აი ახლა დაიდგმა ფოკუსას გან ქრონოსფერო და ძალიან დიდი დემიჯი მიაჯაჭოვენ ტყეზე და ფოკუსა მოკვდება, ხო? აი ეს ამაზე ვიძახთი. კარგი team fight-ს ჩაატარებს ახლა ალიანსი, გააკეთებს მინუს 2-ს. კი ბატონო, ვიში არ მოკვდება, მაგრამ მოკვდება ფოკუსა. ვიში კიდე აწყობს სარუნა გასაკვირი იყოს. ვინ აწყოსა? ჯაგერნაუტ ფა? ეს ვინ აწყო ისა? მოჩვენა Skylark-ი, შეამჩნევს. ეს ორი მას შეამჩნევს.
ძალიან ძალიან დიდი შემინდი შემიჩევიდა ეხლა. და 5K უპირატესობა ამასობაში უკვე მოიპოვა ალიანსმა, კარგად თამაშობენ ისინი მეორე მეფსე და რეალურად თავის თავს არ გავს ბრემი, იმიტომ რომ რაც უფრო დრო გადის, უფრო და უფრო ურთულდებათ მათ, რომ პირველი ინიციატივა მათ გააკეთონ და მეორე ნორმა თამაში უჭირთ. Ну, расизам. ყველაფერი ხდება. ვიშს, აა, ყველაფერი საბძოლველად. შემდეგი აიტემი იქნება ირასა, მაინც და არა ჰექსი. ნეტოში პირველზეა ვიში. ვედავთ, გადაინაცვლა ამ წამს. შემდეგ მოდიან უკვე დესპროფეტი და ვოიდი. ამ ყველაფერს კიდე ოდნავ ჩამორჩა უკვე ჯაიროკოპტერი, რაც არასასიამოვნო რა თქმა უნდა. ექვსიკა უპირატესობა 31-33 წუთი. პრინციპში ბევრი არ არის ამ დროისთვის, მაგრამ პატარა უპირატესობა მაინც რაღაცა არის. შემდეგი მნიშვნელოვანი მომენტი, რასაც ახლა ველოდებით ჩვენ მეორე მეფში, ეს არის მეორე როშანი. სადაც უკვე ძალიან ძალიან ბევრი საინტერესო აიტემი დავარდება იმორტალის გარდა, ამიტომ აი ის უკვე მართლა ერთ-ერთი გადამწყვეტი მომენტი შეიძლება იყოს და სავარაუდოდ ყველაზე გადამწყვეტი მომენტი იქნება. მეორე მეფში ვიში 22 ლეველია. ცოტა აკლია 25-მდე და დაიწყებს უკვე მთლიანად შევსებას. თალანტ 3. Ну, ძალიან ძალიან ცოტა ქილები იყო გაკეთებული რეალურად, ანუ 26 ჯამში 16-10-ზეა ალიანსის სასარგებლოდ. ვიში მიძე იქ ლიმპია იქვე ლარგარისკავენ და აი კიდევ ერთი სმოუკი ალიანსის შესრულებით. ნახოთ, ნახოთ. კი ბატონო, სტომანენი, თუმცა ძალიან მაგარი რეაქცია დაგბლინგ დაგერით. ეს ორი შეამჩნია ვიშმა და ადო მალევოლანსი, სტანი არავის არ მოხდება. რავი, გარისკავენ თუ არა. გვაქ ქრონო არის, ფოკუს ქრონო ფოკუსაზე. დემიჯი 0, ქრონო მინუსში წავიდა, ძალიან კარგი. აი ახლა წავა უკვე კონტრი ინიციაცია, ეს ფორს უტევს ვიში ძალიან კარგად. ნახოთ, ძალიან კარგი. ამასობაში ფოკუსაზე იქნება ლიმპი. დემიჯი ექსოზიმი ძალიან დიდი. ლიმპი მოკლას ფოკუსას -1. ვიშს აქვს ძალიან დიდი პრობლემები ლაგუნაზე ვიდან. -1 ვიში ბაიბექი ფოკუსასგან, ასევე ვიშისგან და მეორე ტეპით ახლა შეუტიან და ბევრი მოკლან აუცილებლად. აქ FNG-ს ვერ მოასწრებენ და ვერავის ვერ დაიჭერენ, მე მგონი და ეს კატასტროფა უკვე, რა ვიცი, რისთვის გააკეთეს ბაიბექები. ხორებმა გაუგებარია. ნელ-ნელა უკვე სერიოზულ უპირატესობას. ოო, აი, ხა გამოვიდა, ხა დადგა როშანი, ძალიან კარგია. Ну, ხა ბაიბექებს თუ ამითი ცოტას გამოასწორებენ მდგომარეობას, იმიტომ რომ ქრონო ეგზოსტი არ არის, ამიტომ ყველა ვარენში როშანი უნდა აიღონ, თორე ჩოვლებრივი კატასტროფა არის. სპარტანი S2 ულტით შემოვარდება. კი ბატონო, S2-ის მოკლა შეიძლება სპარტა, თამაშობაში სპარტანი მოკდება, მიყვება ამ ყველაფერს S2. როშანი ჩვენია, სკაილარკი გააქრეს, ლიპი გააკეთებს BKB-ში ამ ყველაფერთან ეროსიმის გარეშე. მეგობრებო, შეგახსენებთ, ო რა მხოლოდ დემიჯია უკვე ალიანსის მხრიდან, უც ძალიან დიდი, ვერ უმყოლდება ამ ყველაფერს ბრეიმი. სამწუხაროდ სკაილარკი ვეღარ უძლებს ამ ხელა დემიჯს, რადგან ვიზახთი და ახლობით ეს 15 წუთი მეთქი იქნება მეთქი მაქსიმუმ სკაილარკის დომინაცია, ხოლო შემდეგ უკვე უფრო და უფრო როცა გაძლიერდება ალიანსი, სკაილარკის აღარ იქნება მათთვის ბარიერი რეალურად. ხო, ნუ ფოკუსა მეორე მეფში ისევ ის ჩვეული ფოკუსა არის, რომელიცაც ხედავთ ხოლმე ჩვენ უმეტესწილად და ის ფოკუსა არა, რომელიც ფუშავს ინიციატორია team fight-ებში და არაფერს არ ეშინია. Ну, გმირის რეალოდ ეხა ისეთი არის. აქ შეტევა Nico Baby-ზე, თუ გამოვა. ვაიმე, ჰუკშოტი აცდება და აი ჰუკშოტი ასტენის გამო ეხლა საკმაოდ კარგი kills გამაზავენ. ჟარგონულად რო ვიხმაროთ, ეხა ბრეიმი. შემდეგი აიტემი Butterfly, აი ყო და აიოს კადი და სატანი იქნება ან ერთი ან მეორე ფოკუსას ჯიბეში.
გაინახე Skylark-ი. მიაწეპეს, მიაწეპეს, მიაწეპეს ხეზე. FNG უძუ დახარჯავს, არ დახარჯავს, შეტევა იქნება, სტანი არ გამოვარ ლინიაზგან, ძალიან კარგია. Nico Baby უძ გამოიყენებს, თუმცა კარგი ქრონო არ არის, მოკტება მხოლოდ კარგია, ორ კაცს მოკლავენ. კი ბატონო, შეტევა ფოკუსაზე, ბაში ერთი, მეორე ბაში ძალიან კარგია ვიში მხოლოდ ხოთ. ეხლა მოა ფოკუსას ნული შანსი, დაკარგავს აეგის. ვიში იმალება ბაიბექები ჩვენებისგან. ორასტანი ლიდა შესრულებით, ორ კაცს ვიში და ფოკუსა მოკდება და ეს ჯიჯია, მეგობრებო, ჩოვლებრივი გაგზელებას აზრი არ აქვს არანაირი. დაბლ კილი ლიფი შესრულებით და Skylark-იც ვერ გაუძლებს ამხელა დემის. მინუს Skylark-ი, მინუს Spartan-ი, მინუს 5. GG well played. 1-1. Bravo Alliance. ხო, მეორე მეფში უკვე ალიამსმა, რა თქმა უნდა, დაგვანახა თავის თამაში. იგივე გააკეთა რაც პირველ მეფზე რეალურად ბრეიმა, თავიდანვე მოიპო ოპერაცობა და შემდეგ უკვე ის მასა, რასაც ქვია ასე ვთქვათ, ნაფარმი, მარსი, დესპროფეტი და კარგი დემიჯის მქონე ვოიდის გაჩერება აბსოლუტურად აქ არაფრით არ შეიძლებოდა, ჯერ მარტო იმიტომ რომ ჩაოლებროთ ერთი სტარის კი არისო ბრეიმის გუნჩი. რავი, გავაკეთოთ პატარა შეტარებები, აგერ ფოკუსა Nico Baby-ის წინააღმდეგ, რა თქმა უნდა, აქ Nico Baby-მ ბევრად უკვე კარგად თამაშა. კილები ცოტა, მაგრამ ნუ ასისტებში ხედავთ 10 ასისტი არის. ჯამში ამენ კილი გამოდის 27 კილში, კი ბატონო. 50%-ში მიიღო დაახლოებით მონაწილეობა, უბრალოდ ზუსტად. 5-5-4-ზე აქ ფოკუსას, ნუ ეს კარგი სტატისტიკა, ნუ პლუს მინუს თვითონ ბალანსი სტატისტიკა ეს ელი გეიმის დამსახურება არის. რაც შეეხება მიდლეინს, აი ვიში იყო ძალიან არააქტიური, რაც მას არ ახასიათებს ხოლმე, არა და პირიქით ისეთ თირკოს გმირიყავდა ისეთი რომ უნდა ყოფილიყო აქტიური, მაგრამ რატოღაც უფრო მეტი ასე ვთქვათ იფარმავა ვიდრე ინიციაცია გამოიჩინა. ხოლო რაც შეეხება ლიმპმა ფარმაც კიდევაც ინიციატივაც გამოიჩინა, ორივე როშანი, ნუ ერთი როშანი მოკლეს, ესე იგი ალიასმა და ერთი ბრეიმა, თუმცა ნუ იქ მეორემ იმდენი ბაიბექი გააკეთეს, უნდა მოეკლა, თორე უკვე იქვე შეიძლებოდა რეალურად GG-ს დაწერა. Ну, მოკლედ 1-1 ალიასი დაბრუნდა, გააკეთა ძალიან მაგარი კამბექი და ყველაფერი გასწრებ უკვე მესამე მეფზე და მე ვურჩევდი ბრეიმს დრო ისევ ისეთი როგორც პირველ ხელში, ასე ვთქვათ, დრაუტს მიაქციო ყურადღება, სწორი დრაფტი გჭირდება ახლა უკვე მესამე მეფის რომ როგორც მინიმუმ თანაბარი შეხვედრა იყოს და კარგი შანსები დარჩეს იმისთვის რომ კიდევ რამენაირად წავართვათ ეს სერია ალიანს 2-1. შევისვენოთ მეგობრებო 10 წუთით და მალე დაგებრუნდებით არ დავიშალოთ.
wouldn't be an Alliance series if it didn't go to a third game. And Brame, do give us a third game. And yes, I say that because Brame didn't really have as good of a plan as they did in the first game. And Alliance, on the other hand, they did, and they made sure to execute it as well. It is 1-1 here, Brame versus Alliance in the upper division of the Western European DPC League. You're watching Dreaming Season 15, powered by Intel. I'm here with BSJ and with Cap, and they were not impressed by the Brood, right, Brian? Yeah, I mean, Cap said it was cute. You know, he said they might have been like a little Jimmy too cute. Here, it was just too damn cute. Yeah. Like, I think up until that point, I'd love to see that game run out with, like, a normal mid. Yeah. Just see how it plays. I'm not saying Brain would have for sure won. Maybe. Yeah. I know they had a plethora of stuns, according to Brian. Yeah. There's a lot of stuns coming from the They were building a Scythe of Vise, I believe, towards the end there. But, yeah, the Broodmother, it really annoyed me. I remember I watched one team fight around the Roshan pit, and it was like, Clockwork jumped in on Mars, and I see Broodmother. Here she comes. And then one nuke goes past, and like a bunch of spiders die. And she's like, nope, I'm out of here. And I was just like, that's it? That's it. That's your contribution? And she had no contribution really before that because she's like, well, I got my Orchid. I'm going to need an Aghanim Scepter. I, of course, need a BKB in this game. So I'm Next like, item all right, syndrome, hopefully yeah. we finally have this big impact. He's got the BKB, but guess what? You don't have any damage with no spiders. If you're not China, then stop picking this Broodmother. I'm tired Unless of seeing it. Unless you tried it out bad. In your scrims It's boring, first. Too, you know? Nobody wants to watch it. We want to watch stuns and... Yeah. Flashing lights and big team fight, big circles. Yeah. And until these other regions figure out this hero and how to make it work, I don't want to see it. I'm gonna be betting against every team who picks it. All right. Well, not literally because he's not allowed to do that. Correct. Okay. Is he not? But also, like, okay. Actually, I'll make an exception. If they literally just have no AoE nukes at all. And the spiders can actually just feast on people, then sure. But your damage is so based around the spiders. And the spiders don't have any magic resistance anymore, so they just get blown up by any passing nukes. And they picked that Brood into the Lina and into the Death Prophet. They were already picked, so those nukes were already there. And on top of that, Alliance was very good in shutting down Focus's Gyro, and that is what Purges wants to talk to us about. Thanks, guys. Yeah, Gyrocopter was the major focus for the ganking duo of S4 on the Mars, as well as Houndskin on the Lina. In this case, kind of waiting around for somebody to come mid. Luckily, they found the most important hero in the mid lane, which is Gyrocopter. We have Spartan jumping in to try to interrupt this a bit, but most of the damage is done at this point. So still, the Gyrocopter ends up dying. And this happened multiple times in this mid-game phase of the game. Houndskin got a lot of space on the map to push lanes because he can do it pretty safely. And outside of like Clockwork, they don't really have the best diving and killing heroes. So here's another example of Focus getting caught once again. Pre-BKB timing, he gets blown up, no repercussions in that instance. Oops, jump one clip. And then when the Roach fight, I thought what was kind of interesting was that you could kind of see the previous memory of what happened to Gyrocopter come into play here as they thought about engaging into the Roche pit. Wish got on the Roche at least once here, but they're terrified of Mars combo, they're terrified of Chronosphere. They end up hookshotting in on S4 here on the side. Over on the right, there's the hook shot. They go in, and here comes everybody on Brame running in saying, okay guys, it's time to fight. And the cooldown's really good. This is Roche stomping most of the spiders here, and Spartan got S4 segmented on the side without a BKB, so they potentially had the ability to kill him, but Limp did a really good job separating them. But he did lose a lot of HP, but by the time that his BKB got popped there on the right side, the Timbersaw ends up dying, so they just don't really have any gas left in the tank here. They didn't feel comfortable initiating because there is still a Chronosphere in this fight. Ultimately, the Chronosphere comes out here, it goes on Gyro, this is what he's been afraid of, and they do keep him alive. But ultimately, Roche dies, Aegis gets dropped on the ground, so it just becomes a disengage instead. He eventually pops BKB, but like, you know, the engagement's over, all they do is pick up S4, not really worth it. This kind of happens a few more times. They eventually do a good call down here as well. Nico Baby jumps out, Limp gets kind of low. S4 just got about 300 gold for those spiders, by the way, with a simple basic attack, making Wish pretty much useless for the rest of the engagement. Once again, not able to get anything. And then finally, because of the poor jump by Brame, Houndskin just keeps doing what he's been doing all game, pushing creep waves,
killing trees, hitting towers. He killed this tier 2 tower by himself as a 4 position hero, which basically should never happen. And in the meantime, eventually there is an engagement over here in the mid lane that goes pretty good for S4, but the fight continues. They chase, and once again, you see the same thing. Gyrocopter just not allowed to be effective here. Gets chain nuked from full to zero, didn't get to pop BKB, and just really didn't get to have a good game. And as a result, Alliance stayed on top of the net worth. They stayed on top of the net worth, they stayed on top of the game, they take the game, and Alliance make it look easy. This is why you see a pipe, by the way, on Broodmother, because it's right now, because it's really important to keep your spiders alive. All right, let me give you a stat to illustrate the uselessness of this hero, okay? Okay. He did 9,000 and some change damage in that game. So let's go ahead and just bump those numbers up. Let's make it a flat 10K, all right? He gave away 2,500 gold in spiders. Jeez. So you effectively paid 2,500 gold. One gold for every 4 bit of damage you did. Does that sound like a good trade-off to you? You know, if I could nuke somebody for 2,400 damage at the start of the game, I'd do it for 600 gold. You know what? Okay, we are very critical of the Broodmother, and I think that in retrospect, Brain will also see the light and probably not go for Brood in this situation again. So we're going to figure out and find out what they have in store for us for this third game and see also where Alliance is going to go with the third game as we are ready for the draft. After the break. We've got game two! Take a chance at a better life. Memories left behind. Closer now. Stop it! Plan anyway. It's Dire's turn to ban. Brundovit მეგობრებო, მესამე რუკაზე ბრეიმი ალიანსის წინააღმდეგ, ალიანსი ბრეიმის წინააღმდეგ, როგორც გნებავთ 1-1 და გადამწყვეტი მეფი ამ დაპირისპირებაში შეძლებს თუ არა აუტსაიდერი ჯგუფის ლიდერის დამარცხებას, რომელსაც 4-0 აქვს ამ შემთხვევაში. რა თქმა უნდა, ალიანს გულისხმობ. ამ ყველაფერს ჩვენ ვახავთ ძალიან მალე, დაიწყო ბამფიკი და ბანებსაც შეიძლება ალიანსმა პირველი დაბანა Elder Titan-ი, ხოლო ქვევით Spartan-მა თავის მხრივ მოიცილა Snapfire-ი. და აქვე მიაბანავს ახლა უკვე მეორე გმირსაც. It's Radiant's turn to ban.
Ო, საინტერესო ბანი, ეს არის ლაიფსტილერი. შეიძლება რაღაცა, რა ვიცი, ფანტომს ხომ არ უმიზნებენ შემთხვევით. 10 seconds. 5 seconds. რეიმელები. თქოს მაგას მიუთითებს. ლაიფსტილერის ბანი. Interesuo. It's Dire's turn to pick. Joconda Sizmrebi. Nico Baby, ну, საუკეთესო საუკეთესო carry არ ვიცი, მაგრამ ну, ევროპის top 5-ში რო არის, ну, უეჭველი, წყალი არ გაუვა. მეტი თუ არა, top 3-ში შეიძლება შევიყვანოთ. 10 seconds. იმის გათვალისწინებით, სიტყვაზე მირიკლი არ ჩავთვალოთ. 5 seconds. ნუ მირიკლი მიდლეინერია, ანუ მაგალითად ანა, ნიკო ბეიბი და რავი, მესამე თქვენი გემოვნებით იზგნებათ თუნდაც მატომბამანი სიტყვაზე. ამიტომ, ნუ როგორც მინიმუმ, სავარაუდოდ 3-ში არის ევროპაში ნიკო ბეიბი ყველა შემთხვევაში. 10 Lion. ხო, წამოვიდა ფიქები, ალიანსმა იქ ლინა დაბანა, მეორე ფიქებსაც შეიძლება Timberso და Lion-ი აიღო ახლა ალიანსმა. ყოვით ბრეიმისთვის კიდე კენტაური, ასე თქვით, ასევე მეტას გმირი და კიდევ ერთხელ უგნა. სავარაუდოდ ისევ მეოთხე პოზიციის. ფანტომასასინი თვითონ დაბანა ბრეიმა. ხო, საინტერესოა. რატომაც არა ალიანსი ამას არც მიაქცევს ყურადღებას, შეიძლება ისევ ვოიდი აიღოს მესამეჯერ ზედიზედ ნიკო ბეიბისთვის. პირველში ნუ არ გამოუვიდა, მეორეში უკვე იდეალურად ჩაჯდა და ამ ჰაიპზე შეიძლება მესამეჯერაც მიაყოლონ. არაფერი არ არის გამორიცხული. მანამდე ნუ ბანებზე ვართ. მესამე ბანი იქნება უკვე ხა S4-ის შესრულებით. It's Dyer's. Ursa. Ну, логикури бани Альянсისგან ეს Timbersaws. რომ არ შეიქმნას დიდი პრობლემები, იმიტომ რომ იქ შენელება მეორე პლუს პუგნას ბერჟ დემიჯი სერიოზულ ზიანს მიაყენებდა Timbersaws. ფაქი დაბანა Spartan-მა. ნა მეოთხე ბანი. იქნება ახლა უკვე შემოთავაზებული ალიანსისგან. 10 seconds. 5 seconds. Just who will die man? ჯაირო მოიცილა ალიანსმა, არა და ნამდვილად არ გიჩნდა და კიდევ ერთხელ რო ეთამაშა ხა ჯაიროს. კაია რო დაბანეს, არ აიღეს ფოკუსზე ჯაიროს ნამდვილად. 10 seconds. აკული მიგზა შეიძლება მორფლინგი აიღონ. საბოლოოში რომელიც პლუს მინუს კარგად კარგად შეუძლია და აკაიტოს Timberso. ბერჟ დემიჯის პუგნასთან ერთად კარგი აკეთ აზარალოს. მაგრამ რა ვიცით? ჯაგერნაუტი ამასობაში ბანი ბრეიმისგან. ახლა ეს ფორის ჯერია. 10 seconds. წავიდა უკვე ქორების ბანები. 5 seconds. ზევით მეხუთე და მესამე პოზიცია გვაქვს, ან მეოთხე მესამე. ვეით ყველა ვარიანტში მესამე მეოთხეა ახლა ბრეიმსთან უფრო მარტივად არის ყველაფერი. 차피크타 차피크타 S4-ი. მაგრამ იმ ხელა გამოცდილების ადამიანია, ყველა უბრალოდ თქო, დროს ახლა არ კარგავს პირიქით.
შიფრავს ახლა რა შეიძლება რა კომბინაციის შეიძლება ითამაშოს ბრეიმა და ზუსტად იმ გმირის დაბანვას შეეცდება. ხოლო ბრეიმი კიდე პირიქით ბანიდან გამომდინარე უკვე დაფიქავს თავისთვის. It's Radiant's turn to pick. Betrayderi, ასევე კარგი ბანი ესეც Timber Souls დაცვისთვის. რა თქმა უნდა, პირველ რიგში. It's Dire's turn to pick. Dire's არის ალბათ მეხუთე პოზიცია, მაგრამ მეოთხეზეც შეიძლება, მაგრამ ალბათ მაინც მეხუთე არის. Undying-ი ალიანსის შესრულებით. შვენიერი ლეინინგ საპორტი. Mereska has arrived. Darkwillow Spartanisgan. მეხუთე პოზიციაზე. თვითონ თავისი გმირი არჩია, ამაზე ითამაშებს. დარჩა ბრეიმს უკვე 2 ქორი. ეს არის მიდლეინერი და ქერი. იგივე ვარიანტი აქვს ალიანს და Dragonite, ეს მიძე იქნება. Last pick-ი კვლავ ალიანსს აქვს, თუმცა ბრეიმს შეუძლია უკვე დაფიქოს გმირი, რომლითაც შეძლებს დადგეს DK-ის წინააღმდეგ. 5 seconds. უკვე მესამე მეფში. აქ მაინც აქვთ მათ პატარა უპირატესობა. შეუძლიათ დააბალანსონ თავიანთი პიკი. It's Dire's turn to ban. Morphling-ი. გამოვიცანი მაინც Morphling-ი აიღო ბრეიმა და Morphling-ზე ითამაშებს, რა თქმა უნდა, ფოკუსა. ბოლო Morphling-ები გვახსოვს მის შესრულებით. სრული კატასტროფა, შეიძლება ითქვას, ამიტომ რა ვიცი. უკეთეს ველოდებით ნამდვილად. პიელი დაბანა ბრეიმა, ეს Morphling-ისთვის მოიცილეს. რა თქმა უნდა, და უკვე მეხუთე, უკაცრავად მეექვსე ბანი იქნება ალიასის მხრიდან. 5 seconds. ხო. რეალურად ვაიპერი ვაიპერი რომ აიღოს ალიანსმა გამოკვეთილი ქერი აღარ ეყოლება და ცოტა პრობლემატურია ლეიტ გეიმისთვის, თუ მივიდა იქამდე. ხოლო ხოლო ამიტომ ვფიქრობ, რომ საუბრობთ ვაიპერს აღარ აიღებენ და დაბანვას აზრი არ აქვს. მაგრამ შეიძლება დაბანოს კიდევაც, მაინც ყოველ შემთხვევაში მოიცილებს. პრობლემები არ შეუკვეს. თუმცა მოგეხსენებათ, კლავ არის Void-ი მაგალითად თამაში. მე გქონი Void-ის დაბანვა უფრო სწორი იქნებოდა ახლა ჩემიაც. ათუ თუმცა მაინც ბევრი ქერი რჩება, რომელიც Nico Baby-ს შეიძლება აიღო. ყველაფერი მოკლედ ხა პიკერებზია დამოკიდებული, ანუ S4-ზე და Spartan-ზე. Spartan-ი ახლა გააკეთებს თავის ბოლო მეშვიდე ბანს და შემდეგ უკვე დაფიქავს თავისთვის midlaners, Ember-ი დაუბანეს. This Slarky. So I just wanted to Slarky and Void to დაბანავენ. Slarky-ს აღება შეუძლიათ. Alliance მეთქი უნდა მეთქვა და Slarky დაბანეს და აქ კიდე პირიქით მოხდება სავარაუდოდ. ანუ Void-ის აღება შეიძლება ძალიან თავისუფლად ისევ. მანამდე ბოლო ბანი აქვს Alliance-ს. ახლა უკვე შეუძლიათ დაბანონ ის გმირი, რომელსაც იყოზე არისურებდნენ. ხილვას Dragonite-ის წინააღმდეგ და ეს შეიძლება იყოს მაგალითად It's Dire's turn to pick. Rubik-ი. კარგი, ანუ ფიქრობენ, რომ Pugna არის მაინც. Midze. ანუ ასე ფიქრობენ. და Brain-ის ბოლო პიკი. Savaraudot Midlane-ი და თუ არა და მართლა რაღაცა მეოთხე პოზიცია უნდა იყოს.
თუ უგნა აუტ გაწვლილი ეხა Dragonite-ის ინამდეგ last pick-ი იქნება უკვე S Force. ახო თითი დახურავს Spartan-ი. აი signature job-ია რა მე, ვინც არ უნდა იყოს მეოთხე პოზიცია იქნება თუ მიდი იქნება ამ მნიშვნელობა არ აქვს, ამე ისეთი გმირი რომელთაც კომფორტულად იგზობს თავს ნებისმიერი მოთამაშე Brain-დან. მაინც მესამე ფია გადამწყვეტია და ამის მეტი შეცდომის დაშვების უფლება რა თქმა უნდა როლთ არ არსებობს. ყველაფერი წდება ახლა და აქ. წამოვიდა იდეები, შეიძლება ტინკერი იყოს. ტინკერი DK-სთან რეალურად ეგ როგორ ჭრის ეგ არის საკითხი. Shadow Demon-ი. გასაგებია, ასე იგი პუგნა წავიდა მიძე DK-სთან. Okay, საინტერესოა. Ну, მე ალიანსის ადგილას მე ვინმე კითხება. მაგრამ რა ვიცი, Void-ი მე მგონი ისევ იდეალური ვარიანტი არის. თუმცა Void-ისგან თავდასვითი მექანიზმი არის უკვე Shadow Demon-ის სახით, ესეც უნდა ვთქვათ. შეიძლება გადაიფიქროს და რამის სხვა ქერი აიღოს ალიანსმა და ქერი კიდე ძალიან, რავი, მილიონი ქერია დარჩენილი. Ну, Void-ი პირველ რიგში. Мне შეიძლება კიდე Луна Спектри. ეს იქნება Nico Baby-ის Спектри, რომელსაც ჭირდება მილიონი ფარმი, მაგრამ თუ გაფარმა, ო, აი მერე ხარცოდო ალიანსი მოკლედ სპექტრზე ითამაშებს Nico Baby, Limpy, Dragonite, FNG, Undying-ი მეხუთე პოზიციის, Huntsken-ი მეოთხე პოზიციის, Lion-ი და S4-ი მის ერთ-ერთი საყვარელი ოფლეინერი Timbersaw-ს შემოგთავაზებს, რაც შეეხება Brain-ს. ფოკუსი იქნება Morphling-ზე, Spartan-ი, Dark Willow, Wishy, Pugna, Skylark-ი. Enter Warrunners, რომელსაც ფანტასტიკური სეტი აქვს და Shadow Demon-ზე ითამაშებს Stomanen-ი. ძალიან კარგი, ველოდებით მესამე გადამწყვეტი რუკის დაწყებას და უსრო წარმატება ორივე გუნდს. Ну, რა თქმა უნდა, გამორჩეულად Wish-ს და Brain-ს თავისთავად ჩვენი მხრიდან ასე უფრო სწორი იქნება. კარგით მეგობრებო, გამამხნევებელი ტაში ორივე გუნდს გამარჯვებს უძლიერესი და აბა წავედით. ვაჩვენებენ ფოკუსას Morphling-ს ბოლო თამაში 8-18-ზე, 18 კომენდი აქვს 15 თამაში. აი, ნუ რენკები გავატაროთ, უკვე მილიონჯერ ნახეთ. პირდაპირ თავიდან რომ მივოდინოთ თვარი თვალი გუნდების გადაადგილებას. რადიანტიდან შეუტევს ალიანსი, ხოლო დაიერს მოირგებს უკვე შესაბამისად Brain-ი. უიშის პუგნაზე იქნება ბევრი რამ დამოკიდებული. აკაც ოჰ, Stomanen-ი დაინახეს და Stomanen-ის ქილი იქნება სავარაუდოდ. არგისტანი. კარგი ბადი ბლოკინგი. და ფეზლადი.
Opopopopop დააგვიანეს კარარა ეს ფორი შევა ბოლომდე მაინც ყოველ შემთხვევაში არნაირ რისკი არ იყო ძალიან მარტივი ფეზლოდი გააკეთა ახლა აქ ალიანსმა სტომანენზე და 1-0 ძალიან კარგია აქ ფოკუსა შეამჩნევს მას ლიმპი დაუთმობს მაინც რუნეს არ გარისკავს მოწმეში ეს ფორიშია მოწმეს შენიშნეს უბრალოდ ალიანსმა კლავ როგორც მეორეში ახაც სამი რუნე აიღეს ერთი აიღო სკაილარკმა ბრეიმისთვის და კლავ ახაც პატარა უპირცობა მოიპოვა შვედურმა გუნდმა ვიში ლიმპის წინააღმდეგ პუგნა დიკეის წინააღმდეგ მიდლეინზე კარგად და ბლოკინგა აქ ვიშმა წავიდა ფარმი ნახოთ იქ ფოკუსას თავიდანვე აწუხებენ სტანი ამასობაში სპარტანზე კარგი დემიჯი შევიდა დარკვილოუზე ეს ფორს მე მგონი 0 პრობლემა ექნება ამ მიდლეინზე უკვე გასაგებია ანი სპარტანის ჰილი უნდა მეთქვა თუმცა ერთი დატყვა დააკლდათ ალიანს მოთამაშეებს კონკრეტულად ანსკინს აქეთ სტომანენი ისტრაფენში გაი ყანს ეფენჯის ო კურიერი სტომანენმა მოკლა ძალიან კარგია მოასწრო მოტანა კურიერმა იქ აიტემების თუმცა უკანაგზაზე პატარა გოლდი მოიპოვას შეტევას კაილაგზე თუმცა სტანით ორკაც შეაჩერებს იმ წუთასვე და გაიადვილებს უფრო სეიფ პოზიციაზე გასვას FNG DKT კარგად მოქმედებს Nico Babyც შვენიოთ ფარმავს შეჯობით სპექტზე 8 აურზე აქვს მას კრიპტატი იხედავთ სტომანენი გაიყვანს Nico Babyს disruption-ში თუმცა მეც საინტერესო არაფერი არ მოყვება ამას FNG კარგად შეაწუხებს აქ სტომანენს პლუს დაგერი მოხდება იქ სპექტრისგან ახტევა მიდლეინზე კარგად და ყველაფერი ვის შეჯრობით 9-10-2-ზე 11-2-ზე იქნება ახლა შეიძლება range creep-ი შვენივრად ნაკ 12-12-2-ზე 7-1-ზე ხოდახოთ DK-ს უკვე უკეთესობა მოიპოვა ვიშმა ძალიან კარგი კარგი სკილი გამოყენებული სტომანენი TP-აუტს გააკეთებს tower-თან რო არ მოკლან, რა თქმა უნდა, იქ Natal Creep-ის ტანს გააკეთებს, FNG-ზე თუ იქნება შეტევა, არ გარისკავენ. შეჯრობით კვლავ ყველაფერი თანაბრად, თუმცა ფარმავს ვინ? ფარმავს სპექტრი, სასიამოვნოა, ცოტა Creep-იც არ ყოს მოკლული. თავის მხრივ Morphlings, რომელზეც ფოკუსია. სპარტანი. ანსკინს არ კონდეს პრობლემები. მედია. კაილარკი. სტანი, კარგია. ჯეტევა სპექტრზე. დაბლეჯი. დაბლეჯი. კი ბატონო. თუმცა ნიკობები თავიდანვე ხედავთ ოიქ შეჭამა ხა ტანგო და 11 და 11 HP regeneration-ში ხונה წამში და მის მოყვა ხა თქონდა. ესე დგომარებაში მარტივი ნამდვილად არ არის ფოკუსზე შეტევა მანას კარგად წოს ლაიონი სპარტანი თუ დაეხარება თავის კერის ეხმარება მაგრამ დიდი ვერაფერი ვიშთა რა ხდება 22-2-ზე 18-ის წინააღმდეგ ო სპარტანს პრობლემები სპარტანი მოკვდა მოკეთულად კი S4-ი შეირგებს ამ kills ფოკუსამ ჯობია farms მიხედოს კლავ სკაილაკთან არის ასევე ყველაფერი კარგად 21 კრიპტოს 8 დინაი სტომანენზე თუ იქნება ეხლა შეტევა ნახოთ ო ბეიბი FNG საკვი არის ჩააგდო დიკეი რუნებზე გადაინაცვლებენ ალბათ ნიკო ბეიბი
აიყი და Ring of Health-ი Poison-ი კარგად დააგროვა სტომანენმა მეოთხე უკვე დონის. იქვია მეხუთე, ახ მეხუთე აცდება, მეხუთე აცდება. ბევრი დემიჯი ვერ მიაყენა სამწუხაროდ. არა უშავს. კარგი იყო ეს ბორზე შეტევა, კარგი ჰარასინგი. ან სკინი, სტანი თუ აქვს, სტანი აქვს, შეინახავს. ახოთ, კარგია, პრამპლმეში გაეხვია იქა ლაიონი, ფოკუსას წოვენ ისევ მანას. კარგი დი რეინჯი აქვს ამ მანის ამოწოვას, ეხმარება ეს ყველაფერი ჰანსკინს. სპარტანი კარგად ახარესებს ეხა საპორტს. თობაში სტანი ასევე შვენიერ ლაიონისგან ეს ფორი შედევრულში გავა. თავს დაიცავს ამითი. ფერია ნიკო ბეიბის პრობლემები. კაილაკ სტანი თუ აქვს? კარგი დაბლეჯი შევიდა, მაგრამ არასაკმარისად რომ მოეკლათ ახლა ნიკობები თუ არა და ძალიან ძალიან კარგი ქილი იქნებოდა ეს უკვე ბრეიმის შესრულებით. რა ხდება ვიშთან? ვიში და 37-2-ზე იგივე სტატისტიკა არის ზე, ასევე DK აბსოლუტო თანაბარი აჩვენებლები ორივეს. ო ჰანსკინი, ჰანსკინი განგავს, უბრალოდ სამი კაცი განგავს ახლა ვიშს. ვიშ უნდა მიხვდეს ამ ყველაფერს, გაისტანება კი ბატონო ლიმპისგან სტანი თუ გავა, სტანი გავიდა. FNG-ს აქვე არის, თუმცა სტომანენი და ავდა ლაივ დრეინი, ნუ არ გარესკავს ვიშ კიდევ ერთხელ დისტრაფშენში სტომანენი გამოყენებით. ედავთ იქ დაიდგა ტომბი. სამაგეოთ ტოპზე მოკლეს ფოკუსამ ბრამბლ მეისის დახმარებით. მოკლა S4-ი, ძალიან კარგი ჰილი მორფლინგისთვის. და რეალურად უგებს ნიკო ბეიბის ფარმში ჯეჯერობით. მორფლინგი, რაც გვახარებს, კაილაქსაც ფანტასტიკურად აქვს ყველაფერი. პირველზე სულ ცოტათი წინ არის DK-ი. ფოკუსა მეხუთე ლეველია. ლეველთ მაინც უგებს და ეს ფორს ეხა ისევ არის სიტუაცია 2-1-ია ჯამში. ჰილები, ნუ აქ ეს ფორზე 0 ჯემიჯი ნებივია. შეტევა ნიკო ბეიბიზე, დისტრაფშენი, პოიზონი, მესამე დონის FNG დაბრუნდა ლეინზე და ეხმარება ახლა თავის ქერის, იმიტომ რომ აინც უჭირს მარტო დგომა, პაუერის ქვეშაც კი ფარმი. ლიმპი პირველ ლეველია. შემდეგი აიტემი სავარაუდოდ დაგერი იქნება 30%. ჯერ კლერიტიდან, ნუ მერე დაგერი. ორ ლინზას აპირებს ვიშ. თავის პირველ აიტემს. ო, აქ შეტევა სპარტანზე, ნუ სტანი გამოყენებული იყო, შედევრულმი. ფოკუსა გადაიქცევა ეს ტიმბერსოუთ, ნახოთ. ფოკუსა კი ისევ ტიმბერსოუთ, შვენიერი სტანი ჰანსკინსთან აწდება ეს ორი. კარგია, კარგია, გაყვება ახლა უკვე რაით კლიკით და ეს ფორზე ფოკუსა მეორე სკილით, ბრავო. სოლო ქილი შეიძლება ითქვას, კი სპარტანი ეხმარებოდა, მაგრამ იქ ფოკუსამ კარგად დაჰარასა და კარგი დემიჯი შეიტანა ალიანსის ოფლეინზე. ამასობაში ვიში და სკაილარკი უტევენ ტერს ბოტომზე, იქ დადგმული არის ტომბი. არ შეუშლით ხელს. -1, სკაილარკი შვენიერ ფარმზეა, ჰუდი აქვს. უკვე შემიგი აიტემი იქნება გადააბამს, ანუ პირდაპირ. Pipes of insights. Nico baby, 6 level-ი. Vanguard-ი აქვს, ნუ სწორი გადაწყვეტილება, შემდეგი აიტემი იქნება манта стайли, ესეც სტანდარტულად სპექტრის შესრულებით. ლიმპი 9 level-ი. როგორც გამოვიცანი, დაგერი იქნება შემიგი აიტემი, აქ ეს ორი უკვე არ უშინდება თაუერს ძალიან მარტივად. სტანი, შედოუერმი ძალიან დიდი დემიჯი, სტანი ასევე სკაილარკიც მოვიდა და
ესე მარტივად საპორტი ოფლაინერთან ერთად შეიძლება ითქვას სპარტანის სოლო კილი იყო პრინციპში. კარგი აითემი ამოვარდა ბრუმ ჰენდლის სახით ეხა სპექტრისთვის. ნახოთ ვიში. ბევრი დემიჯი ვერ შეიტანა, მაგრამ დაახლოებით 20-35%-ის ლაივ დრეინი განახორციელა ეხა ლიმპზე. თავისთავად ეს საკმარისი არ არის. არ იყო, რა თქმა უნდა, ქილის გასაკეთებლად. არ იყო კი არა, ძალიან შორს ყო ეს ყველაფერი. Pico baby, კლავ, როგორც მე პირველ მეპში, პირველი 10 წუთს მე არის ბოლოდან მეხუთე ფარმში. პირველზე არის კენტავრი, რაც არ უნდა გასაკვირი იყოს. და ნუ კარგია რეალურად. სწრაფი აითემები დაგერისა და ფაიფის სახით. Вообще фантастиური იქნება მის შესრულებით. შეგოდის უკვე DK და მესამეზე არის Wishi. უგნაზე. პატარ ჰარეს წავა ეხა Skylark-ზე, ეს ორი კი ბატონო Hanskin-ის. აქვე არის Deathfinger-ი თუ აქ. ნახოთ. ფაიფი კარგად ჩაირთოს ტანი, ეს ორი აგძელებენ ისევ Skylark-ზე შეტევას ამასობაში იქა. DK-ის აქ ძალიან დიდი პრობლემები და DK მოკვდება ძალიან კარგი ჰილი. კიდევ ერთი სტანი Skylark-ი მოკვდა, გააწამეს, მაგრამ ხოლმე ნახევარი HP ჩააკლეს. Ice Force აღარ აქვს უკვე mana. Hanskin-ი ცდილობს აივსოს Skylark-ის manis ხარჯზე თავისი. ანუ ეს ორს დემიჯი არ შედის ეს ფორზე, თუმცა mana არ აქვს. უნდა გამოვიდეს ეხლა ამასობა შეტევა იქნება TR-ზე mid lane-ზე focus-ა რო ალეველით უტევს ძალიან მარტივად და minus tower-ი. პატარ ოპეცობა უკვე მოიპოვა Brain-მა 12 წუთისთვის 2K 4-2, ნუ ჯამში ბევრი ქილი არ არის. Nico Baby-ს კიდე უჭირს ფარმი მაინც პირველ 12 წუთში. ეს რა თქმა უნდა გვაწყობს, მაგრამ არ გვაძლევს მოდუნების საშუალებას, უნდა უფრო უნდა გაუფუშოთ, ფურს საშუალება არის. ეხლა როცა მორფლინგი და შეტევა იქნება ეხლა S4-ზე, ნახოთ, ვიში, სპარტანი, კარგია, სტანი. შესრულებით ძალიან დიდი ბეშ დემიჯი. მინუს S4-ი. წამებში რაღაც 2 წამი დაჭირდათ. სკილებს გამოყენებიანა. ბრეიმელებს ეხლა და შეირგო ვინ? შეირგო სპარტანმა, ეგეც კარგია. საპორტი მოიხოდება. და Skylark-ი უკვე 10 ლეველიანი ასევე არ უშინდება ტაუერებს და უტევენ TR-ს ასევე ტოპ ლეინზე და ყველა TR-ი იქნება გატანილი უკვე რადიანტის გუნდისგან. მინუს TR-ი ტოპზე. ნახოთ რა მოყვება ამ ყველაფერს. S4-ი ხედავს ეხა Skylark-ს, ვიში მოშორებით არის სპარტანი მანის გარეშე, დადგა ვარდი. შეტევა სპარტანზე, ნახოთ. ბატონო, ჩაკრამი გაშვებული იყო, თუმცა ეს გამაფრთხილებელი ყოველი შემთხვევისთვის. Skylark-ი ავიდა უკვე, double edge-ით იქ გაუფარმავს სკრიფებს, FNG გავაულცი, Skylark-ზე თუ იქნება შეტევა, ნახოთ. Nico Baby ამასობაში გაისტანება, FNG არ უშინდება არაფერს, ტომბი აწეული იყო, ტომბი უნდა განადგურდეს ძალიან სწრაფად, თუმცა Nico Baby ასევე ულჩი ძალიან კარგი სტანი, 0 damage-ი, burst damage-ი იქდეს finger-ით და მოკლავენ Spartans. Nico Baby live drain-ი მშვენიერი ვიში შესრულებით, თუმცა Skylark-ი მარტო არის თელი მსოფლიოს წინამდე. Skylark-ს ალბათ მოკლავენ, დახარავე ჭირდება სასტრაფო. Skylark-ი ჯეჭკია ცოცხლობს, მუშაობს მასზე ყველაფერი, მაგრამ ნუ 5 კაცს ეხა ვერ გადაურჩები. 5 კაცს ვერ გადაურჩები და ნუ თუ როშანზე. დიახ, არა, როშანზე არა, ქვევით ფოკუსა ამასობაში დროი ხელთა და ფარმავს. ძალიან კარგია, წამოეწია უკვე Skylark-სას და პირველ ორ პოზიციას ინაწილებენ ნეტვორში. რა ხდება სპექტას პეტრი? ისევ ძალიან ელა ფარმავს და რაფხელა დემიჯი სპარტანის და ვიშისგან და წამებში აკრობენ საფ ოფლეინს, მიდლეინერს, რა ვიცი, ეს უკვე კარგი ბერს დემიჯია, რასაც ველოდით რეალურად ფიქისგან. 4 პლუს 1 თამაშობენ, ფოკუსა ფარმავს, დანარჩენი 4 კაცი ირჯება, აკეთებენ ფარმს ამასობაში. აქ FNG გასტანეს, სტანი შევიდეს, შედაურელმი, შვენიერი დემიჯი სპარტანის შესრულებით და FNG მოკვდება. ვიშმა აუსო აქ mana და
სიოცხლე ეხა სპარტანს აქვეს ტომანესას დაეხმარება ცოტათი და დაგერი ასევე კენტაურზე მანამდე გამომჩა დაგერი აწყო ასევე ლაიონმა ის კარგი აიტემია მისთვის ინიციაციისთვის და ასევე ნუ დაცვითი ფუნქციების შესრულებისთვის ტრანკვილ ბუცების შემდეგ ყედავთ მეორე პირველი აიტემი არის დაგერი სწორი გაწოდება აბსოლუტურად 7-4 სამიკა ოპერაცია ბრეიმს ძალიან კარგია ხედავენ ესფორს გასტანავენ ძალიან კარგი ისევ ძალიან სწრაფი ფერს დემიჯი თუ მოასწებს ამის გაკეთებას ეს ორი ვერაფერს ვერ მოასწებს მინუსი ჰანსკინი დააგვიანებს მოსვლას გასტანავს მარტო ვის თუმცა მეორე შეტევით ვერავინ ვერ დაეხმარება სამწუხაროდ ჯეჯობით ვერაფერს და ვერაფერს ვერ ფარმავს ახლა სპექტრი და ეს დრო უნდა ვიხელთოთ ჯერ უჰ მანტანდე რამდენი აკლია ძალიან ძალიან ბევრი 15 წუთში ხოდა ხოლმე 5-9 აკ ქილებს შეხედავთ ლიდერობს სპარტანი დარკვილოუზე 4-2 3-ზე აქ 4-2 4-ზე უფრო სწორად შემდეგ უკვე 3-5 1-ზე აქ ესეთი არადაბალანსირებული ქილდეს ესი სტატი ასევე ესფორს ფოკუსი აქ ხა არ უნდა შეცდეს სპარტანი დაინახე სპარტანი და სწალეთ ზაბად მოკლავენ ნუ გასაგებია საპორტი არაუშავს ფოკუსა ამოვიდა სტამპიდი რითვის იყო საჭირო ვერ გავიგე თუმცა FNG-ს მოკლავენ მარტივად ნუ გასაგებია საპორტები გაცვალეს მეხუთე პოზიცია ორივე ფოკუსა 12 ლეველი და სფერო აწყო პირველ აიტემად საინტერესოა ნუ გასაგებია ნუ ალბათ სტანი და ფინგერი და სტანი უფრო სტანი რო არ მოხდეს DK-ისგან და ლაიონისგან ამის საწინააღმდეგოდ იყიდა რა თქმა უნდა სფერო და მე მგონი მაინც სწორი გაწოდება early gaming-იდანვე ეკნება კარგი უპირატესობა და ხედავენ Nico Baby-ს გასტანეს ძალიან კარგია Bramble Maze-ი Terrorize-ი პრობლემები Nico Baby-ს ნახოთ გაყვებიან თუ არა არა მეორე შეტევაზე ლიმპი შემოვარდა ძალიან კარგი დემიჯი გასტანავენ 6-ი მოკვდება სტომანენი არა ჯერ კიდე ცოცხლობს ეს ორი აეხლა მოკვდება ძალიან კარგია გასტანავენ ვის KPG-ს ეჩხუბება Skylark-ი მარტო Spartan-ი უკან ამხრიდან ვიში ასევე დისამში ყავთ Nico Baby თუმცა Bramble Maze-დან გამოვა ამასობაში შემოხდება ეს ორი თავისი სკილებით კარგია Skylark-ი აწამებს Nico Baby-ს ასევე ბერდემიჯი ძალიან კარგი ესპორზე მისი გაქრობა ახლა კარგი იქნება და ვიში მეორე პირველი სკილით არა გადარჩება გადაშემა Nico Baby-ს Skylark-ს დაレッდი პრობლემი ჩაკრამი კიდევ ერთი შედარონში გადის ამასობაში Dark Willow დადგმულია ტომბი მოკლავენ Nico Baby-ს ძალიან და ყველა გადარჩება ბრავო Brains უხ It was on the edge, როგორც იტყვიან ინგლისელები და 5-ა უპირატესობა ფოკუსა ამასობაში. Farmhouse მეფი რუკის მეორე ნაწილში ნეტორში პირველზეა, მეორეზე კენტაური მოდის, ცოტათი წამოიწია. ცოტათი არა, კარგა წამოიწია უკვე Nico Baby და ნელა იგიც იხოდება და მისი მოკლა უფრო და უფრო გაჭირდება late game-ში და ეს უკეთობა ეხლა რაც აქვს Brains უნდა გამოიყენოს აუცილებლად, ანუ ნიშნავს ეს რას რომ იქნებ ეცადონ კიდევ თაურების გაფუშვას თუ არა და ყველა ვარიანტში შემდეგ პირველი როშანი იქნება ძალიან ძალიან მნიშვნელოვანი ნუ რეალურად ყველა თამაში იგრა პირველი როშანი ყოველ ძალიან მნიშვნელოვანია ხოლმე კლიმსონი დაასრულა ამასობაში კენტავრმა არგი დაცვა მთელ გუნს პირადად უკვე ეს right click-ისგან smoke სავარაუდოდ. ნება smoke. ვიში გავა mid lane-ზე. გაფარმავს creep-ებს და შედიან როშანზე. არა, როშანზე არ შევლენ. ზევით ვიღაცას შეიძლება გამოიტყონ ეს ორი უნდა მოკდეს ყველა ვარიანტში. გამორიცხულია უბრალოდ. სტანი Bramble Maze-ი ეს ორი მარტივად მოკდება ძალიან კარგი. Strafe-ის სიკვდილი ეს ორი ანუ
S4-ისგან შეიძლება ესეც ვთქვათ. Раз ткви минус 1 гангит და теорис გატანა შეიძლება უკვე მე მგონი მარტივად ტოპზე პირველი 20 წუთი კлау კარგად დაიწყო ბრეიმა მესამე რუკაზე მიყავს 5k პირველზე მორფლინგია მეორეზე კენტავრი მესამეზე კიდე ვიში მოდის თუმცა როგორც მოგახსენეთ ფარმი დაიწყო, კარგი ფარმი დაიწყო უკვე სპექტრმა და პრაქტიკულად დამთავრებული აქვს მანტა სტაილი, მაგრამ ეს მანტა ჯერ კიდევ არ არის საკვალისი. აკონტროლებს მას ძალიან ძალიან კარგად team fight-ებში. კონტროლი სწორედაც რომ კონტროლი არის თუ არის ეხლა ბრეიმში ნამდვილად. ჩვენი შეხვდეს ატარებს ჯერობის სპარტანი 6-3-5-ზე აქვს საპორტს, მეხუთე პოზიციის საპორტს. მორიდებულად ფოკუსი 2-0-3-ზე და ვიში კიდე გუნდურად მაინც 2-0-8-ზე აქვს. kill death assist-ის სტატისტიკა. ჯერჯერობით. ო FNG-მ დაწერა კიდევაც რომ ლაგი არისო. ეს უკვე ესეთი ჩაუჭრელი კომენტარია, როცა წერს რომ ლაგი აქვს მოთამაშეს, ну, უბრალოდ მორალურად იქცევა აბსოლუტურად ყოველთვის მეორე გუნდი და 10 წლიან რაღაც პერიოდი სანამ ესე ვთქვათ გამოასწორებს თავის ინტერნეტს გამოასწორებს თუ დოტას სერვერებს გამოასწორებს ველოდებით ეხლა მოკლედ არ ვიცი მაგრამ ნუ ყოველ შემთხვევაში ხო ნუ აი რეკონექტის გაკეთებას შეიძლება კიდევ ერთხელ ეხლა ანდაინგი ეს თუ მოვიგეთ მე 4 ადგილზე გასვლა თეორიულად იქნება შესაძლებელი, მაგრამ ძალიან რთულად გასაკეთებელი, იმიტომ რომ კი Hellbear Smasher-ები არის ერთი მეტნაკლებად სუსტი გუნდი, ვინც დარჩა. და პლუს სათამაშო არის Team Secret-თან, მაგრამ რაცა მეეჭება Team Secret-ს მოუგონ, ამიტომ მაქსიმუმ კარტა მოიგონ, ისიც მაქსიმუმი ძალიან. High ground-ზე ადიან ყველანაირი იმორტალის გარეშე. ბრეიმელები, ნუ რისკავენ. ნახოთ, გაამართლებს თუ არა რისკი. ნახოთ, სანამ სპექტრია ფოძი არ არის. ოხო, აქ მაინც დაწერა რა ხა. ჯობია დაიხიონ. ვეგა ლეიჩი მორფი თუ სპექტრი. იცი რა არის? აქ მაინც მე მგონი ინიციაციაზე იქნება გათვლილი ყველაფერი, ანუ პირველი ვინც შეუტევს და მაგის მიხედვით თორე ხა სპექტრიც და მორფიც ნუ ძალიან ძლიერები არიან ორივე ლეიჩი. კონკრეტულად 1-1-ზე რო დააჯახო ალბათ მაინც ცოტათი ალბათ სპექტრი მაინც მაინც სპექტრი მგონია ცოტათი რა. რატომ რაღაც არ ვიცი. უსართული სათქმელია ძალიან. აგანიმი აწყო მორფლინგმა მეორე აიტემად. ხო, უცნაური აიტემ ბილდია, ხო? ხო, ანუ ეხლა უკვე მორფლინგ შეიძლება გადაიქცეს თავისი თანაგუნდელების გმირებადაც და ისე შეუტიოს ხოლმე მოწინააღმდეგეს. საინტერესო აქ ნებისმიერი ვიცი რომ ისაუბრა გადაიჭეს მაგალითად ორი live drain-ი არ ორი live drain-ი არ იქნება კაი ნუ პოსტხოში netter blast-ი ხო შეიძლება ორი ცალი ეგრევე ბერს დემიჯად გამოიყენოს კი ბატონო და როშანი კი ბატონო შევიდა როშანზე
Brain-ი, თუმცა იქვე გამოვლენ და ორი გადაკარგეს ამასობაში, იმიტომ რომ არ ფარმავს არავინ ჰანსკინი პრობლემების ტომანენი. გადარჩა უბრალოდ. ძალიან გადარჩა ახლა ლაიონი ნამდვილად. ა როშანი, მაინც შევლა ახლა როშანზე ბრეიმი და პირველ როშანი დარჩებათ ბერძნულ გუნს. თავისთავად მიცემენ, რა თქმა უნდა, ფოკუსას. ამასობაში DK-იმ აიღო BKB. რაც რა თქმა უნდა საშუალებას მიცემს უფრო მარტივად შევიდეს ხოლმე team fight-ებში და რეალურად ის 10 წამი არაფერზე არ ინერვიულოს და კარგი კარგი nature clip-ები არიან. ო, სპარტას დაინახავს ახლა ეს 4-ი თვითონ. ა შეტევა არის smoke-ში არის ახლა რეალურად ბრეიმი კი ბატონო გადმოხტა ლიმპი გასტანეს სპარტანი ძალიან მარტივად ეგრევე მოკლეს სტამპიდი იმიტომ რომ ნუ შეიძლება ცუდად გაგძლეს ყველაფერი. ფოკუსამ მოხტა ძალიან კარგად უთხრამს ახლა FNG-ს ტომბი განადგურებული იქნება ძალიან კარგი ჰანსკინზეს ჰექსის და ჰექსის ტომანენი ეხმარება სტანი ამასობაში ზევით ვიში მოკლეს უკვე პრობლემებია მე ასევე მიაყოლეს კაილარკი. ო, ფოკუსა დარჩა მარტო. ვეივით გადმოხტება უკან ლიმპი აქვე არის გადმოხტება და ეხა სტანი მოხტება ფოკუსას გული მიგზნობს და ვეღარ გადარჩება აქვე რავინ. ვეივი კი ბატონო გადარჩა ფოკუსა მაინც მაგრამ მინუს 3 გააკეთა ამ ტიმ ფაიტში და 1200 გოლდი წამებში. Is the player going to let that middle tower fall? 4700 damage ნუ ძალიან კაია. ვერაფერს ვერ ვთქვი. გავო ალიანს დაკაჩეს ეგრევე 5k. რამოდენიმე წუთში არ გაჭირვებიათ, თუმცა ხო იხოდება უკვე სპექტრი და შემდეგი აიტემი იქნება Diffusal Blade. აგვიანებული ხომ არ არის, მაგრამ ნუ არა, რეალურად მეორე აიტებია ხოლმე და ხოლმე. რანაიად არის დაგვიანებული? თუ ჭირდება, ანუ ჭირდება. მაგარი სიბრძნე გავაძრე ახლა. მომიტევეთ მეგობრებო, 3 საათი ხდება, ამიტომ რაღაცეები შეიძლება სიტყვები ნამდვილად რომ ამერიოს გასაკვირი არ არის. გასაკვირი არის. ბრეივა მოიგოს კაცთა ამერიოს რამდენი ზგინდა სპარტანი შევტევი ჰანსკინს კი ბატონო ნახო შედარებში გავიდა დემიჯი უკომენტაროდ საპორტები ერთ-ერთზე და აქა ლიმპი ასევე დისრაფშენში დიდ დემიჯი შედის უწევს BKB-ში გასვლა და TP აუთი და რა ხდება ბრეიმი ჰაი გრაუნდზე არის რაც არ უნდა გასაკვირი იყოს და უტევენ ატომაც არა, იმორტალი არის. ხედავთ. ორი პუნგნა ყავს რეალურად. ფუშავენ ძალიან მარტივად. მარტივი ტაქტიკა ძალიან. ესეც შენი მორფლინგის აგანი მეგობრებო. ორი ბლასტი 10% ეგრევე აკლდება. მინუს ტაუერი, მინუს ტაუერი. იმორტალი კიდე იქნება 1-2 წუთი. ო, ფოკუსა გადმოხტა, გადაიქცა იქა. შენი არი ეს წორდან ამხელა დემიჯი მინუს. აკვე FNG-ზე იქ შეიძლება მოკლან, თუმცა ამხელა HP აივსო. ეხლა ფოკუსა ისევ პერეკაჩკას გააკეთებს, როგორც თქვენ გიყვართ ხოლმე თქმა ამ ყველაფრის. და შენი არი არანაირ პრობლემას არ განიცდით. ეხლა ფოკუსი იმორტალია, აქ შეტევა იქნება ბლასტებით. მინუსი ასევე ფოკუსა გადაიქცევა აქ. ო, გააკეთებს FNG, გადმოხტება არაფხელა დემიჯი. ამასობაში იქ შენიერი ტერორაიზის სამკაცზე შენიერია მოიგებენ დროს, მოკლავენ ფუჯ და ვირს. ო, თუმცა იქ მოკლეს ორი კაცი ასევე ბაიბექები. ყველა ბაიბი ძამბეული სამი ბაიბი გააკეთა, მე მგონი ახლა უკვე ალიასმა. გადაჭევა ფოკუსი და ფანტასტიკური სამწამში ვეივი თუ მოასწრო, ვერ მოასწრებს. იმორტალი დაკარგულია, სტომანენს ექნება პრობლემი, მანამდე სანამ ადგება ებლა ფოკუსა, მანამდე მოკლავენ სტომანენს და არის კარგია. ნუ ბაიბექების ხარჯზე კი ბატონო დაიცვა. ეხლა თავი რამდენი ბაიბექი იყო? არ წერია. საინტერესოა რატომ კიდევ დაპაუზდა ისე FNG-მ დააპაუზა. ა, ერთი ბაიბექი, არა, ორი ბაიბექი იყო, ანუ
კიდე 4000 დემიჯი შეიტანა ჩვენმა ძმამ და მორფლინგმას ასევე 4000. ბრავო. ორი ბაიბექი იყო, ესე იგი ანდა იქ ბადა ინბერსოუმ გააკეთეს ბაიბექები. ბაიანო მეგონი ორჯერ მოკლეს საერთოდ, არ მახსოვს. აქეთ დაკარგეს 4 კაცი, კი ბატონო. გოლში მოიგეს, თავისთავად მორტალის დააკარგინეს პლუს ეგეც. თუმცა კარგი ის მოყვა, რომ ფუში, ასე ვთქვათ, ფუში გააკეთა ბრეიმა და თავერი ჩამოაგდო. ეს უკვე პლუსია. კიდევ ასეთი შეტევა და უკვე ძალიან ლეინი არ იქნება. რაც შეხება სპექტრი ნელ-ნელა, მაგრამ ისევ აგძელებს ფარმს და შემდეგი აიტემი უკვე დაიწყო. ეს არის აი ოფ სკადი იქნება. ახდება ფოკუსასთან. ფოკუსა, ნუ სანგე და იაშამი უმატებია და ასევე სკადი დაიწყო. ვიში, ღვეზელი ლინზა და სფერო. სპარტანი, გლიმერი და სოლარ კრესტი. ნუ გლიმერი ექნება და სოლარი უკვე აქვს. ტომანენი აგანიმი მშვენიერი და აგანიმს რაშავს ასევე კენტავრ ვორანერი. ახდება ტიმბერსოუდან. ტიმბერსოუ კაია სანჯე პლუს 5, მეტი არაფერი. BK ასევე ბლინგდაგერი, BKB ასევე მეტი არაფერი. რაიდ კლიკისთვის ძალიან ბევრი დემიჯი არ აქვს ჯეჯობით სპექტს, ამიტომ ჯეჯობ დრო არის, იმის რომ კიდევ და კიდევ გავაგზავნოთ ფუში. სამდე შესაძლებელია და მე მგონი ამ სტრატეგიას არ უნდა მოეშვას ბრეიმი, იმიტომ რომ სხვანაირად ვერ მოიგებს ამ შეხვედრას. ლაიონი, ბლინდაგერი, ფორსტაფი და ნუ ეს რა არის? ჰოლი ლოკეთი, 250 ჰელსი, 65 მანა, 3 ოლ ატრიბუტი ეს ანდაინგს და ერთ-ერთი მედალიონი აქვს და ფორსტების სოლარი დაასრულა ამ წამს. აი ესეთი აიტემები არის ახლა თამაში ორივე გუნდის ბექპეკებში. FNG I'm radio და გაგზელდება ახლა შეხვედრა. 4 კაცი ჯეჯობით არის მკვდარი ბრეიმისგან. თუმცა ბაიბექები იქ არ აქვს, ორ კაცს, ეს არის ანდაინგი და ტიმბერსოუ. შემდეგი 3-4 წუთი ისევ წავა იქ ბოდიალი როშანთან, იმიტომ რომ ახლავით ვთქვათ ამ დროში უნდა დადგეს შემდეგი როშანი. ფოკუსა კარგად იგებს, კარგად იგებს უკვე ნეტვორში. სამი კათი. უპირატესობა უჭირავს ნიკო ბეიბისთან შედარებით. ნიკო ბეიბი გემრიალდ გაფარმავს ახლა მისთვის განკუთვნილ ინიშეთ კრიპებს. აიუსებს კარგად ახლა გოლდს ნამდვილად. ნახოთ, ნახოთ როგორ გააგზელებს თავის ანუ თამაშის ტაქტიკას როგორ გააგზელებს ბრეიმი, იმიტომ როგორ საუნიშნე პალადინის ვორდი ძალიან მაგარი რაღაცა ეს მორფლინგისთვის, რა თქმა უნდა, და ასევე ნიკო ბეიმი მას კაი რაღაც ჩაიდო, თუმცა ამოვაგდო. ის ჩაიდო ენჩანტედ ქიუერ ჩაიდო ინ პაუერ სიუ ნექსტ ატაკ ვით 300 ბონუს მეჯიკალ დემიჯ ან თრუ სტრაიკ. ო, საინტერესოა. ატაკერს აი 400 ბონუს რეინჯ ფორ ატაკ. აჰა. ხოლო ქვა ჩაიდგა Orb of Destruction-ი ჩაიდო Dragonite-მა. Smoke-ში არის ალიანსი და ვნახოთ რა გამოუვათ. შევიდნენ უკვე ტყეში, თუმცა იქ ბრეიმი კარგად პოზიციონირებს, დაიხიეს. სულმაგულმა უგზნომ და ამ Smoke-ს გადარჩებიან ნამდვილად. Radiants are scanning for enemies. შედოთ, დავარდილი აქვს თვითონ ბრეიმა დავარდა ეხა სპარტანმა კონკრეტულად როშანის შესასვლელი. ნუ ვარც როცა ჩამოუგდებენ, ნუ ისაც გასაგები იქნება და ასევე
კონტრ შეტევა შეიძლება ვიხილოთ ახლა უკვე ბრეიმისგან ქთარე შობს ფოკუსა დარქვილოუ სკილებით ჩვენ ეგზნობს თავს გამოიკვეთა უკვე ორი გამ ნეტოსის ლიდერი ეს არის ნუ ფოკუსა და შემდეგ მოდის უკვე რა თქმა უნდა ნიკო ბეიბი რომელსაც უკვე პრაქტიკულად მალევე ექნება აიოსკადი და ბევრი აკლია თუ არა აიოსკადამდე ნეტავ მორფლინგს მორფლინგს უფრო მეტი აკლია კიბატონო მორფლინგსაც იგივე ჩაიდო აქ 300 ბონუს დემიჯი ანუ ენჩანტით ქიუერი სკაილერმა კიდე აიღო ინვიზი ნახოთ აუ შეამჩნიეს ეს ორი შეტევა იქნება მაზე ძალიან დიდი დემიჯი ეს ორი გააქროს ფოკუსამ რომელიც გადაიქცა რეალურად დარკვილოუ თუმცა იქვე მე სადღაც რამოდენიმე ეკრანს იქით სკაილარკი მოკლეს ანუ გაცვალეს ოფლაინერები გუნდემა და დაიშალნენ ეგრევე ზავიდადეს ოფლაინერები გაცვალეს და ეგრევე ზავიდადეს 1-2 წუთზე. ხო, რა ხდება როშანთან? როშანი დადგება წუთნახევარში ზუსტად. და ზუსტად ამ დროში უკვე ნელელა დაიწყება. როშანის მიმდებარე ტერიტორიაზე გადაადგილებები. Round DR არის აი კონტრაქტს ინფო ეს არის ჯგუფური ეტაპია დასავლეთ ევროპის უმაღლეს დივიზიონის რაც პირველი 4 ადგილზე გასული გადის მომდევნო მეიჯორზე თუმცა ბრეიმს დაბალი შანსები აქვს მაგრამ მივხვდით მაგისა რატომაც არ აქვს ხომაგობთ პირველ რიგში თუ როგორც ვიში პირველ რიგში ვიში უდიდეს გამოცდილებას იღებს და თვითონ ბრეიმის რომელიც ახალ ჩამოყალიბებული არ არის ისიც გამოცდილებას როგორც გუნდი იღებს და შემდეგ გამოცდილებზე უკვე სხვა ტურნირებზე უფრო და უფრო ძლიერები იქნებიან მე ამაში დარწმუნებული ვარ 100%-ით ა გეიმს თუ კითხულობ მესამე არის ერთ-ერთი არის best of 3 კარგით. აი, ფარმზე გადასული ორივე გუნდი. როშანი დადგა რეალურად უკვე. როშანი დგას. აიოსკადი, ნიკო ბეიბი და სტრომორფლინგს. თუმცა სპექტრს ამ აიოსკადის აწყობით აღარ აქვს ბაიბექი, რომელიც ჭირდება 1500 გოლდი. ბევრი არა რეალურად. მარტივად შეიძლება ამ 1500 გოლდის აგროვება. სულ რამოდენიმე წუთში, ამიტომ არ უნდა გარესკონ, მაგრამ რისკავს ბრეიმი, ანუ რისკავს სმოუკით. ნახოთ ეს სმოუკი გაამართლებს თუ არა. გადავენ FNG-ს, კი ბატონო, აქვე არის S4-ი. ფოკუსა, დიდი დემიჯი და გადაქცეული დარკვილოუს შესრულებით, აქ ულტის პერტ შესრულებით. დაცვითი უფრო როგორც აღმოჩნდა როშანი დგას და ეხლა უკვე წავა როშანზე ტიმფაით ლიმპი ულტი გამოყენებული აქვს სხვა და შორის რამბლ მეიზი როშანს ნახევარსიცოცხლე არ აქვს გადამწყვეტი მომენტი მეგობრებო, ეს არის გადამწყვეტი მომენტი. უფ, ფოკუსას კარგი ბერვი დემიჯი FNG პრაქტიკულად მოკვდა. არგია, გახექცეს ვიღაცა, ვერ ხედავ ვინ არის. სკაილარკი, გასაგებია. ო, შემოვარდა ასევე ვიშზე, იქ უდიდესი დემიჯი DK-ზე მოკლავენ სკაილარკს, რაც არასასიამოვნო არის. სპექტრი ძალიან დიდი დემიჯი, თუმცა კარგად დადოჯავს ეხლა მანტათი მშვენიერია ჰექსი არის აქა ბრეიკი მოხდება ვი ვიშდება სპექტრი უნდა მოკლან აუცილებლად თუ მოხერხდება მისი
Так, ვერ მოხდა. დაფოკუსება ვერ მოხდა სამწუხაროდ. ენტავრი ამ ყდარი. 5-4-ზე ცოტა რთული იქნება ეხლა რეიმისთვის, რა თქმა უნდა. აშკარად, ვეივით გამოდის. ვარ შეაკლან ეხლა თავი. 30 წამი. კი ბატონო. 28 წამი. ეშინია როგორც ერთ ისევე მეორე გუნს შესვლა, ეხა ბაიბექი არ აქვს პექტს მისი. იგი ის რომ მოკვდეს უკვე მძიმე მდგომარეობა იქნება ძალიან ალიანსისთვის, ეხა მოიმატა სალვეთის სიტოცხლე ბოლომდე. შემდეგი აიტემი როგორც ხედავთ იქნება აგანიმი. საინტერესო არა შეება სპექტრის აგანიმი. ეხა ვერ ნახავთ სამწუხაროდ, კაი მე რე ვნახოთ. დიდი მნიშვნელობა რეალურად მაგას ეჯობი არ აქვს. ენტავრი გამოვიდა. ფოკუსა სპამავს იქ ისევ დარტფილოს სკილებს. ეს ორი გაიstana არგია. ნიკო ბეიბი შემოვიდა, ფოკუსა ისევ კარგად გზნობს თავს ჯეჯრობით. აი FNG დადგა, უნდა მოკლან როშანი. წავიდა როშანი ულტი სპექტის შესრულებით, ძალიან კარგია. ვიზე იქნება შეტევა. ეს ორი შემოვარდა როშანი, მაინც დარჩა ნიკო ბეიბის პირადად რომ თქვა სკაილარკი ულტი ჩართო და უნდა დაიხეს უკავ ბრეიმა. ხო, ახლა უკვე ინიციაცია მიცეს რეალურად ალიანს ბრეიმა და ორიკა მიყავს შვედებს პლუს, ნუ მოახერხეს იმორტალის აღება. ასევე იმორტალის გარდა ეს ხო მეორე როშანი იყო. ჩიზი მიცეს დიკეის და შარტი ვისთან არის? შარდი მიცეს სპექტს. Depressions აძლიერებს. Can cast depression on a hero that damaged you in the last eight illusion last week. Okay. Depressionis აქტიური სკილი გახდება, რომელიც დადება შეგიძლია ნებისმიერ გმირზე, მოწამვლე გმირზე და ილუზია გაუშვება 5 წამის განმავლობაში. Cooldown-ი 25 წამი. ნუ ამასობაში გასაგებია რომ აიოსკადი დაამთავრა მორფლინგმა, თუმცა რეალურად მორფლინგის ძალა ჯეჯრობით ვერ ნახეთ. ამასობაში ლიმფიცი ხოდება უკვე იქ მალევოლანსი ქონია ჩვენ ძმას, ნუ სპექტზე უკვე საუბარი აღარ არის. კაი 4 გემრელი აიტემი უდგას. ხო, როშანი შეიძლება თქოს აჩუქეს, თუ თავი დაიზღვიეს, ნუ ძალიან, ძალიან დაიზღვიეს თავი, ანუ საერთოდ არ 0-0-0 რისკი იყო. ნუ ასე არჩიეს, ნუ ნახოთ ვინ იყო მართალი, ამითი ვინ მოიგებს. ო, ვის გაუჩედა ფარმი უკვე ძალიან დიდი ხანია. BKB აქვს არა და შემდეგ აითემად. საინტერესოა, ხო აქ სპექტრის მოკვლას როგორ აპირებენ? ორჯერ გადამოდა. არ ვიცი ფოკუსა, მუ არ უნდა გარისკოს, ან შეიძლება გარისკოს კიდევაც. ნახოთ სკაილარკი შეტევა, FNG ძალიან მარტივად მომწეს. თუ მოკვდება არა FNG-ზე, ვინ და ტერორაიზი ძალიან კარგი, ძალიან კარგი DK-ზე, ძალიან დიდი დემიჯი. ფოკუსს უნდა დააფოკუსონ, ეხა აუცილებლად იგი ბოლომდე ფოკუსს უნდა დააფოკუსონ. არა, ლიფიჩერობის გადარჩება ამასობაში. კონტრინიციაცია უკნიდან ფოკუსად დიდი პრობლემებს, ასევე სკაილარკს აქვს. იქ მოკლავენ პირველი, ფოკუსა გადმოვა ვეივით უკან. ფოკუსას ასევე დიდი პრობლემები, ფოკუსას შეიძლება მოკლან. ო, აი ეს უკვე ძალიან დასანანი იქნება. ნუ ვერ ეხმარებიან ერთმანეთს, გასაგებია დაბლ კილი ლიმპის შესრულებით. მოკლეს ასევე ფოკუსი. ექსპარტანა მოკლეს, ხოდა შორის DK 2-2-ზე გაცვალეს. კი, ქორი საპორტი, ხო? აი ორი ქორი დაკარგა ბრეიმა. ნუ ეს არის სამწუხარო. 83 წამი არ იქნება მორფლინგი და 37 კენტავრი. ნახოთ ჰაიგრაუნდზე ასვლა ალბათ არ იქნება, მაგრამ ხო, ნუ იქ ჯერ FNG როგორ გადარჩა, შემდეგ უკვე ლიმზე იყო შეტევა, რომელმაც საბოლოო ჯამში რომელიც ვერ მოკლეს, დაბლ კილი გააკეთა. რაღაცა ცოტა პანიკა შეიმჩნეოდა თითქოს ბრეიმის შემადგენლობაში იმ ხრივ, რომ არიცოდნენ ზუსტად, აი ხუთივეს
ერთიგმირი რო არჩია, ხო? მეგონი უფრო მარტივი იქნებოდა. ეხლა კლიენტ ვერ ვადანებდი თვალყურს, ანუ დინამიკაში სად ზუოთ რა ხდებოდა, ანუ ვინ ვის აკონტროლებდა და ვისი დემიჯი სად შედიოდა, მაგრამ ნუ რეალურად FNG და ლიმპი თავიდან ძალიან გადარჩა. ორივე ძალიან გადარჩნენ და ამან გადაწყვიტა მე ყველაფერი, რომ ლიმპი რო გადარჩა, უკვე მე მეორე ტალღაზე ძალიან დიდი დემიჯი შეიტანა და დაბლ კილის გააკეთა ამ გმირმა. მოთამაშე. ყველაფერი დაკარგული არ არის და აი აგანიმი უკვე სპექტრზე და რაშვე. ბელო სპექტრით უფრო მე single target უნდა თონთ. Cast a spell dagger on that target. А, окей. Итапир კონკრეტული ულტის გაკეთება შეუულია, ანუ ნებისმიერ მოთამაშეზე, ხო? გმირზე, ანუ. А 180 мана. Ну и за фокуса снимедзевать, именно потому, ну вишицо да чаморча უკვე фармит, კი айтемები აქ, პლუს მინუს. Ну არ აქვს მაგალითად აგანიმი, რომელიც დაიხმარებოდა რეალურად. Прометი ბერძნებიჭი და აი ბრეიმის მოუქი, რეალურად. ერთ-ერთი ესეთი ძალიან ძალიან ნიშნოვანი სმოუკი არის. რომ ამ სმოუკის წაგება, ანუ ამ სმოუკში ტიმფაითის წაგება პრაქტიკულად თამაში წაგების ტოლფასი არის. ამიტომ ნახოთ რა გამოვა ყველაფრისგან. რეალურად ერთი კაცი რომ მოკლან უკვე დიდი პლუსი იქნება ნამდვილად. უცო ვერ ნახავენ, ვერ ავის აცდებიან ბოთომზე ჩავა კლიენტ ალიანსი. ამიტომ დიდი team fight-ს აუცდებით. როგორც მინიმუმ ცოტა ხრით მაინც. Ормозда მეორე წუთი ამოიწურა 6K უპირატესობა უკვე ალიანს. ო, კარგი აიტემი ამოუგდა პენტაიჯ სვორდი აქვს 45 დემიჯი და 100 ეთექს რეინჯი. ესპექტს და ასევე კარგი აიტემი უკვე, ნუ, მეგონი დაგვიანებული ხომ არ არის, მაგრამ ნუ კიდევ კაი ეხლა მაინც აქვს ბლეკინგ ბარი ფოკუსაზე. ნუ ძალიან აკონტროლებდნენ რეალურად. ეხლა უკვე 10 წამი თავისუფლად გადაადგილდება შეესწრება მაქსიმალურ დემიჯის შეტანას. ეს ორია ტყეში ლოუ გრაუნდზე. Ну, реалот гвак 5 слотიანი морфлинги, 5 слотიანი სპექტრის წინაამდე. ახოთ ვინ ვის? ქედავენ ნიკობების, შეტევიქნება ეხა მაზე ძალიან დიდი ტერორაიზი, კი ბატონო ძალიან კარგი არის, მაქსიმალურ დემიჯი ჯუშება და თუ განტოლებენ, ჯეჯრობით ხედავენ და კარგია ნიკობები, მანდას გამოიყენებს აუცილებლად ულტი, ნიკობები გაიქცევა ჯეჯრობით ამასობაში, ზეუტა რეიტი სკაილერკი ასევე გამოვა და ჯეჯრობით გაგზადება თუ არა კარგი დემიჯი S4-ზე, შევა S4-ი. გადარჩება, მაინც გადარჩება. ხო, კარგად დაესხა თავს ბრეიმი, ალიანს, თუმცა ალიანსი გაძლებს. პირველ რიგში ნიკო ბეიბი, შემდეგ უკვე S4-ი. ახოთ, მეორე ტალღა შეტევის. Team Fight-ის მეორე ტალღა. ო, კარგია S4-ი აღარ არის. მინუს S4-ი, ეს უკვე პლუსია Skydark-მა. FNG გასტანა, მინუს FNG. ნუ, ყველა ვარიანტში იქ უკრინდა, ნახოთ, სპექტრი მოვიდა, FNG უნდა მოკვდეს, რამდენის ხანს ატოვაცლიან, ბაიბექი, როგორც, ო, ორი ბაიბექი გააკეთა, ეხლა როგორც FNG-მ, ასევე S4-მა.
Rato, we're going to get Nico Baby, Nico Baby, Nico Baby, I got a level minus Nico Baby, double kill. Skylar is just a little bit. I'm going to get the money, but we should have the ultimate. Limpy's got a little bit of a skyster, but I'm going to get the reward. Best damage. Focus, we are minus. Máš nechaj egrevé midze, to je story buybackic, je story buybackic gamouzalo, to je charogor Spectres a sebe dekaz. Nú, rajkneba, cho, focus, wish, davaj, cawedit. Kaj team fighty, cho, calien karge team fighty, megobrebo. Buybacke by gaketa ik FNG'm da S forma. Arak, tam asto bašuke, gada ujdet, buybacke vze, real urad. Iba to no, limps ta Nico Baby sakta, unda gamouikhenon, to arda lane, minus ori lane ia es. Ეს არის მინუს ორი ლეინი. რატო არადიან, რატო არადიან, რასაოდებიან, დრო ძალიან ბევრი არის ჯეჯერობით. დრო ძალიან ბევრია. ის ეშინიათ, ვერ ხვდები. წავიდა. წავიდა თა შეტევა, ნუ ერთი ლეინი, მარტო ალბათ მარტო ერთი ლეინი იქნება. ეც არ გარისკავენ. Argia minus tombi get back minus 1 lane 1 lane meti ar gariskes da daixeven ekhla ukan 7.5 ka iseo zustad ertsutshi ikna mtlianat ga status quo-ze gaqvanili ase vtkat plusi arian ukve tom plusi arian 2 ka da roshani dgas ras laparako unda movastron არა გამოვიდა ეხლა გამოვიდა ყველა გამოვიდა BKB ასევე აწყო ეხლა Nico Baby-მ კი უნდა მოასწრონ ჩაკრამი კი ბატონო მიხვდებიან ეხლა როშაზი არიან და smoke ეხლა იქნება ერთი კაცის გაქრობა რამ ხელა დიდი უკაცობა იქნება ერთი კაცის ძალიან სწრაფად გაქრომა კარგად პოზიციონირებენ high ground-ზე არიან თუ დაელოდებიან high ground-ზე არიან დაინახეს FNG გასტანეს თუმცა სტანში ასევე Skylark-ი ჰანსკინი უნდა მოკლავს Skylark-ი მინუს არა იყო და ლაიონი მინუს და რომელიც გავა ასევე Skylark-ზე ეხლა იქნება შეტევა ამასობაში დაიშლებიან აკაიტებენ ძალიან კარგია Skylark-ი ეხლა უნდა გადაშეს სტანი არა Skylark-ი მოკლავს ბაიბეს აკეთებს აუცილებლად ამასობაში Nico Baby რომელსაც გაუვა და ფოკუსა double kill Nico Baby არ იქნება რომელსაც არ აქვს ბაიბეკი 1000 გოლდი აკლია მას ამისთვის რო BKB აწყო მეგობრებო ჯიჯის არ ვარ ძალიან ნახოს ეხა უნდა მოკლან როშანი და შეუტიონ ძალიან ჩავლებოთ მინუს მეორე ლეინი ძალიან მარტივად ამისთვის ხელს არაფერი არ შეუშლის Nico Baby არ იქნება 80 წამი არის როშანი ჯიზი აგანიმი რა ვიცი ყველაფერი $80 სიხტი და ისიც არის ამასობაში ლიმპი დაიჭრეს ძალიან კარგი იქნება ხე ლიმპის თუ მოკლეს ფანტასტიკა თუმცა ბაიბექი აქვს ლიმპს მაგრამ ნუ ქილის გაკეთება არ იქნება ურიგო ზედმეტის ერთი წუთი კიდე სპექტრამდე ერთი წუთი მინუს მეორე ლეინი უნდა იყოს ყველა ვარიანტში ეხლა არანაირი შანსი იმიტომ რომ სპექტრი არ იქნება კიდევ 40 წამი მინუს მეორე ლეინი. დაახლოებით 12-13 კაი იქნება უპირატესობა. კი ბატონო, 13 კაი უპირატესობა 48 წუთზე, ნუ ბევრი არ არის ერთი ფაიტის ამბავია, თუმცა მინუს 2 ლეინი. ასევე T4-ს უტევს უკვე ფოკუსა. არა, იმორტალით არის, არეშინია, თაბამა თამაშობს, მაგრამ მაინც გარისკვა ეხლა არ ღირს. ერთი კარგი team fight-ის ჩატარებაა საჭირო და Brames აქვს წამოღებული ეს მესამე მეფი და უგებენ ვის უპირობო ლიდერებს მეგობრებო რომელსაც აქვთ 4-0 სერიებში აგება მოგების ბალანსი მოგება წაგების ბალანსი რა ვიცი ნუ ტაქტიკა ნათელია იმორტალი არის მარტივი ძალიან წყნარი და ესეთი ცდა იმისა რომ მესამე ლეინის რამენაირად დააგდონ გააკეთონ მეგაკრიფები და
აი ამას ველოდები სწორედაც რომ ეხა იმორტალი არის ყოველ შემთხვევაში და გუნს მეტი არ ჭირდება იმისთვის რომ უკვე ბოლო ლეინის დაנגრევა დაიწყოს. კარგია შორიდან ფოკუსამ. ანსკინი აკონტროლებენ. იბატონო. იგივე, დავაი, გადაიქცევ ახლა დარკვილოუთ, ისევ. იბატონო, წავიდა დემიჯი. წავიდა დემიჯი. 30% უკვე HP powers. ის მარე სიმშვიდე ლიმპიიკი და გვერდან ცდილობს მოუვაროს, მაგრამ მაინც ეშინია, არის გასული სმოუკში. ფოკუსა. ლაუ. ლაუ. წავიდა დემიჯი, თაუერი აღარ არის. თაუერი აღარ არის. ფანტასტიკური კომბინაცია. აი ამას ხوار ამუღამებდნენ ჰელი 2-3 დღე. შვენიერი სტრატეგია ქონდა შენახული. ამასობაში ბატერფლაი მორფინგზე და არ დაიტოვა? კი, არა, მაინც დაიტოვა. ფოკუსა შემოვიდა იქ ჰანსკინზე უდიდესი დემიჯი, თუმცა ამასობაში აწყდება აქტივ ფაიტი, ულტი, ეს ორი შემოვარდება BKB-ით, რა თქმა უნდა, ულტი აჩატმული ის და ლიმზე არ იქნება ძალიან დიდი შეტევა. ფოკუსი, ლიმსა კონტროლებს მინუს ლიმპი. ძალიან კარგი, ეს ორზე გააგზლებს ახლა შეტევას, რა თქმა უნდა, აუცილებლად. ასევე ნიკო ბეიბიზე რამხელა დემიჯი მოაკლ ფოკუსას, თუ ეს წარმოუდგენელია უბრალოდ. აკონტროლებს ეს ორს ძალიან კარგი შეტევა, თუ იქნება ასევე სტანი იქნება შეგდებული Darkwillows მხრიდა გასტანულე შეარდე ფოკუსი, წავიდა ფოკუსი დემიჯი, ეს ორი გასტანე სტაში არის ახლა ფოკუსა, თუმცა ისე ვეიფორმით დავა უკა ტერორაიზი, ძალიან დიდი პრობლემები ნიკო ბეიბის, რომელიც მათა აქ, თუმცა ბრეიკი აქ ფოკუსა, კონტროლი ნიკოზე, ნიკო ბეიბი ძალიან ცოტა აკლე, ნიკო ბეიბი რომ მოკლე, რომელიც გადარჩება, ეს ორს ხედავენ, ეს ორის შევა ჰაიგრაუნდზე, რა ცოტა აკლია ბრეიმს ჯიჯიმდე, პრაქტიკულად ჯიჯი არის, შევლენ ახლა და გააგზელებენ ფუშს ბარაკებს, რა თქმა უნდა, ფოკუსი ადის, ძალიან დიდი დემიჯი, ვერავინ ვერ უშლის მას ხელს, მუშაობს აქ ლინკინ სფერო, მას ეი გემი აქტია და არა არც არავინ არ უყურებს, ვის ღანტერს უკვე გემი 18 კაუპიატასობა და ფოკუსას, შემდეგიც და ასევე კონტროლში არის ფოკუსა, აფოკუსებს ასევე FNG-ს, თუმცა ფოკუსას უკვე მოვაკდა სიოცხლე, იმორტალი აქვს, მაგრამ სიკვდილი მაინც არ უნდა. გაიტანა ორი კაცი, დემიჯი ნიკო ბეიბი სტანში არის, შეიძლება, თუმცა ასევე აკონტროლებენ მორფლინგს, რომელიც მოკვდება, დაკარგავს აეხლა იმორტალს, ეს ორი მოკვდება, დარკვილოუ ძალიან კარგია, ფოკუსა გახსნის BKB ძალიან კარგია, ამიტომ სტრაფად მოკლოს ახლა ეს ორი. აუ, თუმცა ვერ მოკლავენ სტანი, ასევე FNG-ს აკონტროლებენ, ეს ორს მინუს ეს ორი FNG-ს, ასევე სტანში არის მინუს FNG, ბაიბექები არის, არ არის არცერძი, არა, კი, ტიმბერსოუზი არის თურმე, შემეშალ მეგობრებო, თუმცა ამასობაში 20 კაუპერცობა ბრეიმს და რა გახდა, ნუ ნიკო ბეიბი სამწოცხალი არ იქნება, ადული ჰაიგრაუნდზე ასვლა მეგობრებო, თუმცა მოდით ბოლომდე დავაკვირდოთ ამასობაში, კრიპები არიან, უტევენ უკვე T4 სამოსულია ფოკუსა აგძელებს, ბარაკებზე შეტევას გლიფი გამოყენებული იქნა ალიანსის მხრიდან, რა თქმა უნდა, და ბაიბექს აკეთებს S4. ო, გაიწელა ძალიან team fight-ი და ნუ იმორტალი არ არის და რამდენად გარის კავს ახლა ბრეიმი რეალურად, ეგ არის საკითხავი, მაგრამ 4-4-ზე არიან, კი ბატონო. ნახოთ. შევიდა, შეტევა იქნება, აკონტროლებენ ნიკო ბეიბი ძალიან კარგია, ნიკო ბეიბი არა, ფოკუსა აკონტროლებენ. ო და ფოკუსამ შარტო ტუპოი და გაფიდა. ფოკუსამ რა გააკეთა? ისევ შევიდა მარტო. ეგონა რომ რატო ეგონა არ ვიცი, მაგრამ ასკარად აიგისი აღარ ქონდა და რატო შევარდა მარტო ამ დეკაცში გაურკვეველია. ეხ მაინც ფოკუსას შეცდომამ მოკლედ ახლა შანსი მიცა ალიანსს, რომ ნუ ალბათ ლეინს ვერ გაიტანენ, მაგრამ ფარმის საშუალებას მიცემენ. ო, წაუ ფოკუსა მაინც ცოტათ. შედობლედი ვის აქ? დრაგონაის, კი ბატონო. Ha ha ha.
კარგით, ნუ დაკაჩა 4K, 5K დაახლოებით ახლა ალიანსმა ისევ, ხა 59 წუთზე ეს ნეტორსი არაფერს არ ნიშნავს, ეს ციფრები უფრო სწორად შემდეგი ტიმფაისის წვეწ ყველაფერს. აქ რატო გადამირთეს ნეტორსზე, თუ შეიძლება ბაიბექები. Так, морфинг сара, ак байбеки. Эхла ак უკვე. А байбеки 5 წუთი არ ექნება Timbersous და 3.5 DK-ს. ასევე, ეს კარგი მომენტია. კარგი მომენტია ბრეიმისთვის. ისევ, რა ვიცი, ისევ არა, ისევ არა. ა ბრეიმი სპოუკში შეესდებიან ვინმეს ნახვას, მაგრამ მე მგონი ალიანსი მე მგონი არ აპირებს ჩამოსვლას ჰაი გრაუნდიდან და როშანი წუთ ნახევარში დადგება როშანისთვისაც ცოტათი ადრიანი. ძალიან მაგარი აითემი აწყო ახლა აიონ დისკის სახით შედავდნენ დემონმა. მარტივად ვერ მოკლავენ. ნიკობეების შეუძლია გამოიყენოს ულტი. მოალივეროს სიტუაცია. Ну, албат, аха, ну, როგორც ვთქვი, ულტი გამოიყენა. სპექტრმა ულტი გამოიყენა, ხედავთ, სპექტრი შეიძლება იყოს მასზე შეტევა, არ ვიცი, დაინახავს ფოკუსას, რომ ჰაი გრაუნდზეა იგი აშკარად. როშანი ჯერ არ დგას, როშანი იქნება დაახლოებით 30 წამში, კი ბატონო. Radiants are scanning for enemies. შეტევა შეიძლება იყოს ხა ნიკო ბეიბიზე. შემოხდება ფოკუსა, გააკონტროლებს ლიმზე, ძალიან დიდი დემიჯი, მაგრამ ფოკუსა რატომაც გადაიტანს ყურადღებას სხვა გმირზე და ამით მე მგონი დაუშვებს შეტომას, FNG-ს აკონტროლებენ. კი ბატონო, არა, ეს არის ნიკო ბეიბი, ნიკო ბეიბი მინუს ნიკო ბეიბი. ბაიბექს აკეთებს ეგრევე და ულტი დაბრუნდება ყველა ვარიანტში. სტომანენი არ უნდა მოკლან ბაიბექი, ულტი კი ბატონო სტომანენზე. ეხლა მოკლავენ. თუ მოკლავენ უბრალოდ. კი ბატონო, ნუ სტომანენს მოკლავენ. კაი. ბაიბექი გააკეთა ნიკომ ბეიბიმ. ეგეც უნდა აღვნიშნოთ. ბაიბექი სტომანენისგან. ასევე ნიკო ბეიბი თუ მოკდა ეს არის ჯიჯი. ნიკო ბეიბი თუ მოკდა ეს არის ჯიჯი. ნიკო ბეიბი თუ მოკდა ეს არის ჯიჯი და დაიჭერე კი ბატონო. ნიკო ბეიბეზე შეტევა ნიკო ბეიბი პიკებში გავა, თუმცა გამოვლენ უკან. ფოის პოზიციაზე, იმიტომ რომ ეხლა ამ სიკვდილი იქნება უბრალოდ თამაში წაგება. რა თქმა უნდა, ფოკუსა ბოლომდე ნიკო ბეიბის მისდევს, იმიტომ რომ ბაიბექსი კი ვერ გააკეთებს, გამოყენებული იყო რამხელა დემიჯი. შედის ნიკო ბეიბი! ნიკო ბეიბი! ძალიან ცოტა აკლი ნიკო ბეიბის მოკლედე და რუტულია იგი ნიკო ბეიბი მინუს არის. ჰანსკიზე შეტევა ამაზე ეს ორი შემოვარდა ბიკები კი ასე ფოკუსას აქ ძალიან პრობლემი თუ ნახველი სპექტრ ჩელი მას ეს ორი მანისგან შეტარჩენილი ამასობაში ეფექტის გაჭიმავენ. არა და დრაგონაიტი იყო ეს ყველაფერი და ჰაიგრაუნდზე ასვლა ესე ჯიჯი მეკობრებო. ეს არის ჯიჯი გამორიცხული უბრალოდ აქ თავი დაიწოს ალიანსმა და ბრეიმა უნდა მოიგოს ეს და ამას შეძლებენ. ჯიჯი ვერ პლეი და ბრეიმი იგებს ამ სერიას. ბრავო! ბრავო! ფანტასტიკურ ბესტოუს სამში ბრეიმა შეძლო მაინც და ჯგუფის ლიდერი 4-0 რომელიც წინ გაჭრილი იყო ამ ჯგუფში ალიანსი მათ დამარცხებას და თავის ბალანს გაიხდის 2-3-ს. ნუ ალიანს დიდი არაფერი იქ არ ემუქრება, მაგრამ ნუ ბრეიმა გამოასწორა სამაგიეროდ თავის მდგომარეობა. რა მაგარი მესამე რუკა ვნახეთ, რა მაგარი team fight-ებით და მოკლედ საბოლოო ჯამში ისე გამოვიდა რომ 5-6 სლოტიანმა, კარგი, 4 ხო, კაი, 6 სლოტიანმა მორფლინგმა საბოლოო ჯამში 6 სლოტიან სპექტრს აჯობა. ფოკუსას ფანტასტიკური შეხვედრა 12-2 არძე და ნუ 3-5-15-ზე მხოლოდ და მხოლოდ სპექტრს. შეგვიძლია უცებ მიდლეინერებიც ნახოთ 4-2-21 თლიანად team fight-ზე team-ზე ითამაშა ვიშმა და ნუ მინუსშია აქა როგორც მინიმუმ ლიმპი 4-7-12-ზე. ნუ საპორტებს აღარ მივაქციოთ ყურადღება აქ, ნუ ძალიან ესეთი მუშახელი ესფორისთვის 9-10 და სკაილარკი, ნუ ასევე მუშახელი მინუსშია, მაგრამ 12 ასისტი გააკეთა 5 კილთან და 7 დესთან სკილთან ერთად. მოკლედ ფანტასტიკური შეხვედრა, მეგობრებო, ბრავო ვიშს, ბრავო ბრეიმს. რეალურად რასაც არ ველოდით, ის მოხდა, ანუ
უნდრასთან გამარჯობა და ჰელბეერსთან წინასწარ მეტყოლებდნენ ყველანი, მაგრამ აი წამოიღეს უკვე ალიანსთანაც დაპირისპირება და ეს უკვე სიკრეტთან მატჩის წინ რაღაცა იმედებს გვიჩენს, რომ როგორც მინიმუმ სიტყვაზე პრეტენზია უნდა ქონდეს ბრეიმს, რომ ერთი რუკა შეიძლება წაართვან ფაფის და მის სიკრეტს. ნახოთ ეს ყველაფერი სამამავლოდ, პრინციპში შეგვიძლია უცებ გადავალოთ თვალი ლიკვიპედიას და ნახოთ უკვე როდის არის მომდენო თამაშები, თუ წერია, ოღონდ ზუსტად შეჯობებით არ ვიცი. უცებ გადავავლებ თვალს. ძალიან მაგარი დაპირისპირება, მოკლედ და თავი სიტყვები ზედმეტია, დიდ გამოცდილებას აგროვებს ზოგადად ბრეიმი და ესეთი გამარჯვებები უფრო და უფრო მნიშვნელოვანი იქნება მათთვის. მოკლედ, ესე იგი, ბრეიმი შემდეგ შეხვედრას გამართავს Smash Hellbear Smashers წინააღმდეგ, ეს იქნება 11 მაისს და უკვე დახურავს თავის ჯგუფურ ეტაპს 18 მაისს სიკრეტის წინააღმდეგ, ანუ 11-ში გვექნება ჩვენ დაპირისპირება. შემდეგი დაპირისპირება, ნუ კონკრეტულად ბრეიმის, მანამდე შეიძლება თუ მექნება დრო, სიკრეტი ოჯის დაპირისპირებაც ნახოთ 8 მაისს, რატომაც არა, საინტერესო იქნება ძალიან. მოკლედ, ხლა რა ხდება? არაფერი. უნდა დაგემშვიდობოთ, მეგობრებო. ძალიან დიდი მადლობა ყველას, ვინც ყავით ჩემთან ერთად ამ ფანტასტიკურ Best of 3-ს ადევნოთ თვალი და რა თქმა უნდა, ყველაზე მთავარი არის რომ მოიგეთ, ვიშმა მოიგო, ბრეიმა გაიმარჯვა. ძალიან მაგარ სტილში და ფოკუსას ბრავო მესამე მეფსე, გვანახა რომ რაც არ უნდა, რაც არ გვაჩვენა გუშ წინა დღეებში და წინა სერიებში, აქ გვანახა რომ მორფლინგი არის მისი სიგნიჩერ, ერთ-ერთი სიგნიჩერ გმირი რეალურად. მეგობრებო, მიყვარხართ, გაფასებთ და რა ვიცი, მადლობა ლაიქებისთვის. კიდევ ერთხელ ულოცავ ბრეიმს და დაგემშვიდობებით. მომავალ შეხვედრამდე აბა თქვენით.